Bakışamıyorum. Kolay. Tertiyle. Vat oturayım. Yazırmaya bir sıra sabah işe bulat. Muğuşmin tlayan bir oğun ebas. Ramelitse. Vat oturayım. Şiyin. Şeyle bakar bu. Şanartı bir mezgava geto. Tamir etkeni hazırız mı interesörüz. Ama ekleyiz heriz testi yazırını bir satış sıra. Garbo yazırını bakma demin. Öyle yazırını bir sarmak. Mesela çar tavagir. En sırasında para koz. Eski bir oğun ebas. Açadet. Arasında erat ileti Rusya dinebaru, es Rusya tizgan nomo ale saptkhe bi zome bi zome dureba. Arasında erat tikko zahik bebe logo zahat bule bule mole. Da, tikko samas koa ni mashiwe bukta, arasında erat mo Მოდი, უფრო დეტალურად გავარჩიოთ ეს რას ნიშნავს, რა რუსეთის გაღიზიანება არ გაღიზიანება. და მართლა ეგრე მარტივად არის თუ არა საქმე, რომ უბრალოდ არა არ გავაღიზიანებ, რას ნიშნავს არ გავაღიზიანებ. ხო და მერე ყველაფერი კარგად იქნება. ჯერ გავარკვიოთ რა უნდა რუსეთს რა. ბოლო-ბოლო რა, რატო არ ასვენებთ გამჩენი. რა საბჭოთა კავშირი დაიშალა, სულ ომობს ტიპი რა. სულ ომშია. ხან ერთ ქვეყანაში შეიჭრება, ხან მეორე ქვეყანაში შეიჭრება. აქ არ შეიძლება რვა ჩავერთო. ნახეთ რა შეცდომა არის. საბჭოთა კავშირი რაც დაინგა, რუსეთი სულ ომობს. ხან ერთ ქვეყანაში შეიჭრა, ხან მეორე ქვეყანაში. აი მითხარით, რაც საბჭოთა კავშირი დაინგა, რომელ ქვეყანაში შეიჭრა გარდა საბჭოურ სივრცისა. იქაც არ შეჭრება, ხო? ზოგი მსოფლიოში ეგ კი არ შეიჭრა. მსოფლიოდან თავისი ბაზები გამოიყვანა ყველგან. ევროპიდან, კუბიდან, თუ სადმე იყო თითქმის. ხო? აი ერთი შეცდომა კიდე ამ პიროვნების და ტენდენციური რო არის. ზი ხას უსმებ. ნახეთ, აი ეს პროპაგანდას რო ეწევა, როგორ წამლავს ახალგაზრდებს, ეს კაციც, რომელიც 50 წლამდე არის მიღწეული და ამასაც მეთოდოლოგია აზროვნებისა, ისევ მარქსისტული მატერიალისტული აქვს. ავდა რა ის შეცდომა პირველი, ესე იგი, რა არასვენებს, გამჩენი არასვენებს რუსებს და რა უნდა ჩვენგან. თან ეგეთ და ვიმეორებ. ესე იგი, ყველგან შეიჭრა საბჭოთა კავშირის დანგრევის მერე. და არც ერთი ქვეყანა არ დაუსახელებია, რომელ ქვეყანაში შეიჭრა. რა მოტივებით? ავღანეთიდან გამოვიდა, თუ სადმე იყო გერმანიიდან გამოვიდა, კედელი დაანგრიეს. აი ეს ხო შეცდომა არის და ახლა ახალგაზრდა რომ ამას მოუსვენს, რომელსაც არის ის არც საბჭოთა კავშირი, არც რუსები, 18-20 წლის ახალგაზრდა. ხო მოიწამლება რა? აი ეს საწამლავები რო დაებს, იმიტომ არის ქვეყანა ვერ აღშენებს. გავაგრძელებთ, აბა ამ ეგრეთ წოდებული პოლიტოლოგის აზრები, თვითონ პოლიტოლოგის. ხან ერთ ქვეყანაში აქეზებს სეპარატისტს, ხან მეორე ქვეყანაში, ხან ერთ ქვეყნის ტერიტორიის ანექსიას ახდენს, ხან მეორე ქვეყანაში, აი, ანუ არ მოისვენა რა თქმა რა. რა უნდა ბოლო-ბოლო? რატო აკეთებს ამ ყველაფერს? მოწლია? თუ რა არის, ვერ გავიგე, ამ ხელა ქვეყანა ხა ტერიტორია არ აკეთებია, არ აკეთებია ტერიტორია ძმა, ყველაზე დიდი ქვეყანა მსოფლიოში. ხო, ამ რა აკლია, რა ბუნებრივი რესურსები აკლია, არსე გარაკლია, ყველაზე... ჩავერთვები. ეგე დასავლეთი ამერიკა ამ ხელა ქვეყანა არაფერი არ აკლია რა არასვენებს ამერიკას ნუ ამის იმას ვაკეთებს ესე იგი და ყველგან შეიჭრა ამერიკა აბსოლუტურად ყველგან არის ხო თავისი ჯარებით ყველგან თავის სათავეში ჩაუდგა იმ გაერთიანებას ჩახუ გაერთიანება რო ქვია ინგლისურად ნატო და რა არასვენებს ამერიკას და ყველგან აქეზებს იქ ჩააგდო ბელორუსიაში, ჩააგდო საქართველოსში, უკრაინაში, არაქეზებს, ავღანეთში, რა არასვენებს, რა უნდა ამერიკას ამე ესა ერაყში, ავღანეთში, სირიაში, რა არასვენებს. ეს ჩემი აზრი, ახლა ამის აზრი. უკრაინაში. ხო, უკრაინაში. მეტი გულები რესურსები აქვს სოფლიში. ახლა რა უნდა? რატო იბრძვის? მე ჩემასაც მოგახსენებს და მე გერ თქვენ შეგიძლიათ გამიტანოთ. მე ვფიქრობ, რომ ყველაფერს თავი და თავი სათავე პრობლემებს არის, რომ პუტინი და არ მარტო პუტინი, რუსების უმრავლესობა ხედავთ. არის საბჭოთა ადამიანი. და საბჭოთა ადამიანი, რომ საბჭოთა ადამიანია, ეს არ ნიშნავს, რომ უბრალოდ საბჭოთა კავშირში დაიბადა და რაღაც ჩვეულები აქვს საბჭოთა. მე საბჭოთა კავშირში დავიბადე და შეიძლება რაღაცა ჩვეულები მე მქონდეს საბჭოთა ადამიანებს. პუტინი რო საბჭოთა ადამიანია, ეს ნიშნავს იმას, რომ ის საკუთარ თავს თვლის საბჭოთა მართველების მემკვიდრედ. აქაც ჩავერთვები, ესე იგი, საბჭოთა ადამიანი არ ნიშნავს მართველს. საბჭოთა
არის პირობი და ინღირებულებებს იდეოლოგიის, თეორიის, პრაქტიკაში განხორციელები, რომლის სათავეში დგას მარქსიზმ ლენინიზმი. ამიტომ ამ ღირებულებებს შესწავლა უნდა და მეთოდოლოგია მარქსისტული, ყოვლისმომცველი საბჭოთა კავშირი, გნოსეოლოგია როქვიო და აი აქიდან ამოსული არის და ეს ვერ დაძლია ყოფილ საბჭოთა სივრცეში ვერამი, ვერც პუტინმა, ვერც ქართველმა მოსახლეობამ და ამიტომ აქ ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკებს პრობლემა. ასე რომ საბჭოთა ადამიანი არ ნიშნავს ცხოვრობდე რაღაც გარკვეულ იმაში. ეს არის ღირებულების მატარებელი, სამყაროზე დამიზნულება, ესთეტიკა, მერე მორალი, ეს ყველაფერი ერთად და ამ თეორიის საფუძველზე პრაქტიკული განხორციელება იმ თეორიისა, რომელსაც ვატარებ და ეს იყო საბჭოთა კავშირი თავისი კომუნიზმით, ესე იგი კომუნა ერთიანი ცხოვრება, ერთიანი სტანდარტები, არამედ უნდა იყოს მდიდარი, არ უნდა იყოს ღარიბი, აბსოლუტურად ეს მდიდრების კლასი და ღარიბის კლასი ანტაგონიზმში აღარ უნდა იყოს. აი ეს არის ძალიან მოკლედ მარქსისტული თეორია, რომლის პრაქტიკული ხორჩეცხმა ძალით მოახდინეს მთელი 70 წლის მანძილზე. და ესეც იქ აღიზარდა და ამ მეთოდოლოგიისა და გნოსეოლოგიის მატარებელი ეს პიროვნებაც. ის ისო ის არის ხრუშოვის, სტალინის, ბრეჟნევის, ანდროპოვის, ამათი მემკვიდრე არის რა, ეგრეთ თვლის. და შესაბამისად, რადგან თვლის მათ მემკვიდრე თავს, შესაბამისად თვლის, რომ მთელი ყოფილი საბჭოთა კავშირის ტერიტორია მისი ტერიტორიაა, სადაც მისი წესები უნდა ვრცელდებოდეს, მათ შორის საქართველოს. ის თვლის, რომ საქართველოში უნდა ვრცელდებოდეს მისი წესები, იმიტომ რომ ეს მისი ტერიტორიაა. მას დღემდე ვერ მოუნელებია საბჭოთა კავშირის დაშლა, დღემდე განცხადებულია დასავლეთზე და არამარტო დასავლეთზე, არამედ განცხადებულია ასევე იმ ხალხზე, ვინც შიგნით საბჭოთა კავშირში შეუწყო ხელი აკონის დაშლას. მათ შორის ბუნებრივია პირველ რიგში ქართველები, იმიტომ რომ ყველაზე აქტიურები ჩვენ მეყავით. და ამიტომ ის იბრძვის ამისთვის, რომ თემო სოფლიო მაღიაროს, რომ ყოფილი საბჭოთა კავშირის ტერიტორია მისი ტერიტორიაა, სადაც მისი წესები უნდა ვრცელდებოდეს. ეხლა ზოგმა შეიძლება თქვას, რომ ამით მას ეხლა ასევე ფიქრობს ამერიკის შეერთებული შტატები. ამერიკის შეერთებული შტატები ლიდერი დასავლური ცნობიერებებს და უნდა რომ მისი ღირებულებები გავრცელდეს ყველგან. ამის ალტერნატივას ვლაპარაკობ. აი რა უნდა ამერიკას სოფლიოსთან? ამა ხო თქვა რა უნდა რუსებს თქვა ჩვენგან სოფლიოსთან? ასაგებია ორი ქვეყნის ძლიერი იმპერიები გაფართოებაზე ჩალიცობენ, ღურებლებს აფცელებენ და ამტკიცებენ, რომ ერთი უფრო უკეთესი არის სამყაროსთან მიმართებაში, ვიდრე მეორე. ამერიკა საწინააღმდეგო სიცხის ეს უკეთეს ღირებულებებს არჩევლებს სოფლიოში და ერთიც და მეორეც სიკეთის გამტარებელია სოფლიოში. ასე რომ რა უნდა რუსეთს, იგივე შეიძლება შევატაროთ, რა უნდა ამერიკას, როგორ დავადგინოთ, რომელი უფრო სწორი ღირებულების მატარებელი, რომლის საფუძველში არც ერთში არც მომსი რეალური ღმერთი არ არის. ორივეში საფუძვლად არის ადამიანი, ჰუმანიზმი. ხოლო ჯანდარმას კი ბატონო აღიაროთ, რომ მისი ტერიტორია ხო კი ბატონო უთხრათ, რომ შენია, ნუ შენ რასაც იყვი იმას გავაკეთებ და გოოდ, ახლა თუ გაცადე რა როცა ჩვენს განვითარებით. მაგრამ არ გამოდის ეგრე მარტივად საქმე რა. იმიტომ რომ ჩვენ რაც გვინდა, ეს ეწინააღმდეგება აბსოლუტურად ყველაფერს იმას, რაც უნდა რაც უნდა უდრის. და ჩვენ რაც გვინდა, ეს ჩვენი კაპრიზი არ არის. ეს ჩვენ იმიტომ არ გვინდა რაღაცა პუტინს რაღაცებს შეუჩიგოთ. ჩვენი განვითარებისთვის საჭირო არის ჩვენ დემოკრატიულად განვითარდეთ. დემოკრატია, აი დასავლური დემოკრატიის გზით განვითარება ჩვენც არის გადამწყვეტი. ეს არავის კაპრიზი არ არის. და ეს არც იმიტომ არ ხდება რაღაცა ბრიუსელიდან ან ვაშინგტონიდან რაღაცა მითითებს გვაკეთებს. ეს ჩვენ გვჭირდება იმისთვის, რომ საქართველოს განვითარდეს. ჩვენ არა ვართ ქვეყანა, რომელსაც აქვს ბევრი ნავთობი, ბევრი გაზი და ისეთი ბუნებრივი რესურსი, რომელიც სწრაფად გავამდიდრებს, მიუხედავად იმისა, რომ იქნებით ავტორიტარული ქვეყანა. არა, ავტორიტარიზმი ჩვენ დაგვიწყობს, გაგვაღარიბებს და დავრჩებით ღარიბების, სულ იქნებით ღარიბები. არ გავითარდებით. ხო, ახლა ავტორიტარიზმი დაგვიწყობს. საქართველოში ავტორიტარიზმი არის დღიდან საბჭოთა კავშირის დანგრევისა. ავტორიტარიზმი ნიშნავს ერთი ავტორის ნებასურულის განხორციელება მთელ ტერიტორიაზე. ავტორი ხომ შევარდნაძე, მანამდე განსაყოფია სააკაშვილი, ბიძინა ივანიშვილი. ავტორიტარიზმი სახეზე არის და ეს რას აკრიტიკებს, მე ვერ გავიგე. აბსოლუტურად ბიძინას გარეშე არაფერი არ ხდება ქართულ სივრცეში.
შექმნა პარტია, აუშენა ოფისი, დააშენა ბაღები, ტაძრები ააშენა, ფული ჩადო. სახეზე არის ავტორიტარიზმი და მის ერგვი ოლიგარქების რაღაცა გარკვეული გარემოცვა, მილიონერები. ამა ისე იგი დაღუპული ყოფილვარ და ეს ამას ვერ ხვდება. რუსეთს რატო აბრალებს, მე ვერ გავიგე. იგივე არის ხოლმე ავტორიტარიზმი თუ არის რუსეთში პუტინის სახით, პატარა მასშტაბით საქართველოში ავტორიტარიზმი. ნუ თუ ამ ახალგაზრდა კაცმა ის არ იცის, ნუ შედარებით ჩემზე ახალგაზრდა კაცმა. და რო ლაპარაკობს აი მას ეს ყველაფერი ემოციები თუ არის, სურვილები თუ არის, არალოგიკური არის, გნოსეოლოგიური საფუძვლები ამ საუბარს არ გააჩნია. არც დასავლეთის გამოცდილებაც არ სული. ეს არის ემოცია. ამის ახალგაზრდები ამას რომ მოუსმენენ, განიკჭოლებიან ანტირუსული განწყობით, რომელიც დამღუპველი არის ქართული სივრცისთვის. იმიტომ რომ როცა სიძულვილს ატარებ, ეს პრაქტიკაში ხორცს რო შეისხამს, დაუპირისპირდება იმას და გადაგივლის, რაც ხდება უკრაინაში. ერთადერთი წყობა, ერთადერთი მიმართულება, რაც ჩვენ გავაუდიდრებს კეთილდღეობას მოიტანს, ღირსეულ ხელფასებს მოიტანს, ღირსეულ ცხოვრებას მოიტანს, ღირსეულ პენსიებს მოიტანს. ეს არის დასავლური გზის განვითარება. და ეს დასავლური ღირსეული ხელფასები, ღირსეული დასავლური ინგლისის ხელს დასავლურად განვითარდა. აი ინგლისის ხელს. დასავლური კანონებით იცხოვრა. რა თუნდა ამას სადღაც ირბინო ვაშინგტონში და ირბინო ბრიუსელში რაღაცა გარკვეული კონსულტაციების სიმსაღებად. თუ შინაგანად ქართველი ევროპელია და 3000 წელი ჩვენ ევროპული მემაში ვზივართ, იცხოვრე მე ევროპულად. და გავარკვიოთ ევროპული ცხოვრება რა არის? კანონიერი ცხოვრება, სამართლიანი ცხოვრება, ინგლისელი სამას რუსები გიშლის, ევროპა გიშლის, ინგლისელი მე ვერ გავიგე. მე აქცია ყველა დღე ესე იგი ღირსეული ხელფასები, ღირსეული ხელფას, ღირსეული შრომა ჭირდება, ღირსეულ შრომას ძალის ხმევა ჭირდება, ათვისება უნდა იმ ტერიტორიას, რომელზეც თოხები უნდა გალესო, ბარები სიმბოლურად, ოფლი უნდა გდიოდეს, ტყავი უნდა გაგძრეს, ქარხანაში მაგრამ მუშაობდე. ქარხანა ფაბრიკიდან წარმოები გამოსული საქონელი ადგილზე უნდა იყიდებოდეს და მეორე გარეთ უნდა იყიდეს. ამას უნდა მაგარი სისხლი უნდა ჩადო და ოფლი. ის ახლა ღირსეული ხელფასი როგორი ექნება? წამოწოლილი სახში არაფერს არ აკეთებ, არაფერი არ დაგიმთავრებია, აგური აგურზე არ დაგიდევია, ყანა არ გაგითოხნია. დაამთავრეს სულელური ფაკულტეტი და ხარ ვითომ განათლებული და მხეცი რა. პრაქტიკაში ნახეთ რა არის. არაფერი არა ჩანს პრაქტიკაში. საუბრი ძი განვითარება არის ზუსტად ის, რასაც პუტინი ებრძვის აკოფილ საბჭოთა რესპუბლიკებში. იმიტომ რომ აქ დასავლური ტიპის, ესე იგი, პუტინი ებრძვის დასავლეთის განვითარებას საქართველოში. ახლა რუსეთი რო უფრო დასავლეთის გზაზე დგას, ვიდრე ყველა მოკავშირე რესპუბლიკა. ამან ის არის ის. რუსული სივრცე ამას გნოსეოლოგიური შეუსწავლია. რუსეთში როგორ არის ლიბერალური ფრთა, რა საწובה, როგორი ლიბერალურია, ზომიერი, არაზომიერი. ხა რუსები იმას აწვევიან, რომ ჰომოსექსუალიზმი მაიგ რეალუსიკა, იქ წიგნები არ ითარგმნება, ფილმები არ იღება, ფილმებში როგორი თემები ვითარდება, ამან ეს არ იცის. რას ქვია? არ უნდა. ისე იგი იმას არ უნდა იცხოვროს სხვისი მითითებით. იმას უნდა განვითარებული, რაც არის კარგი ევროპული ღირებულები, რუსეთში რუსმა შეიგნოს და რუსმაც წესიერი ცხოვრება, სამართლიანი ცხოვრება ისწავლოს, ისე რომ დამოუკიდებლად ევროპულ სტანდარტებს გაუთანხმდეს. ის არ დარბის ვაშინგტონში, არ დარბის ბრიუსელში, აბა თქვენი წესებით ვიცხოვე. და ქართველი კი პირიქით. ასე რომ რა უნდა? რა უნდა და მეზობლად თქვენ რო ყავდეთ, ვიღაცა ვიგინდა რა, თქვენ სადაც ცხოვრობთ. ყოველთვის ცდილობთ ახალი გადმოსული კაცი ვინ არის, როგორ არის საფრთხე ხوار გემუქრებად. ვინ იცხოვრეს მაგალითად ვიგინდა რა წრეში? მაგალითად ეს იცხოვრეს რომელიმე გლდანულაში? კაც სადაც არის გადაყრილი ხალხი, ყველა ეძებს ისეთ ადგილზე ცხოვრება, სადაც კარგი მეზობლები არის, ხო? ასევე რუსეთი ცდილობს, რომ იმ ტერიტორიაზე, რომელსაც ოდიდგანვე აკონტროლებს და არ უნდა მოვიდეს ისეთი მეზობელი, რომ მას დაემუქროს და მისთვის მტერი მეზობელად, როცა შემოდის საქართველოში, ეს არის დასავლეთი თავისი რაკეტებით. აი ეს უნდა რუსეთს თორე ისე იცხოვრე ბატონო, გიშლის რუსები ამ წუთში ცხოვრებას ამ კაცს. რუსები უშლის ხელს, ჯარისკაცები შემოდიან, გვეუბნებიან რა ვთარგმნოთ, გვეუბნებიან დოქტორის ხარს რო ვანიჭებთ, ჩემგან აიღეთ ფილმების გადაღებაზე, რამეს გვეუბნებიან წიგნების დაბეჭდაზე, რამე ცენზურა არის რუსეთიდან, რომ ეს არ დაბეჭდოთ, ეს თარგმნეთ? ხო ხართ თქვენებაზე ქართველებო და აი ეს კაციც. ვერ გავიგე ეს ვინ არის საერთოდ? საერთოდ რატო აბნევს ეს ახალგაზრდა? აი სინძულეს აღვიეთ თუ არა ეს?
ამას ვერ გაუგია, იმიტომ რომ საბჭოური განათლებით მოდის ეს კაცი თვითონ აღიარა და რევიზია ამას თავის ცნობიერებაში არ მოუხდენია. ესეც პუტინისტი არის გნოსეოლოგიური თვალსაზრისით. ძირ განვითარება პუტინი აღიქვამს როგორც დასავლეთის შემოჭრას მის ტერიტორიაზე. რაც საბოლოო ჯამში თქმის რუსეთს ემუქრება. იმიტომ თვითონ ავტორიტარიზმი აქვს იქ. საბჭოთა ადამიანიდან განარი საბჭოთა სისტემასთან მიახლოებული ავტორიტარიზმი აქვს. თლად ბოლომდე ვერ ქაჩავს. და ვერ საბჭოთა კავშირის აღდგენას ქაჩავს. მაგრამ აი ეს აქვს რა. საბჭოთა სისტემასთან და ჩვენთან არა საბჭოთა აზროვნების ადამიანებმა ვინ არის პატრიოტთა ალიანსის ხალხი, ვინ არის პარლამენტში მდგომი ბიძინა ივანიშვილი, ღარიბაშვილი, კობახიძე, ამათ რა გასხვებული აზრები არ? აი მითხარით, ვინ არის საქართველოში საბჭოური აზროვნების მატარებელი? ვინ არის? სამღვდელოება არ არის, შიოლაშვილი არ არის, რა? როგორ მოხდა საბჭოური ცნობიერების გაფრენა ცნობიერებიდან? აღიხსნან, დაგველაპარაკონ, ხლა ეს აზროვნება ხო სუფთა საბჭოური მეთოდოლოგიით ხდება წარმოჩენა არსებული პოლიტიკური რაზმდგომარეობისა და ფაქტურად ეს თვითონ თავის მტერია და მოსახლეობას ახლა განაწყობს სიძულვილით. მთელი ეს 800-წუთიანი საუბარი ეს არის ანტირუსული განწყობა. ეს კი არაფერს კარგს არ მოუტანს საქართველოს, მაგალითი უკრაინა არის. ანტირუსულმა დაიწყო უკრაინაში მოძრობა, გაიზარდა და დამთავრდა აგერ როგორ დამთავრდა, ხედავდა კარხანს იქნებდა ესე ვერც პუტინი შეაჩერებს მაგას და ვერც ტრამპი. ხოლო ამას ამერთი წვდა სხვა. ეს ათეისტი კაცია ესა ყველა პარამეტრებით რა. მიახლოებული სისტემა, კორუმპირებული, რაღაცა ჩაფლულია კორუფციაში მთელი ქვეყანა, ჩვეულებრივი გუბერნატორები მილიარდერები და საქართველოში კორუფცია არ არის, მილიარდელები არ აქვს, მილიონერები არ აქვს, სასახლეები არ უდგათ. ჩაფლული არ არის ძმაკაცობა არ არის ნეპოტიზმი არ არის საქართველოში სამღვდელოებაში არ არის ნეპოტიზმი სამღვდელოებაში არ არის ოლიგარქია სამღვდელოებაში არ არის ბიზნესები ეს რომ მიახტა რუსებს ცირ არის მაშინ ხარ მაგარი შენი ოჯახის კრიტიკას რო ეწევი მაღალდონეზე და ავიმაღლოთ ორი რუსეთის კრიტიკა ჩვენ არაფერს არ გამოგვადგება ამ შემთხვევაში თან კრიტიკა კი არა ლანძღვა გენება და სიძულვილი ვიარიან და ხალხი რეგიონებში ღარიბად ცხოვრობს. ეს რა კანალიზაცია არ აქვს სამწუხაროდ. დიდ ქალაქებში ცხოვრობენ ნორმალურად მარტო დიდ ქალაქებში ცხოვრობენ საქართველოსში ნორმალურად ქართველები. მთელი რიგი რაიონებში კანალიზაცია არ არის ლეჩხუმში, რაჭაში, მაღალთიან თუშეთში, მთელი რიგი სოფლებში კანალიზაცია არ არის. ასე რომ ჯერ ჩვენი ქვეყნის კრიტიკა ვაწარმოთ, ფეხზე დავდგებთ. ამაში არავინ არ გიშლის ხელს, ახლა კანალიზაცია არ გაიყვანო, რუსებს გვარგვიშლენ მაგაშიაც. არსებული მილიონერები რატვარდებენ ფულს რომ ყველა სოფელში ნორმალური იყოს ცხოვრება ყველა რაიონში და აღარ მოუხდეს ადამიანებს თბილისში მოიყარონ თავი და თბილისი დაემსგავსა რა ვიცი თაკომბალას ხო ჯერ ნოდარნუბაძე იძახთან ამას 60-იან წლებში მე ქვეყანა აქ და ამიტომ უნდა რომ ეს ყოფილი საბჭოთა ქვეყნებს ძალიან თავის ტერიტორიას მიიჩნევს, ახლა ეწინააღმდეგება დემოკრატიულ განვითარებას, იმიტომ რომ დემოკრატიული განვითარება ნიშნავს განვითარებას. როგორც აი ბალტიისპირეთი განვითარდა, ეგენი ხო საბჭოთა რესპუბლიკებია. განვითარდნენ და საშუალო სტატისტიკური ბალტიისპირეთი დღეს საშუალო სტატისტიკური რუსზე რამდენჯერმე მდიდარია. და ეგრეთ თუ მოხდა საქართველოში, ეგრეთ თუ მოხდა უკრაინაში, რისი პოტენციალი ჩვენ გვაქვს? უკრაინის აბსოლუტური ტყუილია. ბალტიისპირეთის ქვეყნების საშუალო მდგომარეობა გაუსაძლეს მდგომარეობაშია. ბალტიისპირეთიდან ახალგაზრდები გადაიყარა დასავლეთში, მას მე რაც ევროკავშირში შევიდნენ და ახალგაზრდებიდან დაცარელები. ეს უშუალო ცნობები მაქვს იმ ბალტიისპირელი მოქალაქისგან, რომელიც ცხოვრობს, ყოფილი ჩემი მეზობელი, რომელიც იქ სიძეთ არის და ცხოვრობს და საკითხები მე განკურნად დავაყენე და დამცა პასუხები. ასე რომ ამას წარმოდგენა სურვილები და ფანტაზიები თაქ. საშუალო ბალტიისპირელი ადამიანი ისევე გაუსადელის მდგომარეობაშია. მე მგონი ქართველები უკეთეს მდგომარეობაშია რა საშუალო, იმიტომ რომ ესენი გაყრილები მაინც არიან და ერთმანეთს ეხმარებიან, მშობლები უგზავნიან ფულს. ბალტიისპირეთში ეს პრაქტიკა არ არსებობს, ახლა მშობელი წავიდეს და შვილის გულისთვის ეთყავი გაიწროს. მარტო ქართველია ასეთი, რომ შვილის გულისთვის ტყავს იწროს. არაფერს არაფერი არ უნდა თვითონ ოღონდ შვილი იყოს კარგად და ფეხზე დადგეს. ეს ვაკდა ჩვენ ვაკ მის პოტენციალი მართლა რეალურად გვაქვს პოტენციალი რომ მეორე არ ვიცი ავსტრია გავხდეთ ან რაღაცა შვეიცარია რატომაცა და კი
ესე იგი პოტენცია აქვს რომ ავსტრია გახდეს შვე აი ამან დაგუპ აი ამ როგორ უნდა გახდე რანაირად უსაქმრობით ავსტრია ჯერ ერთი ავსტრია რა შესაძლებელია რა უნდა გახდე ავსტრია ავსტრიელებია ფსიქოლოგია კულტურა ისტორია ყველაფერი როგორ უნდა გახდე ავსტრია რა სიმბოლო ეს აი ესეთი მაგარი ცხოვრება გიქნება როგორც და რაიც რო ავსტრიაში კაი აი ესე თლიანად სამოთხი არის ან შვეიცარია როგორ უნდა გავშვე შვეიცარულ საათებს გამოუშვებ შვეიცარულ რაღაცა ყველს გააკეთებ და სოფლიოში გაიდან თუ რას გაიტან ბანკებს იმას იზამ ისე დონეზე სოფლის მომარაგებ თუ როგორ უნდა გახდე შვეიცარელი თაკომალა ქართველი ამიხსენეთ ერთი რა რა თმინდა გავხდე ავსტრიელი შვეიცარი ვიყოთ ქართული საქართველოს განვითარება შიგნითა კულტურიდან უნდა დაიწყოს ისე რა თმინდა ავსტრიელი ვიყო და ავსტრია და შვეიცარიელი არა ხე ეს რაღაცა მე არის აი ეს არის საბჭოთა სკოლის კურს დამთავრებული რო არის თლიანად აზროვნებაში ეთყობა მაგრამ პუტინი ევროპული აზროვნება აქვს და ევროპული ლოგიკა აქვს ხათაშორის აი რო შეადაროთ ხალხს და როგორ ლაპარა ამას მოუსმენია პუტინის ყველა გამოსვლა როგორი ლიბერალი გახდა როგორ სტერეოტიპებს როგორ ანგრევს ეს სწრაფად ახლა 30 წელიწადში ამხელა ქვეყანა უცებ ვერ გადავა ახლა იმ ღირებულებების მატარებელი ვერ იქნება რაც ევროპამ 500 წელი მოანდომა ეს სწრაფად არ მოხდება მაგრამ ეგ დაწყებული არის ნელ-ნელა ამას მალე ამას ეს მიხდება და ესეც ისევე შეუძრება რუსეთს როგორც დღეს უძრებიან არა უკვე ნელ-ნელა ნაცემაც რო დაიწყეს შეძრომა როგორც ტრამპისა ისე პუტინისა ზოგ-ზოგი ერთებმა უკვე მალე არა, მაგრამ სწორედ თუ გავითარდებით კიდე, ამას ეცინააღმდეგება პუტინი. ეს მოდის ცინააღმდეგობაში, კონფლიქტში მოდის ეს ორი რაღაც ერთმანეთთან. პუტინის კაპრიზები და ჩვენი სურვილები. ოღონდ ჩვენი კაპრიზები არა, ეს ჩვენ გვჭირდება განვითარებისთვის. პუტინი არ აკეთებს იმას, რაც განვითარებისთვის გვჭირდება. ეს მისი კაპრიზია, საბჭოთა ადამიანების. ამიტომ ახლა რო ისმევა შეკითხვა, აი პუტინის არ გაღიზიანება. პუტინის არ გაღიზიანება ნიშნავს, რომ მაშინ ჩვენ უნდა უთხრას უკიზმო, მაშინ ჩვენ გეთახმებით. ჩვენ გავაკეთებთ იმას, რაც ჩვენ გინდა რა. არ გავლითარდებით დემოკრატიულას და არც მიგუჟებენ იმ ევროკავშირში თუ დემოკრატიულ თანამშრომლობით და არც ნატოში მიგუჟებენ და კი ბატონო, მიქნებით აგერ რა გავცელდეს შენი წესები ამ ტერიტორიაზე და მიქნებით, მაგრამ არ მიქნებით დემოკრატია. აი, რა წესები ვრცელდება დღეს რუსული საქართველოსში? რუსული ენა არის სავალდებულო სკოლებში. აი რა რუსული ღირებულებები არის? ბორში არის ყველა რესტორანში რუსული. აი რა წესები? აი როგორ ვერ ვისწავლეთ ქართული? აი ტლიკი-ტლიკინი. რა რუსული წესები ცხოვრობს დღეს საქართველოს? 2000 წელში დაბადებული ახალგაზრდები საერთოდ არ იცნობენ რუსეთს ადარი. რა წესები არის? რა ეგზეკუცია არის? აი როცა იძახი ამას, მაგალითი მომიტანე რა. სად არის რუსული წესებით ცხოვრება? რას გვაიძულებს რუსეთი რომ ქართველებო, ჩემი წესებით იცხოვრებ? რუსეთში რა წესებია? რუსული ცხოვრების წესებია. რუსეთში ევროპული წესები ცხოვრება, ევროპული სტანდარტებით არის სახლები, ევროპული სტანდარტებით არის მოსკოვის ქუჩები, ევროპული მანქანებით არის გატენილი რუსეთი. აბსოლუტურად რუსეთში საბჭოთა მანქანას ვერ ნახავთ. ეს გადამრევს ევროპულად აცვიათ. ცხოვრდებიან საზღვარგარეთ რუსები, გასული არიან გარეთ. სად არის რუსული ცხოვრების წესი? რუსებმა ვის მოახვია თავზე მაინტერესებს? დემოკრატიული ქვეყანა. რატო არ მიქნებით დემოკრატიული ქვეყანა? ეს ყველაფერთან ერთად. იმიტომ რომ პუტინს არ აწყობს მათ შორის, იმიტომ მას არ აწყობს დემოკრატია საქართველოში, რომ დემოკრატია გულისხმობს მთავრობების ცვლას. აი, ყველაზე დიდი სისულელე თქვა. პუტინს არ აწყობს, ესე იგი დემოკრატია, იმიტომ რომ დემოკრატია გულისხმობს მთავრობების ცვლას. და ერთი მთავრობა რო გამოიჩლება მეორე, თუ კი პუტინი საქმეს ვერ დაიჭერს მეორე მთავრობა, იგივე შემიძლია თქვათ ამერიკელებთან. ა დასავლეთს აწყობს თქვათ აი რომელიმე მთავრობა რომელიც თქვათ მის ინტერესებს არ განახორციელებს და იმას ყველანაირად არ იმუშავებს იმაზე რომ გადააგდოს. დასავლეთს ეგრე არ არის. აწყობდა სააკაშვილი და კარხას იყო, მერე რაღაცა გადაუხვია და მოიშორა. ქოცები გააპრავა და დასვა, იმიტომ რომ მისი ინტერესების განხორციელებელი ეგონა, მაგრამ ამანაც გადაუქვია. იგივე ჩალჩობს დასავლეთ ეს თავობა მოგვაშოროს ახლა. იგივეს არაფერს ეს დასავლეთი. რა განსხვავებაა? პუტინს რო იხილავ, შედალოცილო, დასავლეთიც პარალელები გავავლოთ. რა, იგივე ინტერესები არ ამოძრავებს დასავლეთს რო იყოს ისეთი თავობა, რომელიც განახორციელებს მის ინტერესებს და არა ჩვენ ინტერესების განხორციელებით თავობა 30 წელი არ აქვს. ესე იგი, რა განსხვავებაა აქ რუსების მოთხოვნასა
და დასავლეთის მოთხოვნას შორის ვერაფრით ვერ გავიგე. რუსეთი ჩაკეტილი ხომ არ არის? რუსეთი უფრო მეტად არის გაშლილი ახლა სოფლიოში ვიდრე რომელიმე ქვეყანა, ხო? ნახეთ რა სისულელი თქვა ამან. გავაგრძელოთ ამ სისულელი 2 წუთი დაჩანებული. და თავრობის სულა ზედმეტი თავის ტკივილია მისთვის, იმიტომ ეს თავრობასთან დაალაგა, მერე მეორე თავრობასთანაც უნდა დაალაგოს, მერე მესამესთან. იგივეა დასავლეთში. თავის ტკივილია თავრობის სულა დასავლეთისთვის. თუ თავრობა იქნება მუდამ, რომელიც ჩემ ინტერესებს დაიცავს, იყავი და იყავი. ასე არის თურქეთის, ისრაელში, ყველა. მეგრე არის ამერიკელი, სადაც დააყენებს თავის თავრობას. ის უცვლელად არის და არის. არ არის რო? რატო გამოიცვალო? და თუ გამოიცვლება იგივე ინტერესების, ჩემ ინტერესების, ესე იგი ამერიკის ინტერესები გულისხმება, იგივე თუ შეიცვლება ჩემ ინტერესების განხორციელება, რა თქმა უნდა დაგიჭერ ხარს. აი ეს მოჩვენებითი დემოკრატია როა საქართველოსი, ამას ვერ ხვდება ეს კაცი. და ბუნებრივია რომ დასავლეთი და რუსეთი ებრძვიან ერთმანეთს, ვინ დაიკავებს საქართველოს ტერიტორიას, ვინ გააუბედურებს ქართველ ერს. ესე იგი ჩვენი პატრონი არც რუსეთი არის ამხრივ, არც დასავლეთი, მაგრამ ვინ უფრო აგრესიას ამჟღავნებს ამ ეტაპზე ქართველი ეთნოს მიმართ, დასავლეთი თუ რუსეთი, რა თქმა უნდა დასავლეთი. ამას ესეც ვერ გაუგია. ამიტომ შენ რომ თავკომბალა ხარ, ვის რა ის თავისას ახორციელებს? აგერ რაც მოგვიწყო, მაგერ გაუგებრობა, იქით არეულობა 2008 წლის ამბავი, ვისი ჩაგდებული იყო ესა? რუსების ჩაგდებული იყო ეგა? ვისი ჩაგდებული ეს? ვინ წაახალისა ჩვენი სააკაშვილის ეს მოდგმა, რომ ომი დაეწყო, ან რა ომს იწყებ, დაიმარჯვებ? ამის შედეგად შემოვიდა რუსები როგორც მომრიგებელი მოსამართლები და ოსებს გადაეფარა და აფხაზებს. გამოჩნდით რომ ჩვენ ვართ ყაჩაღები, ჩვენ ვართ კაცჭამიები და რუსები არიან კაც მოყარეები და ჰუმანისტები. შეუნარჩუნა ოსებს ყოფიერება და აფხაზებს. არა, ჩანს ესე რომ. ესე იგი პრობლემა არის ქართველში. აა ესე იგი ვერ გაუგებრობა. ამის თავშია პრობლემა. და ეს არ უნდა. თუ შეიძლება რომელიმე თარგმანს და ვერ დაავალოს მე და პრობლემები ექნება რა. ხო და ამიტომ არის რომ ეგრეა, რა ვიცი, აი ეს კონფლიქტია. და რა ვიცი მე ხო რანაირად უნდა აზარიზიანო პუტინი. რანაირად შეიძლება ხო დავითან პუტკი ბატონო, დავითან თუ თანახმავარ თუ ღარიბად ვიცხოვრობ, სულ კი ბატონო. და რატო არ უნდა დაგავაღიზიანოთ დასავლეთი, როცა მაგალითად დასავლეთი გეუბნება, იცი რა არის? ჩემი ნების თავრობა აირჩიეთ. და თუ ხალხი აირჩევს იმ თავრობას, რომელიც არ იქნება დასავლეთის ნების გამხატველი, არაგირებს მათ სიტუაციას. რა განსხვავებაა რუსეთსა და შენ შორის? დასავლეთ შორის. აი აზროვნების გარკვეული შეცდომები ამ კაცმა წარმოაჩინა. ასე რომ პრობლემა ადამიანში არის და მის განათლებაში არის. როზი ისახლა და გავღენძილი ამას გონი ახლა პრორუსული და პროდასალური მით რომ ლაკლაკებს, რომელი ევროპულ დასავლური შრომის მოყარია ქართველი საქართველოში? ვინ გიშლის ევროპულ ცხოვრებას? ვინ გიშლის ევროპული კანონი და სამართლიანობის შექმნა სახელმწიფო ქართველო მათ? ვინმე ამ და რუსმა დაგიშალა? დაგიშალა რომ არა. არა უტვინო ხარ ახლა, შენ რომ უტვინო ხარ რუსებს რატო აბრალებ შენ უტვინობას? და რა შეეხება მეზობლად ახლა რაკეტა დაარჭო მან და ეგ რუსეთს რო არ უნდა ეჭუგებარებათ რა? ვინ ისურვებს ცუდი მეზობელთან ცხოვრებას? არა. ან თავრობა იყო ღარიბები, კონდეს ავტორიტარული სისტემა, ერთპარტიული რაღაცა პონტი და აგამიცავეთ მაშინ დემოკრატიულად და ვიყოთ და ვიდახოთ რომ ეს დასავლეთი, ეს საზისრანი დასავლეთი აქ მითითებებს გვაძლევს. არავინ არ გვაძლევს ნო მითითებებს. ჩვენ როგორც ვიტყვით ისე იქნება. ოღონდ რუსეთს არ ეხება. ესეთ დიდი სიცრუეა. მითითებები არ არის შარლ მიშელის მითითებები. ეხლაც რატომ არის სანქციები თვითონ დადებული? რატო ჩემ მითითებს არასრულებ გეუბნება დასავლეთ? რატომ არის ეს დაპირისპირება დასავლეთის და საქართველოს მიმართ არასრულებს ახლა ეს დასავლეთის მითითებს? ამიტომ ვიყო ჩვენთვის, რატო ვასრულებ დასავლეთის მითითებს? განვითარდით ქართული ღირებულებების გათვალისწინებით. ეგ არის პრობლემა, რომ ქართულმა ვერ შეიმეც და ვინ არის ეგა და იქ ბატონის ძიებაში ვართ 30 წელი. უბრალოდ რუსი ბატონი აღარ გინდა, ევროპული ბატონი გინდა და ახლა შევისწავლოთ, რომელი ბატონი არის ჩვენთვის უფრო კარგი, რომ ჩვენი კულტურა შენარჩუნებული იქნას და არ გაგვანათქოს. ამას ძალიან ადვილად რიტორიკული კითხვა არის ჩამოყალიბებული. აქ ჩვენ რაღაცა 30 წელი.
რუსეთი როგორც იყვის ისე იქნება. კი ბატონო. ეგრე იყოს როგორც რუსეთი იყვის. ევროპა ნაღალთან შემოიღო საკ ტანკებს. საბოლოო ეგეც მტკნარი სიცრულეა. რას ქვია არჩა? აბა ნატოს ჯარები რა არის? ნატოს გაფართოება რა არის? და რა აღმოსავლეთ ევროპაში არ შევიდა? რატო შემოყავს ტანკი? ახლა მარტო ტანკებზე არა, რაღაცა ტანკები და ის არის კიდე ქვემეხები. რაკეტას დადებს მანდა. ბაზა იქნება. რატომ არ იქნება? სად არ არის ბაზა ამერიკის შეერთებული შტატებისა? აგერ შედით Google-ში, ნახეთ, სად აქვს ამერიკას ბაზები სოფლიოში. და მე შევადაროთ რუსებს სად აქვს ბაზები. შედით ნახეთ რა, დავდოთ ეგ მონაცემები. ბატონ იგო ჩადადებს ამას, ახასიათებს. აგა ჩაგიგდებს მაგათ რა რამდენ სოფლიოში რამდენ ქვეყანაში არის ამერიკული ბაზები. და მე შევადაროთ რუსული ბაზები სად არის და გავაჯამოთ რა კაცო რა. ხო, ამანის დაამთავრე ეგ საუბარი, მეგობრებო, 24 და 31 წამილა, არაფერს არ ამბობს ბოლოში, თუ გინდა მაინც დავყვეთ, რომ არ ვაწყინოთ ამას ბოლომდე მოისმინოთ. ოჯახში და დავიხო, კი ბატონო, გავეკეთოთ ეგ. აი უნდა რუსეთს. დაამთავრა მეგობრებო ამალე საუბარი და მეც აღარ დაგყლით ამ კაცის ბჟუტობჟუტურით. თქვენთვის მომინდია სააზროვნოთ ეს შემოყარგებო არაგით. მოგესალმებით ყველას. ძალიან კეთილი სურვილით, რა თქმა უნდა, და არის რა უსურვ ადამიანს სიტყვას ძალა თუ აქვს ღმერთო ანახორციელეს სიტყვა მოქმედებაში მოიყვანე და მართლაც ყველას ჯანმრთელობა უსურვოთ. პირველში ვინც ავათარი და წარმატებები რა სრულებისაა განახორციელონ იმ ჩარჩოებში ღმერთმა რომ დაგვიწეს. მადონი გოგი წულაია, სახმოვანი ჩამიწერა და მთხოვა რომ გამეზიარებინა მის მიერ შეწყალების მოთხოვნა პრეზიდენტის მიმართ. გავაზიარე მე ჩემ იმაზე მთხოვა და თქვენ ჩემ Facebook-ის მეგობრები ვინც ახართ და იქ არის გამოკითხვასავით, სამი ის არის შეწყალებაზე კი. შემდეგ არა და თავი შეკავება და დაკლიკეთ და ელემენტარულად რომ ხმების უმრავლესობით იქნებ ამ კაც ეშველოს და თავის ოჯახს დაუბრუნდეს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ეს ის ლექტორია, რომელიც აი იქ რაღაც გადაცემა რო არის, რო კითხულობს, ხო? არა, არა, ირაკლი მეფარეშვილი ეს არ არის. ეს არის რამაზ ხატიაშვილი არის. ადრეც რომ მანქანიდან ლაპარაკობდი, ერთხელ გარკვეული ისეც გავარჩიეთ. ეს იმ რუსთავი იმაზე არის ტელევიზიაზე, რომ თავარი იმაზე რა თარგმნელობას რო ეწევა. ხო, ესპანეთში. ძალიან კარგი, დიდი მნიშვნელობა არა აქვს ასეთი მოსაზრებები აქვთ უმრავლესობას, ჩვენს ლექტორებს და აი ეგრეთ წოდებულ იმას, რა ქვია, ინტელიგენციას რა დღეს. ეხლა ერთ რამეს მივაქციე ყურადღება. როცა საუბრობენ, ეს პირველი შემთხვევა არ არის. აი რუსეთს უნდა დაუშვათ ესეთი ღირებულებების გავრცელება და ასე შემდეგ. რასაც ამბობს, მე ვფიქრობ, რომ მეტნაკლებად, იცი რა, აი იმ კუთხიდან დანახული, როგორც ისინი უყურებენ, სწორია, მაგრამ იმ განსხვავებით, რომ ჩვენთან ხემძღვანელობენ პირდაპირი გაგებით, რომ თქვათ, აი ეგეთი მსოფლმხედველობით, ხო, ათეისტური მსოფლმხედველობით, თორე თქვენ როგორც ბრძანეთ სინამდვილეში, ესეა, ერთსაც და მეორესაც სურს თავისი იდეოლოგია განახორციელოს. ოღონდ იმ გაგებით, რომ აი თქვენ რო ბრძანეთ, ვინ უშლის, ხო, რუსეთი არ უშლის ხელს, რომ ევროპულად იცხოვრონ, უბრალოდ ტერიტორიებზე აქვს პრეტენზია და თვლის, რომ ეს მისი ტერიტორია. თუმცა ამას არ ამბობს აშკარად, მაგრამ პრაქტიკულად აი იგივე იმას პოლიტიკას აწარმოებს, რომ ტერიტორიები იყოს თუ პირდაპირ იმით არა, თუ პირდაპირ მნიშვნელობით არა, მოაქციოს თავისი გავლენის ქვეშ, ხო? აი ახლა ეს გააკეთა სამაჩაბლოში, უფრო მეტი სააკაშვილს უთხრა პირდაპირ, აი უნდა შემოხვიდე რა, მე წამოვიწყებ იქ ჟურნალისტ გაბუნიასთან, თუ გახსოვთ ჩანაწერი, თურმე ძალიან ხშირად ხდებოდა ჩვენი მიშა სააკაშვილი და ერთხელ იქ იმაზე შეხვედრაზე უთხრა, რომ აი მოგვიანებით შენ უნდა შემოხვიდე იქ, ეგ უნდა, ანუ უნდა გათამაშებულიყო გამბავი და სამწუხარო ის არის, რომ აღმოჩნდა, რომ მიშა მართლა გააკეთა ეს და პირდაპირი გაგებით მიზეზი მისცა. ნახეთ როგორი ეშმაკობაა ჩადებული, ესე იგი მე იქ ადამიანებთან ვაკეთებ ესეთ წავაქეზებ კარგი გაგებით,
იარაღს ვაძლევ, რაც მოხდა აფხაზეთში და ცხინვალში, მერე შემოვდივარ და ვიბრალებ, რომ მე სამშვიდობოდ შემოვედი რა, თქვენ რო არ დაჭამოთ ერთმანეთი. სინამდვილეში აქ ტერიტორიაზეა საუბარი და ეხლა ვერავინ ვერ დაასაბუთებს იმას, რომ პუტინს დაუშვათ არ უნდა ტერიტორიების პირდაპირ თავისი გავლენის ქვეშ ყავდეს, ხო? უფრო მეტიც, აი იმ ბავშვთან საუბარში აღმოჩნდა ეს, ხო, ისეთ დეტალებში მჟღავდება, სადაც ჩვენ არ ვაქცევთ ხოლმე ყურადღებას. ბავშვი, რომელსაც კითხვა დაუსვა და უპასუხა ბავშვმა საზღვრები, სად მდებარეობს, სად მთავრდება რუსეთის საზღვრები, ეუბნება მე, ნიეთ მальчик, ты не прав, русские границы нигде не кончаются. აი ეს აქვს რა. და ეხლა უკრაინაშიც იგივეა, ხო, თავიდან ელაპარაკა, რომ ვითომ ნატო არის მიზეზი, ეშინია, მე არ მესმის რატო ეშინია რუსეთს, ეგ ის რა ქვია, სინამდვილეში თვითონაც თუ ევროპული ღირებულობით ცხოვრობს, მაგრამ ნუ აი კაცია და ბუნება რა, ვლასტი ევასება რა, ძა მოწონს ძალიან ეს ვლასტი და უნდა რომ მისი გავლენა ვრცელდებოდეს ყველგან. თუ ეს არ გამოვა მშვიდობიანი ფორმით, აგერ ტექ ძალიან ლამაზად იქაც ესე მოხდა ლუგანსკში, დონეცკში, იქ სეპარატული მოძრაობა გაჩაღდა და ეგეთ ადამიანებს ყველგან იპოვის ადამიანები და აი რაც არ გამოვიდა დაუშვათ საუბრის დონეზე, უკვე ჯარის სახით ძალადობით შეიძლება რომ განახორციელოს. სარგებლობს იმით რომ ეშინიათ ევროპელებსაც, ამერიკელებსაც და აქამდე გამოსდიოდა. ეხლა რა იქნება სხვა არის. დანარჩენში მე გეთანხმები თქვენ რო აქ ეხლა პირდაპირი ფორმით არავინ არ ერევა საქართველოში და არ კარნახობს რომ ევროპულად არ ჩაიცვათ, ის არ გააკეთოთ, ეს არ გააკეთოთ, მაგრამ ფაქტი ერთია რომ ტერიტორიები დავკარგეთ ჩვენ. და ახლა ის ვარიანტი რომ ამერიკელებსაც უნდა და ევროპელებს რომ თავიანთი იდეოლოგია გახორციელდეს, ისინი ტერიტორიაზე არაცხადებენ პრეტენზიას. მათ ჩვენ ტერიტორიები არ ჭირდება. ნუ ყოველ შემთხვევაში აქამდე არ იყო ესეთი რაღაცა, ხო? ისე რომ ძალიან საინტერესო იქნება აი ეს პირად საუბარში რო კითხვებს დავსვამთ ესეთ გამომსვლელთან, რომ დავანტებით, აი დავაზუსტოთ რას გულისხმობენ, რა უნდათ. დიდი მნიშვნელობა საინტერესო იქნებოდა. რამის თქმა მინდოდა. მადლობა. მოკლედ კითხვა. გრძნობთ რუსულ წნეხს საქართველოში? თქვენ რასაც ბრძანებთ აი პირდაპირი ფორმით ეს არ არის ბატონო რეზო, რა თქმა უნდა საქართველოში და არეუბნება როგორ უნდა იყოროთ, რა უნდა გააკეთონ და როგორ მოიქცნენ, რა აშენონ, რა დააშენონ. ამაში გეთანხმებით რომ ქართველები არიან სუსტები ძალიან და ჯობია რომ თავიანთი ყოფიერება თვითონ განსაზღვრონ აქ. აი ტერიტორიაზე როცა აქვს პრეტენზია და არ არის საჭირო იცი აი იდეოლოგია რაღაცა იდეა, თვითონ არა აქვს ის იდეოლოგია, რომ აი დაუშვათ, მარქსისტული აღარ არის რა თქმა უნდა, მაგრამ ეხლა ქვეყანაში, სოფლიოში მიდის გლობალიზაცია და ამას ხელს უშლის. მე ასე ვთვლი, რომ რუსეთი ამჟამად გლობალიზაციას უშლის ხელს. აი ეს უფრო სერიოზული პრობლემაა, ვიდრე დანარჩენი სხვა ყველაფერი. ეს აშკარად ჩანს და თავის რუსეთშიც კი, აი მოსკოვი, პეტერბურგი, დიდ ქალაქები არიან, რომლებიც აი სოციალურად რო შევხედოთ, მოკლედ იქაც მოხდა პრივატიზაცია და აი ესეთი რაღაცა ხდება იქ, რომ არ აუშავს ცოტა ნორმალურად სოციალურად რო შევხედოთ, ხო, რუსეთის ქალაქებს ნორმალურად საშუალო ხელფას უფრო მეტია ვიდრე დაუშვათ საქართველოში, მაგრამ დანარჩენი იგივე ხდება, რაც ყველგან პოსტ საბჭოთა სივრცეშია ეხლა და ეს ავტორიტარიზმი ყველგან არის. და ეს ხაზზე ცხადია. რა ვიცი, აი რა თქმა უნდა უკეთესი იქნებოდა, რომ ტერიტორიებზე არ ქონდეთ ესეთი პრობლემები, მაგრამ სამწუხაროდ ეს პრობლემა რჩება ისევ. აი ეს ბრძოლა მე ვფიქრობ, რომ გაგრძელდება კიდევ, არა მარტო უკრა, აი უკრაინაში ეხლა რომ მისცენ კიდეც დაუშვათ ეს ნაწილი ლუგანსკი, ეს რაც თვითონ შემოხაზა თავისთვის, ხო, პუტინმა. მე ვფიქრობ, რომ არ გაჩერდება პუტინი ამაზე და არ დასჯერდება და სხვა ტერიტორიების მითვისებასაც დაიწყებს იმის შიშით, რომ ნატო არ გააქტიურდეს. ესეთი კითხვა კიდევ უფრო მკაფიორო იყოს კითხვა. საქართველოს სივრცეში ახლა ახალგაზრდები, რომლებიც ახლა შემოვიდნენ,
20-24, 25 თუნდაც წელი, თუნდაც 30 აი კოლაფსის მერე. რამეც გრძნობთ რუსულ წნეებს, ან სასწავლებელში, ან პროფესორების მიერ, რამე რუსული გავლენის წნეხი იგრძნობა ქართულ სივრცეში დღევანდელ იმაში რაც არის. აბა აი როგორც თქვენ ახალგაზრდობის წარმომადგენელი, თქვენ აი რაც დაიბადეთ, რუსული წნეხი იგრძნია თქვენ აი უშუალოდ რუსეთიდან რუსული რაღაც პროპაგანდები, აი რაღაც განიცით მაგ სივრცეში რუსულ ზეწოლას? არა, ის სიმართლე რო გითხრათ, საერთოდ არასდროს აი მასშტაბლებლებისგანაც რუსული წნეხი არ მიგზნია, მაგრამ არასწორი წარმოდგენები ქონიათ რუსეთს ისტორიის მასშტაბლებლებს განსაკუთრებით და რუსულ წნეხს საერთოდ ვერ გნიშნავს და რაღაცა საკითხებში სიმართლე რო გითხრათ, შურს რუსეთის და ძალიან მანქ რო თავის დროზე რუსული არ ვისწავლი, იმიტომ რომ უამრავი წიგნი აქვს ნათარგმნი, ის ფილოსოფიური მხატვრული ლიტერატურა და ამ მხრივ შურს რუსეთის და საერთოდ სიზულვილი რუსეთის მიმართ არ გამაჩნია რა, ამასაც დავამატებ. ხო, ესე იგი, უფრო პროპაგანდის, ანტირუსული პროპაგანდის ქვეშა ხართ, ვიდრე კონკრეტულად რუსული ცნობიერების ზეწოლის ქვეშ, ან რუსული პოლიტიკის ზეწოლის ქვეშ. ხო, აი ესეც მაინც პასუხი იყო, რაც მე მოგისმინეთ თქვენ კითხვა. ხო, აი რუსულს იმას საერთოდ ვერ გზნობს სიმართლე რო გითხრათ, რა არავისგან, რა უფრო შეიძლება არის ხალხი რო საბჭოური აზროვნება აქვს შემორჩენილი, ხო, უფრო 50-60 წლის, მაგრამ ახალგაზრდებისგან და ტელევიზიისგან და მასწავლებლებისგან და პროფესორებისგანაც საერთოდ არანაირ იმას არ გზნობ, რომ თითქოს ცდილობენ, რომ რუსული ცნობიერება შემოგთავაზონ რაღაც სამდაკვარი რა, მაგ შემთხვევაში არანაირად. ინგეთილი მადლობა დონიკე. საერთოდ ჩემი კითხვები ისე კი არ გაიგოთ, რომ ან ერთის მხარეზე ვიყო, ან მეორეს. ჩვენ ხომ მთლიანად ვიღებთ იმ ორიენტირებას, რომ თვითმყოფადი და ისეთი ერე ვიყოთ და აზროვნებით ჩვენი საფუძვლები და ნამოსული და არა სხვისი სათამაშო რაღაცა პიროვნება ვიყოთ. ის წამოგვარტყავს რუსი და ახლა იმის კანტორაში გავიქცეთ. დასავლეთი წამომარტყავ. არ მაინტერესებს არც ერთი ამ ჩვენ გარკვეული ტერიტორია გვაქვს ქართველებს და ჩვენი ინტელექტუალური შესაძლებლობებით ქვეყანა დავაშენოთ, ხო? და თანამშრომლობთ ხვებთან და ახლა ჩემი მიწებით იცხოვრე დასავლეთი მეუნება, არა რუსი მეუნება, აი ესე არ გააკეთო. აი ესე არ გაიგოთ, ან ერთის მხარეზე ვიყო, ან მეორის. მე მაინც აზროვნება მაინტერესებს, ხო? ჩვენი აზროვნებით ავხსნათ ყველაფერის, რა ჩვენ ერგული ვარ. ახრე აგერ არის რუსული მაგალითად საბჭოთა კავშირში შემჩნეოდა საბჭოური იდეოლოგიის ზეწოლა, მაგრამ ეს ერთიან საბჭოთა კავშირში იყო მთლიანად და თავკაცი რუსები იყვნენ, მაგრამ ხა თათო რუსები ხარ უნდა ყველა მაგ იმაში იყო, მაგ იდეოლოგიაში ყველა მეიყო ეგ იდეოლოგია მარქსიზმ-ლენინიზმი. ეს დაინგრა. აი ხა რა მოცემულობა? ბატონო როზო, ბოდის ვიხდი კიდევ ვიტყვი რა რეპლიკის სახით. მე ვიცნობ ძალიან ბევრ რუს, ეროვნებით რუსებს. და შემიძლია გულწრფელად გითხრათ, რომ იქიდან 70% არის ნაციონალისტი. აი ველიკაე რასია, ეგ აქვთ რასისხში, ამას არ ამბობენ ახლა. პირდაპირ არ ამბობენ ამას, მაგრამ ეგ აქვთ. ისევე როგორც ქართველებს, ხო, აი ჩვენ ქართველები და ესე ვართ და უძველესი დროიდან. აი ეს ყველაფერი იწვევს აი ამ კონფლიქტებს. სანამ ეს არ აღმოიფხვრება და გეთანხმებით იმაში, რომ სოფქადელობასთან აგვაქვს პრობლემა, გესმით? ნაციონალიზმი პრავასლავიეც იმიტომ ვერ მოიშორეს მაგათ, რომ აი ეგ ნაციონალიზმს უწყობს ხელს. მთელი პრობლემა ეს არის. დიდი მადლობა. დიახ, რუსული რელიგიაც ისევე ნაციონალური, როგორც ქართული რელიგიაც ნაციონალური და ეს აფერხებს როგორც რუსეთის განვითარებას წინ თქვა დასავლური ღირებულებებისაკენ, ასევე საქართველოსაც. ორივე ერთ გაუბედურულ მდგომარეობაში ვიმყოფებით, შემოგარგება. ორი ქვეყანა და აქ ახლა სიძულვილი გამორჩო. თუმცა რუსული მასში ნაციონალიზმი ისახება გარკვეული ანტინაციონალური არგირბილი გაგებით და განათლებული რუსეთი ამას უტევს. ნაციონალიზმი ეს არ ახალია, ძველია რუსულ ლიტერატურაში რო ავიღოთ და ასევე რუსულ ისტორიაში. აი ეს პოჩვენიკები რო იყო, მე-19 საუკუნე რაზე იყო ლაპარაკი? რუსული კულტურა, ისტორია თუ არ ვიცით, ვერ გავიგეთ, მაგრამ კი არა აღმოფხვრილა რუსული ნაციონალიზმი. ნაციონალიზმი ყველა ერთს ახასიათებს. ფრანგისთვის აი ფრანგი ვარ ყველაზე მაგარი, იტალიელი მე ვარ მაგარი, ბერძენი მე უფრო მაგარი. ჩაულებრივი ამბავია ეგ. ღმერთის გარეშე ეგ ნაციონალიზმი დაგმობილია, რო იცოდეთ.
ეს ისრაელის მოვიდა ეგეთ რამე რამდენჯერ ვთქვით და ვიმეორებ. ამიტომ წინ უფრო რუსეთი მიდის და აი დიდი ქვეყანაა და ნაციონალიზმის აღმოფხვრა ეს სწრაფად არ ხდება. სამაგერო ნაციონალიზმის ვინც აღვიებდა ჟირინოვსკი ის იმ ქვეყნად გაიხმო ღმერთმა. ნელ-ნელა ნელ-ნელა ეხლა ეს თავის იმას გადავა სხვა იმაში და ეს მინუსი დაიძლევა. პროგრესული რუსული ძალები ეკლესიასაც თავის ადგილზე დააყენებენ. ამ ეტაპზე კი ეკლესია წამყვანი არ არის ცხოვრებაში. სეკულარული პუტინიზმი არის ცხოვრებაში და პუტინი არ არის კონსერვატორი იმ გაგებით რომ ჩოხებითი არის რაღაცა რუსული და დასაცმით. ევროპული ცხოვრება მოწონს, ევროპული ყველაფერი ევროპული აქვს, სახლიდან დაწყებული ყველაფერი და არც ევროპული ენებზე იძახის ვარს. ასე რომ ის აისურება რომელსაც ეგ ქვეყანა განიცდის თითქოს დასავლეთთან ის არის რომ მის დაქვემდებარებაში გასული რესპუბლიკელები ცდილობენ რომ დასავლეთიდან დახმარება ხელი გაიწოდონ და შემოიყვანონ რაკეტები და დააყენონ. ეს კი რუსეთს აშინებს მეც კი ეგზისტენციური საფრთხეს გრძნობს და ამიტომ არ დაუშვებს ამას და კონფლიქტში შედის რაც მოხდა უკრაინასთან. არ ეთქვა უკრაინას ნატო კატო ნატო და ეგ ომი არ ექნებოდა, აი ეგ შეჯახება და არც დაიხოცებოდა ამდენი ახალგაზრდა. იცხოვრე მაცხოვრე არ შეიძლება კაცო. ახალ ეპოქაში ახალი ხელშეკრულებები ვიდავდოთ. შუა საუკუნეებში ხო არა ვთ ახლა ტერიტორიებისთვის აღარავინ აღარ იბრძვის უშუალოდ ტერიტორიებზე ღირებულებების დომინაციაზეა ლაპარაკი. ვისი ღირებულებები უფრო გაძლიერდება. მან საქართველოში რუსული ღირებულებები დომინანტად არ არის. დასავლური ღირებულებები მოდის და ამის გაბატონება. ამას კი შემოყავს ამ ღირებულებების თითქოს ვთქვათ უსაფრთხოების რაღაც გარკვეული საშუალება შეიარაღებული ძალები. ამაში ქართველები ტყუდებიან და რუსეს აშინებს. ვინაიდან გზნობს ქართველი უფრო ბეყეჩუარი ვიდრე თვითონ. და ქართლის მაგვირად მაგ ტერიტორიას თვითონ იცავს, იმიტომ რომ ახლო მეზობელია. დაერკვეთ რა სინამდვილეში არ გეკონოთ ახლა ან პრორუსულს ხადაგები, ან პრო დასავლს. ჩვენ ქართული ცნობიერების ყოლევაძიებას ვეწევით, რატო ვართ ამ დღეში და რა კარგ პერიოდში ვართ და აღსარგებლოთ. ეს ისეთი პერიოდია, რომ დიქტატს აღარავინ აღარ გვიკეთებს. ჩვენივე ძალებით უნდა შექმნათ ქვეყანა, მაგრამ ჩვენ გადავყევით ერთმანეთის დაჭმას, დაცინვას, გინებას და ქართველები გავაქციეთ მანდეტან. და მათ ტერიტორიას სხვა ხალხი შემოდის და საშროება არის რუსების, ეს სხვა ხალხი არ მიეყიდოს დასავლეთს. თუ გამრავლდება მათ ინდოელი იქნება თუ რომელიღაცა აფრიკელები, ხო შეიძლება მაგებმა გააკეთონ ის, რასაც საქართველოს არ აკეთებს და ნატოს ჯარები შემოიყვანოს მათ სიტყვაზე, სიტყვაზე ვიცახე. ამიტომ მოდი რა, ეს ქვეყანა კაცო, ასეთი ეპოქა არასოდეს არ დადგომია ქართველებს. შენი ძალებით შეგიძლია ქვეყანაში აღარავინ აღარაკავს უფროსი. და არა ჩვენ გადავყევით ერთმანეთის გენებას და აა ვაგინებთ აი რა ამბავია ხო? და აღარ ვიცით საით გავიწიოთ, ხო ერთი ნაწილი დასავლეთო მოდი აქ, მეორე ნაწილი არა რუსეთი მინდა და ერთმანეთს ვანძღავთ გადაკიდებული დასავლეთისა და რუსების მიმართ. მოკლედ ორივე ჩვენ გვაჩხუბებს. რაც მოვიდა უკრაინას. აი უკრაინელი დაწესი არ. უკრაინელი დააჯახა რუსებს დასავლეთმა და იქიდანაც და აქიდანაც ხალხი იყოცება, მაგრამ არც ამერიკელები და არც ევროპელები. რას მეტყვით? არის რუსული იმდენად გავლენები, რომ თქვენ შეწუხებული ხართ რა. აი მე მაგალითად საბჭოთა კავშირში შეწუხებული ვიყავი. არ წიგნების თარგმნა არ შეგვეძლო ქართველებს. არ იყიდებოდა წიგნები, სუ ცენზურა იყო. ეხლა ხო აღარ არის მეგობრებო, კარგით რა. რუსი გეუნება ეს კინო, ეს ფილმი არ გადაიღო. რუსეთში ამტკიცებთ ეხლა ფილმების გადაღებას ქართველები? ციგანის რო თარგმნით რუსეთში ამტკიცებთ მაგას? კარგით რა, ნამუსიც კარგი საქონელი ესეთი გაცვეთილი ფრაზა არის ხო? აი ეს ხელონურად რატო ვაგვიებთ გარკვეულ აი სიძულვილს ერის მიმართ? და ეს ახალგაზრდა კაცი სხვა მას აკეთებდა. სად არის განათლება, ლოგიკა, ობიექტურობა აზროვნებაში ჩანდა? აი ვინ არის ჩვენი მტერი? ჩვენი მტერი ქართველი არის. ამიტომ ყოველთვის ვამხილოთ ქართველი მტრები ჩვენი ტერიტორიის რაღაცა გამანადგურებლები და არ გვინდა რა იქ ამერიკას დავაბრალო, იქ რუსებს დავაბრალო. ეხლა ხო არის ორად გაყოფილი, ერთი დასავლეთს აბრალებს, მეორე რუსებს აბრალებს. ვართ ამ დაჭმაში. და არაფერი არ მაგ ახალგაზრდები ხელჩაქნეული გარბიან მანდ და ნაწამალზე ზიან. ბატონო რზე მე გეტყვით. დიახ, გისმენთ. როგორც ასეთ რა კითხოთ და ის რუსული ძალები და ასე თქვათ რაღაცა აი რეპრესიები ეხლა უკვე აღარ არის. მაგრამ
მე ვფიქრობ, არის რაღაცა ჩადებული კოდი, რომელიც მუდმივად აქტიურდება. აი მაგალითად სკოლაში მქონდა ხოლმე ისტორიის გაკვეთილებს და მასწავლებელი გვეუბნებოდა ხოლმე, როდესაც ქართ საქართველოს ისტორიას ან მსოფლიო ისტორიას განვიხილავდით მეზობელი ქვეყნებთან დაკავშირებით, აი სად იყვნენ ჩვენ რო ვიყავით. და ეს სულ ესე იყო რა, ანუ სად იყვნენ რუსები, თურქები, აი ყველაფერზე მაგას გვეუბნებოდნენ, რომ აი ჩვენ ვართ მაგრები. ჩვენი მეფეები იყვნენ ძალიან მაგრები და აი ეს მერე მოდიოდა უკვე ადამიანების ცნობიერებაში, როგორც კი იზრდებოდნენ. მერე ამას ემატება ეს ტელევიზია, მედია, რომელიც სუსტად ისევე აშუქებს, როგორც სურს რა, ანუ არანაირად არ კონტროლდება ეგ რაღაცეები და რადგან ჩვენ ემოციებით ვიმართებით, აი როგორ შეიძლება ხო კონკრეტულად ერთ დღეს რომელიღაცა პოლიტიკოსი მოგწონდეს, იმიტომ რომ კნუც ეფერება და მეორე დღეს ჩამოინგრეს თქვა მისი ხელმძღვანელობით რაღაცა პროექტი თბილისში და მე უკვე ამას კონდეს 32000 ეს რა ქვია ლაიქი ან დისლაიქი. აი ესეთი ემოციურ დონეზე როცა ხდება ყველაფერი, რა თქმა უნდა, აქ ვერ იქნება აზრის ფუნდამენტური გაგება და ვერ იქნება ქართველი აი თავის აზრში რა, იდენტიფიკაციასაც ვერ უკეთებს და შესაბამისად ეგრეა და რუსებზეც აი ეგ მდგომარეობა არის რა, როცა გვეუბნებიან რომ ცუდები არიან მასიურად, ვიძახით რომ ცუდები არიან, მე როგორც კი ჩაწყნარდება ეს აქტიურობები, არავის რუსი აღარ ახსოვს და მithumetes აი ზაფხულში არავის არ ვინ აღარ ახსოვს, მთავარია ქალაქიდან გავიდეს ხოლმე. ხო მაგალითად ეგ მდგომარეობაა, ხო ყველანაირად სიწყნარეა, რა ვიცი, ჯერჯერობით. მე ისევ დაიწყება სექტემბრისთვის ცოტა რო აგრილს, ისევ ტემპერამენტის გამოვლინების საშუალება გვექნება, ხო? და ეგ არის და ჩვენ ისევ რაღაცა ეს ერთი და იგივე წრეზე დავდივართ და ამ წრეს აღარა აქვს რა დასასრული, არავინ არ ვარღვევთ ამას ინდივიდუალურად, სანამ არ იქნება გადაწყვეტილებები და ინდივიდუალურად თუ არ აზროვნებას არ განვივითარებთ, მე არ მგონია რომ ვინმეს რამე ეშველოს რა, თუნდაც ელემენტარულ დონეზე მასწავლებელს რო ყავს 40 მოსწავლე კლასში, იმას მაინც უნდა ხვდებოდეს, აი ამ 40-დან ვინ რა ტიპია. აი როგორი მიდგომა სჭირდება. ყოველას ერთნაირ მიდგომით რო გვიდგებოდნენ, იმიტომაც ვართ ერთნაირად განუვითარებლები. არ შეიძლება ეგრე. მე ამას ვიტყოდი. მადლობა. იქით მადლობა ანე, თქვენ ისეთ გარკვეული შემოიტანეთ. სხვები რას გეტყვიან, ისევ კითხვა. ზეგ არის დღევანდელი მოცემულობაში რუსული პრაქტიკული ზეწოლა ან მითითებები, თქვათ, საპროგრამო იმაში რუსული ის არის, აი რატო ის გერეცხავენ. აქ ანუ თქვა რომ არის სხვა კოდი ჩადებული და ეს მართლაც ეგრეა და სიძულვილი რაღაც ვია, ისევ ქართველი აღვივებს ამას, სჭირდება. ვერ ისევ და დაავიწყებას მეცემა და მე მაინტერესებს პრაქტიკულად რა მავნე თვისებები არის ამ წუთში რუსეთიდან. მე კიდევ ხედავ რომ პურიერი რუსეთიდან არის. Ну, რა თქმა უნდა, კი არ გჩუქნის გარკულ თანხას იღებს და უყიდულობთ საქართველოს სახელმწიფო, ყიდულობს შესაბამი თანხას იძლევა, რომ ეს ხორბალი უზრუნველყოს საქართველოს. შემოდის, ხო? ბაზი, ნავთობი, პური, კომპანიები, ყველაფერი. აბა სხვა ჩვენთან ინვესტიცია ერთი არ არის ამერიკული. დაალუცილო დასავლეთმა. შემოდი რა ინვესტიციები, გადმოიტანე რაღაცა ფაბრიკა, ქარხანები, რომ არ გაიქცეს ჩვენი მოსახლეობის გარკვეული კლასის წარმოადგენლები უცხოეთში ფაბრიკა ქარხნებში. ინვესტიციები არ არის არაფერი. ერთი რაღაცა წარმოება გაიხსნა ამერიკას და ამით კეთილი ნება გამოემჟღავნებინა. მერე გახსენი რესურს ვიზა, უვიზო მიმოსვლა იყოს ამერიკაში რა. არავინ არ შეაწუხებს ახლა ქართველი ამერიკას არანაირად, ხო? ერთი ბეწო ვართ. მერე ყველა ხوار გაიქცევა. ჰა, მოსახლეობის რაღაც ახალგაზრდა რაღაცა პროცენტი გავა და ისე წამოვა რა თავის ნიადაგს, არავინ არ მოწყდება. რო უკრძალავ, თან კიდე გადადიან რაღაც არალეგალური და იქიდან ვეღარ შემოდიან. ვეღარ შემოდიან, იმიტომ რომ თუ შემოვლენ, ვეღარ შევლენ ისევ. და თავისუფალი მიმოსვლა უკვე მოწყინდება ქართველს და ნახავს ამ ამერიკას და არაფერი პრობლემა არ იქნება. ან კიდე რა ბალანს დავარღვევთ ახლა ქართველები მილიარდი ვართ. აგერ 1000 და გიჟი არის ამერიკაში უკვე სხვა სხვა ქვეყნიდან. აი სად გვიჩვენა დასავლეთმა კეთილი ნება. გაუშვი რა უვიზო მიმოსვლა, გააკეთე რუსებმა, გააკეთეს უვიზო მიმოსვლა და
არც დევნიან ქართველებს და თუმინა წადი და MGU-ში ჩააბარი ისწავლე. და უფრო მაგარი პროფესიონალი გამოხვალ ისე ასწავლიან რუსები რო იცოდეთ. ერთ-ერთი ძლიერი უნივერსიტეტია დღეს სოფლიო. შეიძლება გაგიკვირდეთ. არ ვიცახე რა იმ მან დრო სწავლა ესეთი არ არის რა თელერი უცხოეთის უნივერსიტეტებში. აგარი სწავლა რა იქა რა ძალიან მაღალ დონეზე და გამოყავთ პროფესიონალები ადრე არ იყვნენ და ჩაქცეულები იყვნენ და დროის ამბავია და მაგხელა ქვეყანას ეს ახლა 30 წელიწადში როგორ აშენებ ხალხო 500 წელი ამერიკის შეერთებული შტატები ესე ერთ დღეში კი არ აშენებულა და 500 წელი ჩვენ კარგით რა აბა ნახეთ ვიყავით 70 წელი მარქსიზმში და 30 წელი გავედა რა და როგორც რუსეთს ისე ყველა მოკავშირე რესპუბლიკა აქ პრობლემა გარდამავალი ცნობიერების პრობლემა ზოგი ემშვიდობება ამ საბჭოურ რაღაცა გნოსეოლოგიას ზოგ ერში არის გახლეჩვა ზოგან პროპაგანდა მიდის დასავლეთისა და პროპაგანდა კი არ მინდა კაცო ცნობიერების შეცვლა მიდამე მე გადავხედოთ რწმენას რუსეთს სამუშაოა გადახედოთ რწმენას არაფრით არ შეიძლება რა ეს რუსული მართლმადიდებლური რელიგია რომელიც პატრიოტობას ხადაგებს ნაციონალიზმს ეს აფერხებს რუსეთის განვითარებას ეგ შემაფერხებელია არა გაიგებენ მაგას უტევს სხვა ისენიც ჩვენთან დამაყებულობა არის ჩვენთან პატრიოტული რელიგია არის ტრადიციის დამცველია კონსერვატორია ან კიდე რას ინახავს რა იყო შენახული და რას უფრთხილდებით ესე წველი გავიგე და ასე რომ აი ამაზე ვიფიქროთ და არ მექნება რა ყოველ შემთხვევაში ახლა არ მოიწამლოთ რა არის რუსებს არ იცნობ დაანებეთ თავი რუსებს კაცო ენა ისწავლეთ რუსული იქნება ფრანგული იქნება ენა სახელმძღვანელობია ბევრი ინტერნეტში და უფრო მეტად დაფიქრდებით საკითხებზე და მე ჩვენ ქვეყანას ჩვენ თვითონ და მოუაროთ ახლა ამერიკის მითითებით რა უნდა ავაშენოთ მაგრამ თუ არ შემიძლია ამიტომ სესხებით რო გვამადლებს 6 მილიარდი ჩადო სამაგეთ ამოგვადინა ცხრილში ზმარად ხო და რა არის რანაირი დახმარება ხელი შეუწყე საქართველოსი სიზარმაცეს გააზარმაცე ხალხი რაღაცა ეს ფინანსური ისენი გარკვეული პოლიტიკური პარტიებმა დაინაცეს სათავეში არიან და ქართველებს ყავსაძრობენ ეხლა ჩვენი ტყავის გამძრები რუსებია გამაგებინეთ ან დასავლეთია ვინ გვაძრობს ტყავს და ვინ გვაშიმშილებს თუ სიმბოლურია ეს სიტყვა აი პენსიები რო 300 ლარია მათხოვრული ხელფასები როა მე ხო გითხარით აი კანადის მაგალითზე აი არაფერი არ გაუვლიათ ისეთ თქვენ რო გაიერეთ კურსები გოგონას მაგალითზე გეთქვით მაგალითად ჩემი ქალიშვილი 22 წლის გოგონა საათში აქვს 47 დოლარი მუშაობს 5 დღე გადაიანგარიშეთ რა რამდენი გამოდის თვეში 3200 დოლარი ხო აიხლა ეგეთი რო იყოს ახალ ანის რო ქონდეს მაგალითად საათში 45 ლარი 5 დღე იმუშაოს 3200 ლარი რაღაც გარკვეული ღირსეული იქნება ესა და დაფასებული და თავისთავად მიხედავს ხო აი ეს არ შეიძლება ქვეყანა მოაწყოთ ტყილა კი არ აძლევენ ამ გოგონასაც რო მუშაობს მუშაობს ხო მართლაც 8 საათი და აქედან 30 წუთია დასვენება მეტი არა წელიწადში 2 კვირით დასვენებას აძლევენ ისარგებლოდა საქართველოს ნახა არც ენახა ხედავთ ინტერესი უჩდება ახალგაზრდა სწავლისა და შრომისა დაფასებულია მისი სწავლაც დაფასდა და მისი შრომაც შესაბამისი ხელფასი და ნელ-ნელა ეზრდება დაიწყო 20 დოლარით საათში 45 ამით უკვე სტიმული გაქვს რომ რაღაცნაირად იმუშაო ვიცით რომ სამუშაო ყველა სამუშაო ასეთვისე მაინც გარკვეულ ძალისხმევასთან არის დაკავშირებული არა ვიტყვილა არ არის აი ეს მაგრო არის ოფისებში ზიან და რავა ღლავებით პირი აქვს და დაფჩენილი. მან არავინ არაფერს არ აკეთებს ხალხო. ტყილი აქვს ფული სესხებით. და აი ახლა ჩვენ ამაში რა რუსები გვეუბნება არ გააკეთოთ ხო? რუსები ეუბნება ჩვენ თავრობას ხელფასები არ გაზარდოთ ხო? მაშინ მაგათი მაშინ დავიწყოთ უკვე თქვენ ხარეზე ვარ. ვინმე მითხარს რუსებიზეა დამოკიდებული ჩვენი ლარების გაცემა? 300 ლარად რო გოგონას ამუშავებ მარკეტში, ცოცხალი მაგალით ერთმა მითხრა და მეატოვა და გერმანიაში გაიქცა. იმას ვერ გააგევინებთ ქართველ ისეთი დაბოღმილი წავიდა 18 წლის გოგონა რა. გახედნეს რა გოგო რა სამუშაოზე. ჯერთი სასწავლებელში ჩააბარა და არ ქონდა რა გადასახადი ფული და ვეღარ შეძლო სწავლა წამოვიდა, ნუ. მეატოვა ჩაიქნია ხელი და გავარდა უცხოეთში გერმანიაში და ბებისიტერად 18 წლის გოგონა რო ბებისიტერობას დაიწყებს. გაუძლო ერთი წელი. დავიდა მე გერმანიაში სასწავლებელში ენა ისწავლა. საერთოდ არ იცოდა ენა. შემდეგ დაამთავრა შესაბამისი სამედიცინო რაღაც გარკვეული სენტ და ახლა განაზღაურებია მაგარი. აი მას გააგონებ რო საქართველოში მუშაობა შეიძლება? ჩამოდის უბრალოდ მან დაახლობები რო ყავს 1000 ერთხელ ნახულობს მაგრამ
არასოდეს არ ეტყვის, რომ საქართველოში მისი ყოფიერება შედგა. ქალის რა გოგონა, 18 წლის გოგონა, კაცო. რომელიც ახლა 30 წლის არის. ცოცხალ ისტორიას გიყვებით, უშუალო ისტორიას პირველი წყარო. თუ ინათ მერე თუ დავიჭირეთ, მაგისებთ გალაპარაკებს. და იმას ვერ გააგონებ გერმანიაზე ცუც. იმიტომ ეს უპატრონო გოგონა გერმანია ფეხზე დააყენა. უპა ეს სულიად უპატრონო. არ დაჭირვებია იმის დარეკვა, ამის დარეკვა. ჯო აიშეთი მაგალითები იცით რამდენია? ჯო რა როვზივარ და ამ ისტორიები და რა რატო აიძულეთ ეს გოგონა გაქცეულიყო? ვინიცის რამდენი ასეთი და მე არ ვიცი. ხო, ეს ამ მაგალითს არ განვაზოგადებ, მაგრამ ბევრი ხო იქნება ასეთი. ერთმა მითხრა ამერიკაში ვერაფერი ვერ გავაკეთე ბატონერეზო და აქ წამოვედი და აქ მუშაობ. რას აკეთებს? აი, შენებლობაზე არემონტებს, შიდა სამუშაოებს, იცის ლესვა, იცის მღებაობა. თუმცა მიხდია რა ნორმალურათო. ლექტორი კაცი, ფსიქოლოგი, ფსიქიატრის დოქტორი, სწავლული. ირადათ ვიცნობ, ჩემ ხელში გაიზარდა Skype-ზე. დაავადდა კაცი მანდა და მე აქ მოვკვდები, იმიტომ რომ არ წამალი არაფერი, რაღაცა უნდა ვქნაო და გერმანიაში წავიდა, იქ რაღაცა თავისი პროფესიით, იქ ბავშვებს რაღაცა იქ ერთი წელი გაძლო. მე შეაკოწიცა საბუთები, შეიტან ამერიკის საელჩოში და რო ნახეს, რომ ეს ესეთი ბიოგრაფიის კაცია, ლექტორი რაღაცა, მისცეს 6 თვიანი ვიზა ამერიკის შეერთებულ შტატებში. იმავე წუთში ახობელი ნახა, იმავე წუთში შეიყვანეს ოჯახში მოხუცებულებთან, წარმოიდგინეთ 30 წლის კაცი. $4000 აძლევენ, თან თავის პროფესია აკადგება, ფსიქოლოგია, ფსიქიატრია, მაგის განხრით იყო, კლინიკური ფსიქიატრიის განხრით იყო და $4000 აგერ ეხლაც უკვე მერვე ერთი წელი შესრულდება აგვისტოში და უსაყვედუროდ ფულს აძლევენ, მაგრამ 24 საათი იმ სახშია. ამ ორ მოხუცებულს თაყურს ადევნებს. ხო თავისი კონსულტაცია პატრონი ხო ჭირდებათ ამერიკაში. ამ ახალ მესაუბრებო ხომ დრონს არ მაქვს რა ლაპარაკისო რა. ისეთი ჭირვეულები არიან, მაგრამ მე იმიტომ რომ ის პროფესია გამოადგა, რომ ნერვები არ აეშალოს. ხედავთ, აი ეს კაცი გამოაგდეს. ხოლოთ იმიტომ რომ ერთ ტელევიზიაში დაჯდა, დაურეკეს რექტორს. ეს კაცი თქვენთან რო არის, აი დაჯდაო რაღაცა რუსულ ტელევიზიაში, საიდან არის რუსული და გამოაგდეს სამსახურიდან. გამაგებინეთ ხალხო, რა ქვეყანას აშენებთ, მან და ვკითხა, ზე პასუხი გამეცით, ნუ. რა არის აქ ამ ღუბობთ თუ ვიგინები? აი ესე თვითონ თქვენ აგდებთ ამ ხალხს გარე და აუ ერთმანეთი გვიყვარს და აი ახლა ეს მოხუცებს უულის ახადა $4000 აძლევენ თვეში. მანდ მოხუც რომ მოუაროს ქართველმა, ქართველი ისეთი ძუნწია. თუ 1000 ლარს მოგს ემს გონია? ერთ-ერთი ახლობელი მუშაობს. ვარა და არ აღირსა რა ერთი 2000 3000 ლარი მისცეს 24 საათი მონათაკყავს. ასე რომ ბოღმიანია ქართველი, არ გაგახარებს რა. და პრაქტიკაში მაჩვენე რომ რა ახლა ფხაკაზე თავზე გადადის ფული. რო ამუშევებ ამ მონებათ ამ ხალხს. იკითხე მათი სოციალური მდგომარეობა. მეც შესატყვისი, შრომის შესატყვისი ანაზღაურებ. იმ ხალხს არ შეუძლია გაქცევა, თორე გაიქცეოდა მანდიდან ოჯახშულის. ინვალიდი ქმარი ყავს. რა არის ეს და? სუფრაზე მაგრები ვართ. აი წინაპრებს ადე წინაპრებს და მკვდრებს რო გიждდებით, ცოცხლება რა დააშავა. რომოკდება კაცი დედა რეებს იტყვიან. დარწმუნება მე რო გარდავიცვლებ ჩემზე რეებს იტყვიან. აი ესეთი კაცი, ესეთი განათლებული. აი უნდა დავიწერო ანძერსაც, უნდა დავტოვო ვინც ესე გაიმის ყველაფერი გაიგე. თქვენეთილ ძაღლები უკაცრავდება. ერთმანეთს ციცოცხლის ხელი გაუწოდოთ რა. რომოკდება ადამიანი იქ დაარეზე. რა დგინდა ასეთი იყო, ისეთი იყო. ერთ პიროვნებას წამლებში სული გაძვრა და ტელევიზიაში მოიწვიეს ხალხი და დედა რეები ლაპარაკეს რო არ გწუ. სახიობი იყო. სახიობ. აუ სპეციალური გადაცემა და მიიწვეს აუ ესე ლამის მე მეგონა ქრისტეზე ლაპარაკობდნენ. და არ იცოდნენ რომ მოსკოვში ერთ-ერთ სასტუმროში წამლის კეთებით გარდაიცვალა. კარგით, ნუ რა არ გვინდა რა ეს სიცოცხლე რა გახდა ეს სიცოცხლეში ვაგინებთ ერთმანეთს და თუ მოგტება ოკე ვაათქებთ და ვადიდებთ. აგარ წერც ერთ ლექსის პერიფრაზირებს არის. დადასარევია რა. შემეციეთ ხოლმე, შემეციეთ, დამეხმარეთ. აბარ ასე თქვა იმ კითხვაზე პასუხი. არის დღევანდელი იმაში გავლენა ვინმე ვინც შემოქმედებით იმაში მუშა, აი ტელევიზიაში თუ არის ეწოლა რუსეთიდან. ეს არის ლაპარაკო, ისი ლაპარაკო. ტელევიზიიდან კი არა. ესა რუსეთიდან კი არა. საქართველოს თავრობიდან თუ არის რომელიმე ტელევიზია შეწუხებული ინგა გრიგოლია, რამე დაგერეკავენ და რეებს ბოტავ. არის ესეთი რამე? რა წაიღეთ ტვინი ან ანტირუსული გამოხსნა?
ბატონო, თქვენი სიტყვაც მინდა შემაწიოთ ჩემო ბატონო სიმონ, აბა გელოდებით. აი ხა რაც შეეხება პროპაგანდას და ზეწოლას, ეხა პირველი ძალიან მოკლე დადრეც მაგ ნასაუბრები მი დავიწყებ, რომ არავით არის ზიზღი და სიძულვილი მე რუსული კულტურის და რუსული ინტელექტუალური სივრცის არა მაქვს და ეხა თუ თავის ქებაში არ ჩამომერთმევა, სკოლის პერიოდში იყო კლასგარეშე ლიტერატურად, ისე ჩემთვის არავინ უარმაძალებ და სიამოვნების მიღების მიზნით შუქშინ ვკითხულობდი მე-9 კლასში, მე-10 კლასში და ახლოსაა ჩემთვის ეს ყველაფერი და შარშან მაგალითად მედანინო ვიყავით ერთ სავაჭრო ქსელში და რაღაც რკინის ფული დაგჭირდა და ვერსად ვერ დავახურდავეთ და რუსის ქალმა მოგცა რა და წავიდა და მინოს უთხარი რომ ნახე მეთქი როგორი ცუდია სიძულვილი რომ აი ამ მილეთის ხალხში ამდენ ათასობით ადამიანში მარტო რუსმა იმას ქნა დაგვეხმარა მეთქი და აი ზუსტად ეს არის რომ არაფრით სიძულვილი არ შეიძლება თქვა ამის მაგალითი ის ხომია მაგრამ ამ ას აქვს მედლის მეორე მხარეც რომ ასე ლაპარაკი ჩემი მხრიდან ეს ჩემი აზრი არის რომ ჩვენ სიძულვილს გვიდებენ და გავლენის ქვეშ ვართ და პროპაგანდის ქვეშ ვართ და ამისი ნიადაგი არ არსებობს. ცოტა გადაჭარბებული მგონია, იმიტომ რომ აი სოციალურ ქსელებს რო ვაკვირდები მე და დიდი ხანია ამის მონიტორინგს ვაკეთებ, იმ ტროლბოტების და იმას გარდა არის აი ხო აი ამ რუსულ ეგრეთ წოდებული რუსული კანონის საწინააღმდეგო გამოსვლები რო იყო და გადაცემა გაკეთდა რომ რუსი ვიც იყვნენ ჩამოსულები ნაწილი ქართველების მხარეს იდგა ზოგმა ბოდიშიც მოიხადა თავისი ქვეყნის საქციების გამო და ზოგი იყო რაღაც ენითაუწერელი სინაგლე ქონდა რო კითხეს ქართულ რუსულ ურთიერთობებზე წაგართვითო ხო და თუ რამის თავი გაქვს თუ აიღეთო იარაღი და აბა რამე ქენითო და დაგსაჯეთო და ჩაგარტყითო და ანუ ის კი არა აქვთ რომ აი რა სამწუხაროა რა ცუდი მოხდა იქნებ რამე საერთო ენა მონახოთ რაღაცაში წარსულს გავატანოთ ახალი იმიდან დავიწყოთ. არა, აი ესეთი რაღაცა, აი ყოვლად არაქრისტიანული, ცინიკური, აი ესეთი დამოკიდებულება და თუ არის ის ჯანსაღი ნაწილი ძალიან ცოტა მხდება მაგალითად და აი ესეთი განწყობის ხდება ძალიან ბევრი, რომლებიც თვითონ იწვევენ მერე აი ამ ანტირუსულ იმას განწყობებს. ეს ერთი მერე მეორე, ახლა თვითონ თავრობიდან რა მოდის, მე ამისი არანაირი ის არ მაქვს თუ რამეზე წოლა არის ან რაღაც არავით არის არც აბუტი მაქვს არც დოკუმენტი, მაგრამ ნუ პირველი ეს შავრაზმული, ეს პრავასლავია ეგეთი რაღაცები, ეს ელემენტები რო შედის ნელ-ნელა, ეს ხო შემთხვევითი არ არის და ამას ფერი თავისი ის აქვს რა ტექნოლოგიები. და როგორ ხდება? მერე მეორე ამ პრორუსული ტელევიზიებიდან აი ხა შეიძლება საუბრობთ ხოლმე სახშიც და იმაშიც და აი მაგალითად რო ვთქვა ხო აი პრორუსული პროპაგანდა უკვე წლებია აღვივებს საქართველოსში ანტიირანულ, ანტითურქულ, ანტიარაბულ, ანტისომხურ, ანტიაზერბაიჯანულ ზიზღს. გარეჯი საქართველოა, გვართმევენ ტერიტორიებს, ჩვენი მტრები არიან, სომხეთი დასაჯელია, დასავლეთის კემპირი იბრუნა, ის სპარსეთი გწყვიტავდა, რუსის ოკუპანტობაზე ხმას ამოიღებ და ინცუთასვე თურქეთი არ არის ოკუპანტი, ბურთივით ჭრიან პირში და უცბად მერე აი ამ მთელი ნიკოლოზ ჟავანაძეა თუ ყველა ისინი არხები იგივე ვასაძე გამოდიან და ნატო კი არა თუ გინდა გადაურჩეთ 3+3 ფორმატში უნდა სასრაფოდ შევარდეთ. ეს 3+3 ფორმატი ვინც არ იცის ვეთქვი რაც არის თურქეთი, ირანი, აზერბაიჯანი, სომხეთი, საქართველო და რუსეთი. კაცო, მე ახლა ჩემ შვილს, აი ვთქვათ, გადავედი მთლიანად პრორუსულ პროპაგანდაზე და ჩემ შვილს ვეუბნები, რომ შვილო, ნატო ღუპავს. აგერ ჩვენი მტრები აზერბაიჯანი, რუსეთი არ არის მარტო მტერი, აი აზერბაიჯანი მიწას გვართმევს, სომხეთი ესეთია, თურქეთი წვიტავდა ის და ხვალ მეუბნები, რომ იცი რა, თუ გინდა გადავრჩეთ ამ ქვეყნებთან უნდა ვიყოთ. ეს ჩემი შვილი არ მოწყვის мама რამ გამოგადებილა კაცო გულშინ ამას მელაპარაკები დღეს ამას მელაპარაკები აი გულით და სულით რო კიდოდეს რომ პრორუსული პოლიტიკის მიმყოლი იყო ინტელექტის შეურაცხყოფელი ურთიერთ გამომრიცხავი პროპაგანდა აქვს რა აი ისეთი რაღაცეები რომ აი ვერ გამოდის მისტიკუეცა რა რუსულად რო იტყვიან აი გულშინდელი ნათქვამი დღევანდელს რო არ ემთხვევა და ასეთი მაგალითები არის უამრავი, აი ძალიან ბევრი. იგივე ნატოზე რო ავიღოთ, ხო?
1300 კილომეტრიანი საზღვარი აქვს ფინეთთან, რუსეთს და საზღვარი აქვს შვედეთთან, რაღაც 180 მილზე მეტი, როგორც მახსოვს ზუსტად. არ არისო პრობლემა ამ ქვეყნების ნატოში შესვლა პუტინმა თქვა და შევიდნენ ნატოში და როგორ ძინავთ ღამე თუ ასე შინიათ. მერე მეორე პრორუსული პროპაგანდა დღედაღამე მიმტკიცებს, რომ ნატო არის ახლა კულტურულად ვიტყვი უსაჯდომო, დრომოჭმული, დასუსტებული ორგანიზაცია. მერე შევიდე შეკაცო ამის გულისთვის მკლავდა ბავშვებს მიხოც, ავ თუ ასეთია? თუ ხოდა, თუ არ არის, მაშინ მე ხო აი სადღაც აი ლოგიკა რო დავიჭირო, ხვალვე პრორუსი გავხდე, მაგრამ არ გამოდის ამ ქვეყანასთან ამხელა ინტელექტუალური პოტენციალი აქვს? ამდენი ის ყავთ ხალხი და ეს ზაკატოკები მაინც დაწეროს ფსბ-მ ისეთი, რომ ზაპადლო არ იყოს რუსულად რო ვთქვათ მაგათი ნარატივების გამეორება. და ბოლოს თავი რო არ შეგაწყინოთ და ეს ნატო ხო ხმადაღებული ნატო გვინდა და მიბმულია ეს ყველაფერი ერთმანეთზე, ვინც აზროვნებს იმ ხალხის ინტერ ქარხნები არ გაგვეხსნა რუს ამერიკა ხშირად ისმის და ქარხნების გახსნა რო გავყვეთ ხო საიდან მოდის? ერთი იყო საბჭოთა კავშირმა გაგვეხსნა ქარხნები და ეს აღმოჩნდა ბოლოს წარუმატებელი პროექტი, რატო ჩვენ ნედლეული არ ქონდა არაფრის. ბამბას იღებდნენ ყაზახეთში და გადამამუშავებელი ქარხანა იყო გორში. ეს სტალინმა გააკეთა სპეციალურად, რომ საბჭოთა 15 რესპუბლიკა ყოფილიყო ერთმანეთზე მიბმული, დაკავშირებული ხელოვნურად და ვერ დაშლილიყო, რომ ერთმანეთის გარეშე ვერ ეარსებათ, მაგრამ ამას აფინანსებდა სახელმწიფო თავის ბიუჯეტიდან და იყო წამგებიანი. და არ გაამართლა ამ ყველაფერმა და აი რისი ქარხანა უნდა გავხსნათ ჩვენ, ხო? ნუ მეტალურგიული ქარხანა, იგივე ფერო შენადნობის და ბევრი ქარხნებია. ეხლა წვალობენ და რაღაცა ნედლეულს ყიდულობენ და შემოაქვთ და ვერ მასშტაბებზე ვერ გადიან, ხო? და აი მე რო ამერიკელი ვიყო, ხო, ორი მიზეზით არ გავხსნი იმას, იმიტომ რომ ჩემი ნაუფლარი და ნასისხლარი ფულია, ხო? გავხსნა საქართველოსი ქარხანა, საიდანაც ნედლეული რა ვქნა, ეხლა ვისკონსინიდან ვატარო იქა და ამაში ფული გადავყარო და მერე მეორე. აი ქვეყანაში სტაბილურობა არ არის, ხვალე გამოვა მახარაძისნაირი და იტყვის, რომ რუსის ჯარი უნდა შემოვიყვანო ვაჭარაში და იქ დავაყენო და ჩემ ფულს და ჩემ კაპიტალს კარგავ, ქარხანა აღარ მექნება ხვალე. თურქეთში რატო გაიხსნა ბევრი ქარხნები? რატოშია? დაცულია. და მე იარაღი რომ აქვს თურქეთში აწყობილი იტალიური იარაღია ბენელი, რომელსაც მე ვერაზროს ვერ ვიყიდიდი, მაგდენი ფული ჯერ არ მაქვს მე, მაგრამ იქ იაფად მზადდება და ხარისხი ნაკლები არ არის. იტალიამ, ამერიკამ, ბევრმა ქვეყანამ გახსნა იმ იქ, იმიტომ რომ დაცულია იქ, ხვალ რუსის ჯარი არ შემოვა და ჟარგონზე რო ვთქვა, ხვალ არ აახევენ იმ ქარხანას. სასამართლოა მეტნაკლებად ასე თუ ისე კი ავტოკრატული ხელისუფლება, მაგრამ მაინც რაღაც სტანდარტებს უახლოვდება. აქ სასამართლო ხელისუფლებაც არა გვაქვს. სააკაშვილის დროს ეგერ ამერიკელ სენატორს რუსთაველზე სონის მაღაზია წაართვეს და გაგიჟდა კაცი ამერიკელმა სენატორმა, მთელი ბერკეტები აამუშავა და რა არქნა, რომ რაღაც თავისი ქონება დაეცვა. რატო აშენებს ესეთ ქვეყანაში და რატო გვაქვს ამის, რატო ამტყუნებს თამაძინაშვილი? და აგერ გუში თელავის ლუცახარში წმუნებული მივიდა ვიღაც თანხლებთან ერთად და ლუცახარშის მეპატრონემ ცეცხლი გაუხსნა და ერთი მკვარია, ერთი დაჭრილია. ესეც მაგალითი იმის, რომ წინა საარჩევნოდ მოვა მთავრობა და ან ფულს აგახევს, ან გაგწეწავს, ან რაღაცას მოგინდომებს ისეც. და ეხლა მე რო ამერიკელი ვიყო, რატო გავხსნი საპრეს ქარხანას არ გავხსნი? რატო? რომ მე გუბერნატორი მომადგეს და ფინანსო საარჩევნო კომპანია და სასამართლოში ვერ წავიდე, კანონმა ვერ დამიცვას და რუსმა წამართვას ხვალე? და ამიტომ არის რომ აი ხალხს რო გონია რომ რაღაც სულელები ვართ, რომ აი ნატო გავიძახით, ეს უბრალოდ ისეთი ის არის, რომ სხვა გვარიანს ვერ ხედავთ, რომ აქ რაღაცა დალაგდეს. და არ დალაგდება იმიტომ რომ ვასრულებ ბოდიშით სიტყვა გამიგზელდა, რომ ეს საბჭოთა კავშირი დაშალა თვითონ კომპარტიის ნომენკლატურამ და კგბ-ს მაღალჩინოსნებმა. ეხლა მე რასაც ვიძახი, შეიძლება ვიღაცას მოეჩვენოს ჩემ სუბიექტურად რაც, მაგრამ ელემენტარული უნარები ვისაც აქვს, Google-ში შეუძლია გადაამოწმოს, რომ
ყველაზე დიდი ტყუილი რაც შეასაგეს მოსახლეობას არის ის რომ საბჭოთა კავშირი დაშალა დასავლეთმა არიყო ასე მილიარდი დოლარი ქონდა არა ბობოდიშით 100 მილიარდი დოლარი ქონდა ამერიკის შეერთებულ შტატებს პერესტროიკის დროს გამოყოფილი საბჭოთა ეკონომიკის გადასარჩენად და გორბაჩოვს თხოვდნენ მხოლოდ პერესტროიკას და არავითარ დაშლას გარდაქმნას ეგრეთ წოდებულ საბაზრო ეკონომიკაზე უნდა გადასულიყო და ოდნავ შემოეტანა დემოკრატიის ელემენტები. მაგრამ ამათმავე თვითონ დაშალეს, გაიტანეს ფული ოქრო დასავლეთში და მოასწრენ ქვეყანას, გაინაწილეს გავლენის სფეროები და დაწაგვართვეს ტერიტორიები და ერთი სცენარი განვითარდა ყველა პოსტსაბჭოთა ქვეყანაში. ჩვენ რო გონია, ჩვენ დავანგრიეთ ეროვნული მოძრაობის საბჭოთა კავშირი, ყველა 15-ვე რესპუბლიკაში ერთი და იგივე სცენარი იყო. და აქით გვაბრალებს კიდე რუსეთი რომ თითქოს ჩვენ დავაშავეთ რამე და ჩვენ ავხდით მათ გაყიდულზე, მათ გარიგებულზე და მათ დაშლილზე. აი ესეთი სივერაგი აქვს რაღაცა ის ასწაული ამ ქვეყნის პოლიტიკას და ამ პროპაგანდას ესე ნელ-ნელა უშობენ. 99 წელში დაიწყო საქართველოს ნატოსკენ მოტრიალება და ცვლის დაახჭობის პროგრამა. 90-91-ში სად იყო ნატოზე ლაპარაკი. ბუში უფროსი ცდილობდა საბჭოთა კავშირის გადარჩენას. სანამ ბელავერში ხელი არ მოაწერეს იმათმა დაშლაზე თვითონ და იმითო თქვა გამსახურდიაზე დინების საწინააღმდეგო მიდისო ხო ამ კაც კიდე რა ეკნა სიტუაციის ძევალი იყო ხა 9 აპრილის ერთ-ერთ მთავარ იმას აქტორს როგორი თქვა იცით რა საბჭოთა კავშირი არ უნდა დაიშალოს და უნდა გაგრძელდესო არ გამოდიო ხო და თავიანთ დაშლებს თავიანთ გარიგებულს თავიანთ მოუნდათ დასავლურად ცხოვრება და ხალხის მართვა სოვეტიკურ ამაში კიდე ჩვენ გვაბრალებენ და ჩვენ იმას თორე ჩვენ ბევრი დანაშაული მიგვიძღვის ბევრი სისულელე გვაქვს ნაკეთები ბევრი ბნელი წყავს ბევრი ფსევდოპატრიოტი წყავს და ბევრი პრობლემა გვაქვს რაზეც სამუშაოა თაობების და განათლება მისაღები არის მაგრამ აი ესე რაღაც მაზოხისტურად რომ ყველაფერში ჩვენ და მოკლედ ზიზღს გვინერგავენ ამ რუსეთის აი ამის ცოტა ის არა მაქვს რა ვერ ვეთანხმები ამ ყველაფერს როცა ისტორიკოსი უყურებ აი ამ თვალით. კი აქ მე საწინააღმდეგო არა მაქვს ისტორიკოსები არ უყვართ ხშირად ხოლმე და არც მათ მეცნიერებად მიიჩნევენ, მაგრამ ესეა ხოლმე სხვა ხედვით ხედავთ. მაპატიეთ სიტყვა გამიგზელდა და მადლობა მოწმინებისთვის. მოგისურვებთ. ერეკეთ, ერეკეთ სიმონ ბატონო, აზრის დაფიქსირებისათვის მადლობა ზიხთით, იმიტომ რომ მაინც კარგი აზრის, სხვა შეხვებული აზრები რომ ავიღოთ ჩვენაში გამჯდარი და აი ეს გვაკლია ქართულ კულტურას აი ესეთი ვთ აზრებით წნარად შვიდად და არა სიძულვილით ხო და აგერ მეთვე და შუქშინი მე-9 კლასიდან წაგიქრათ ხო ყველა საინტერესო წერილი ეს რუსული ლიტერატურაში შუქშინი ხო ეკრანიზირებულიც არის მაგის ერთ-ერთი ნაწარმოები ეცოდინება თუ კარგად ადგენ თავყოს რუსულ ლიტერატურასა და ხელოვნებას აქ ახლა ამ საუბარში არისო ხო არც პროგრესულობა და არც პროდასავლურობა იყო გარკულად ობიექტური, თქვა დახმა იმ სინამდვილეში, რომელსაც მიმყოფებით და მართლაც 100%-იანია, ბევრი არის, რომ დასავლეთს არ დაუნგრევია საბჭოთა კავშირი. ბევრჯერმეც მეთქვამს ეს. Ну, არა კაცო, აქ მოხდა რაღაცა სოციალური სისტემის, სოციალისტური კომუნისტური სისტემა გადავიდა კაპიტალისტურ რაღაც კომუნისტურ სისტემაში და ბუნებრივია, რომ ისე პრეტენზია აქვს მაგ ტერიტორიის სიყო მთავარი საკონტროლებდეს გამეგე და აი ესეთ ვითარებაში მოსახლეობა გაურკვევლად არის და განსაკუთრებით ჩვენ მცირე რიცხოვანი ერი ვართ ერთფეს ჭამთ. ჩვენ ვერ გამოვერკოთ რა გვინდა ხა ზურამახარიძე მოდი თქვა რომ არ მინდა უხეში სიტყვა თქვა რა ხა. მაგის მაგი რო წამოწიდა წინ ვიღაცებმა იმიტომ არის ჩვენი საქმე კარგად ხა. აა რუსული ბაზები რის ახამას რომ მოისმეს მართლა იმას ახლა ინვესტიცია კაპიტალის უნდა სამართლიანი ქვეყანა და ყველანაირად დაცული უნდა იყოს ახლა რუსული ბაზებით და ამით რა გარანტია მე არ წამართვა ყველაფერი ასე რომ ესეც რა თქმა უნდა ბატონოსი მო რაცა თქვით აქ ახლა რა ვიცი რეგენ უნდა იყოს კაცი ახლა ამის გაბათილება რა რატო დავიწყოთ მე არ მესმის ან რატო გავჯიუტდე რაც კარგია ავიღებ და ჩემ აზროვნების კორექტივებას მოვახდენ აი ეს გვაკლია ქართულებს ერთმანეთის აზროვნებაში რაღაცა ნაპერწკლით მოვაწესრიგოთ ჩემი და თქვენ მოვაწესრიგოთ ჩემი და თქვენი. აი ეს მაგლია ჩვენ კულტურა, კულტურა. ჩვენი პრობლემა არის თვითონ ერშია. მე აქცენტს ყოველთვის ქართველებზე ვსვამ. და ამიტომ არ გადამაქრა ეს ის არის იგი თორე რა არის კარგი და რა არის საკითხი ხო თქვენ ხომ გარკვეული მონახაზი გააკეთეთ. ანახეთ ჩემი
ის სად არის დამიზნების წერტილი, რა არის საქართველო და ქართული ცნობიერება. თუ ამ ქართული ცნობიერებას ჩავახედებთ ქართულს, რომ ჩვენშია პრობლემა, მითუმეტეს ერი მორწმუნე ვართ და ამ მორწმუნეებს ცოცხალ ღმერთი იცი ვინ არის და ღმერთი თუ ყოვლი შემძლეა, რატო გამყოფებს მაგ დღეში? აი ეს უნდა რამენაირად ჩვენივე ცნობიერება უნდა გავაკრიტიკოთ, გავარჩიოთ და ყველაფერი მოწესრიგდება და არ გვინდა რა ეს აჩაღები ყავს სათავეში ისე რაღაცა დაყოფა პრორუსულად, პროვრებლო და გახლიჩილი ერში ახლა გამთლენება როარ ხდება არც ერთ შემო და არც მეორე და ვისაც დიდი ხნით მან ბატონობის ის ქონდა რაღაცა გავლენის სფეროები, იმის სფეროში ზივართ. მე კითხვა ცოტა სხვანაირად ძავში. აი შემოქმედებით კოლექტივში რუსეთი ერევა? ეკონომიკაში და გეოპოლიტიკაში კი? რაც ბატონმა შემოთქვა 100%-იანი არის. მე ლაპარაკობ ხა შემოქმედება რატო არ უგათავისუფლდეს? შემოქმედება არის ცნობიერებაზე მომუშავე გარკვეული საშუალება. ხო, აი ეს წერლები, კინო რეჟისორები, ერის პრობლემები მათ უნდა გამოიტანონ და ხალხის ყურამდე მიიტანონ. არაკეთებენ ამას ხალხო და შემოქმედი ადამიანი რო ან პროდასავლურება პროპაგანდას ეწევა, ან მეორე შემოქმედი პრორუსულს, ჩვენ ისევ გახლეჩილებაში გვამყოფებს. აღწეროთ დასავლეთი, აღწეროთ ისა და ისინი თავთავისუფლად არიან და შემდგომ ნელ-ნელა მოხდება, კაცო ეგეც მოხდება და არ არის პრობლემა რა. როცა მთლიანად გლობალიზაცია შედგება, ვიღა იქნება მტერი? ხო, ახლა მაინც რა 2 პლუსიანია მაინც. გინდა არ გინდა ესეა დასავლეთის თავის იმპერიის საზღვრების გაფართოებას ცდილობს, რუსეთი თავისას და ცდილობს მოკავშირეები მოიმხროს და ამ ორ ცეცხლში პატარა საქართველო არის და თუ აქ ჩვენ გონიერება არ გამოიჩინეთ, ჩვენ განადგურდებით და ჩვენი მიზეზი რუსი და დასავლეთი კერგე, ჩვენი მიზეზი ჩვენ ვიქნებით. ჩვენი განადგურების მიზეზი ვიქნებით ჩვენ. აი როგორც მაგალითი ბატონო სიმონ მოიყვანე რაღაცას გახნით, გახსნი მოواردება ტიპი წაგართვის. რატო აკეთებ ამას? რატო? ყანწი ოგიჭირავს ხეშდას პატრიოტობაზე. მე სიყვალე იქ პუტინმა დაგირეკა, ეგ გააკეთეო? ჩვენში ძევს რაღაცა მამაძაღლური. ასევე რუსი ძევს რაღაცა მამაძაღლური. რა ცნობიერება იყო ესეთი, რომ რუსის განვითარებასაც ხელს უშლის ის ცნობიერება. მივდივართ ისევ იდეალიზმამდე. რა არის იდეალიზმის ის გაგება? ცნობიერება გადამწყვეტი თუ ყოფიერება? ჩვენ ხომ ისევ როგორც ჩვენ ესე იგი ყოფილი საბჭოთა სივრცე, ისევ იმ ძველი კატეგორიით დავადგეთ ახალ ცხოვრებას, ყოფიერება განსაზღვრელი ცნობიერებას. ეს როგორ როდის ამოიფხრება? ყველაც ილაპარაკეთ, ახლა ეს ცნობიერების უპირატესობა შევნიშნე დიდი ალბათობით. აი ეს გვაკლია, ეს უნდა გაფართოვდეს, იცი მე? მოსმენის კულტურა, ლაპარაკ მოახჩობთ რა ადამიანს. კარგი რა, ახლა მე რო დავახჩო ახლა ვიღაცა იქ არა. მოსმენე რა, მადლობელი არა ხარ მეტყოლებს ადამიანი? რატო ახლა თქვენ საუბრის მოსმენის დროს იოტისოდენ და ის არ მიგზნია რამე? აი შეუ რაც ხოფა რა, უი რაღაცა ჩემასაც არის ძახისესა. რაღაცა რაღაცა კრეტინის მეკჭირს რა. მან და მაინც უძურებით იმას რომ სიტყვა სიტყვით რომ გაიმეორე ჩვენ ახ შენგენაცვალე. ესე იგი ლიდერობა გინდა. არ არის აზრის პლურალიზმი ჩვენთან არ არის. აზრის პლურალიზმი კი არ არის. აზრის რაღაც არის დაპირისპირება, აი ნებელობითი არის უფრო. ნებელობა განსაზღვრავს ქართულ კულტურასა და ყოფიერებას ვიდრე ინტელექტი და მენტალობა ლათინური სიტყვა როი ხმა. ანუ ღმერთმა გვიმრავლოს ესე წყნარად მოსაუბრე ადამიანი და ამატონო მოვისმენე და რაღაცები სწორი აქცენტებია და აი ეს სწორეს ავიღებ. ჩემი მასში შემოვიტან. ხო, მართლაც აი რაც რა იყო ახლა აქ ისეთი რომ კომბლით გამოვეკიდო. აი რა იყო მითხარით? რა? და უბრალოდ მე უფრო გარეთ გასულ ამბავს, გასხვება რა არის? მე შიგნით დაავადების მიზეზები ჩვენშია. გარეთ არ გამაქვს. ორივე ჩვენ შევაერთებთ, ხო? მოსაუბრე ბატონი სიმონვე, ნახეთ გარეთ, ესე იგი საგარეო პოლიტიკა, მე საშინაო. სამედიცინო თვალსაზრისით, ესე იგი ეს მკურნალობს სომატიზმს, მე ფსიქიკას. ეს კი ერთია. ჩვენ უნდა გავერთიანდეთ, არ უნდა გავყოთ სომატური მკურნალობა ფსიქიკისაგან. ეს ერთია, ერთი. ასევე პოლიტიკას მეგობრობა, ახლა არ უსმენთ ერთმანეთს, არა ხალხო, ამას ვიზახის სულ რა და განსაკუთრებით რაც ცოტა უკვე შემზარავია, საქართველოს მითიზირება რა. ეს რა მითები და ოკულტიზმი და რა ეგზოთერიზმი და რაღაცა სისულელეებით, მკითხაობით დღითი დღე მრავლდება ცნობიერების დაბრეცვა. მისტიკაში მოუჯექით ერი ხალხო. ამით სარგებლობს მთავრობის გარკვეული წრეები და მასხრად გვიგდებს, თვითონ ცხოვრობენ და ჩვენ ვაჩმურიკებენ.
ჩვენი ვეპა პრობლემაა ეს ჩვენი ვე. ჯერ მოვაგვარო ჩვენში და მერე მივადგეთ რუსეთი იქნება თუ ვიღაცა, ხო? არა, არა, არ აკვავს რა ინტელიგენტები რა. ადრე საბჭოთა კავშირში მაღიზიანებდა ის კიდევ მეორე რომ დიქტატი მოსკოვიდან იცი რა არის? აი კინოს ვერ გადაიღებდი რა კინოს პირდაპირ გაგებით გეუნები. ახლოს ვიყავი მაგ კულტურასთან, ახლო ხალხი მყავდა. აკაკი ბაქრაძეს პირადად ვიცნობდი. თუ მე არ მქონდა მისასვლელი იმ რაღაცა მე შეკრებებს იმას ხო ქონდა, იმას გარეთ გამო ქონდა ესა. ბიჭო, ფილმებს ვერ ვიღებდით მოსკოვის გარეშე, ვერა. თუ გადავიღებით, ვერ გავიდოდ და სანამ იქიდან ჩამოსული ხალხი ანეს წაიღებდნენ მოსკოვში და დაჯდებოდნენ პარტიული მუშაკები და თვითონ სიტყვაზე იცი რა ეს ამოიღეთ, ეს არა და საერთოდ გადააგდეთ. ესეთი რამე ხომ აღარ არის მეთქი. ეხლა მთლიანად ერი ვის ჩაბარდა. ჩვენს მე არჩეულ მთავრობას ჩაუბარდა უფრო მეტი. თავრობიან ერიანა ჩაუბარდეთ სამგდელოებას. აი ეს არის ჩვენი მიზეზი. დავა წამოვალს უმანდ და მივიდე რა. იმიტომ რომ მეტაფიზიკასთან კავშირის პრეტენზია ამ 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 ორგანიზაციას აქვს. ზე მეტაფიზიკა აი უხილავი სამყაროსთან ხიდის გადება. ან ჩავწყვიტოთ ეგა და ელემენტარული ჰუმანური ქვეყანა შეგვნათ ან კიდე სწორი დავასწოროთ ურთიერთობა მეტაფიზიკასთან. აი ჯერჯერობით ერში არ გამოჩნდა ინტელექტუალური ძალები, რომ ძალიან დამჯდარი ინტელექტუალურ დონეზე წმენისეულად გააკრიტიკოს არსებული ჭირი საქართველოში. არა, ვერა რა, იცით რატომ? ნაციონალიზმი არის ეგა, ნაციონალიზმი. და ახლა შეეხო მაგას იმ წუთში გეტყვიან ტერი ხარ. ან კიდე ვიღაცა სახალხო თუ თქვა შუქშენს ვკითხულობდი, შეიძლება ჭოლოკი გესროლოს. ამ დროს არა, მე იცი რა, რუსული და კაცო, ეს პრაქტიკაში გამოვაჩინო და რა დათვებიც არიან ისენი, რაღაცნაირად დათვი ისე ისეთნაირად მიუდგეთ რომ დაგიქვემდებაროთ. ჩვენი ინტელექტს ხო ყველაფერი შეუძლია. როცა ღმერთთან არის ინტელექტი, აა რუსი რას დაგვაკლებს ან ამერიკელი არ გამაგიჟოთ რა. ღმერთი გვამსახურებს ორივეს. აღმატებული ვიქნებით. ხო მეტი პრეტენზია გვაქვს ჩვენ ჩვენი რწმენით და ჩვენი ისტორიით და 3000 წლის კულტურა გვაქვს. მე ეს ვხედავ აწმყო კულტურაში რომ ჯერ ჩვენ რაღაცა გაუბედურებული ერი ვართ რა. ერთმანეთს ვერ ვიტანთ, განსაკუთრებით გარეთგასული ხალხი ერთმანეთს ვერ იტანს რა. რა გჭირს ხალხო? ამიტომ არის რომ ჩვენ ჯერჯერობით ჩვენ ჩნობერებას უტრიალოთ. აქ ჩვენ გვჭირდება ფსიქოლოგები, ფილოსოფოსები, სოციოლოგები მუშაობდეს მენტალურ პრობლემებზე. ეს მენტალობა ჩნობერება მოწყდა თუ არა იმ წარსულ 200 წლიან ბატონობას ჩნობერების ბატონი როქვია რუსეთს? თუ არა, თუ ჩნობერებით იმასთან ავარ რაც ამ ევროპელი გახდეთ, თქვენ მაინც იქით წახვალთ. აი ეს ურა მახარაძე ახალგაზრდა კაცია და არ მომინდო მაგ აი ეს რაღაცა რუსეთი ამ ნაციონალიზმ ამას არ გაიკარებს არც ერთი ლიბერალი რუსი. რა რუსეთში ლიბერალები განათება ამასთან მითაჭიდება კაცო. მოუძებნია თავისნაირ დებილს. არი რა იმათაც თანაც არიან ზურამახარაძეები, რუსები, რუსი ზურამახარაძე. ჩვენთანაც არიან და საწყენია რომ უმრავლესობა ამასთან არის, იმიტომ რომ ეს ზურამახარაძე სამგდელოებიდან გამოსული პიროვნება არის. რამე თუ ერი გადარჩება და ვინ არის გადარჩენილი, არი კითხავთ ამათი გაგებით ქართველი ერთზე რუსეთი. აი ეს არის შეცდომა რომ რუსეთი ერის ხსნელად მიგაჩნიათ. მართლმადლობას მიაჩნია. არა კაცო, ისეც გაუბედურებული ერია რა. გაუბედურებულია ბევრი რუსი კაცო. ხო და არის რა, ვიგინდარებიც არიან რა, რა ვიგინდარასებს წორდებით, ნუ. ჩვენი ვიგინდარები გვეყობა, რუსი ვიგინდარი, რომელსაც ზიზღი აქვს ქართველისა, კავკასიელების არის ბევრი. მაგრამ ამავე დროს არის განათლებულები, გამიგერო საქართველოს ფეხბურთს ბალეშიკობდნენ ძალიან ბევრი რუსები შეგანებულად და ძალიან ისე და მართლა ფეხბურთი ყავდა, აი წარმატება ახარებდათ ჩვენი ერისა. ნამდვილად ასეა. აი, მე არ ვიცი თქვენ უსმენით თუ არა სხვადასხვა ინტერნეტი ხო გვაძლევს სამი საშუალებას. ინგლისური იყო, ქართული იყო, რუსული იყო და კომენტატორებს უყურებდა. გადავრთეთ რუსული არხზე გადავედი მე. რუსული კომენტარი. ბიჭო, როგორ აქებდნენ ქართველებს იცით? რა, შეგნებულად აკეთებდნენ, გაგიჟებენ? მართლა გულწრფელად ბალესიკობდნენ რა. აი როგორ ვისაც არ ხდებოდნენ, აი როგორ იყო თან გააზრებული კომენტატორები ყავდათ იმან. ჩვენთან რა, ქართველი კომენტატორია, ეს კომენტატორები არ არის. მაგრამ იქ უფრო ესმით საკითხი. ასევე ინგლისურ სივრცეში ესმით რა ანალიზსაც აკეთებენ, მოსასმენად ღირს. ბიჭო, ქართველებს იმაზე გავსწორდეთ რა. რა გვაგიჟებენ? არ გავგიჟდები. მე არ ვიცი რა წარმოადგენ. მაგრამ ვერ დავინახე რომ ტელევიზიით ეხლა სიზულვის აკი არაფქვევდა ის. აი ყველა გადაცემები ჩართო რა.
რუსულ არხზე მიდიოდა ყველა ჩვენი წარმატებები, კაცო. არის ეგ, არის. თხოვთ რომ ეს არა, მან აკრძალეს ყველაფერი და შეგნებულად ქართველი რატო აკეთებს ამას თავრობაში? გეუბნება ვინ მე რატო ეტენები იმას, რომ პოლიტიკა არ არის შეტენვა, შევეტენოთ იმას. ამიტომ პრობლემა ჩვენ მენტალობაში არის და ვაკლია რა მოაზროვნე ხალხი ნამდვილად ყვა. ესე ძველი ინერციით კომუნისტები რა ლექციებს ნიკითხავენ, აკა რას? რუსების დედავატერე ამერიკელები უკეთესია. არ არის ეს სწორე. ეს მოაზროვნე ესე არ უნდა მსჯელობდეს. ანალიზი უნდა გააკეთოს ორივე. და ჩვენი პრობლემაც უნდა წარმოაჩინოს. ჩვენ რა უპრობლემო ვართ ამ წუთში? ერთმანეთის გამტანიერი ვართ? ერი რომელიც აი ეხლა რუსებმა დაავალა ეხლა რა ქვია მთავრობას რომ გოგი წულაია 4 წელი მიეცათ მაგისტვის და გადაემთის იქითებინათ რისი გულისთვის ახლობელმა ქალმა ნახე რა გაუკეთა მოისყიდეს დღესაც პირდაპირ უთხარი ბატონო გოგი იმ ხალხს ხო იცნობეთ კი როგორ არო მოთხარი რა სინდეს აი არა წუხებს ინდეს ან დაალუდა რა დაველაპარაკო ესე კიდე მიჩივლებსო ის გადამალესო ჯო რა ქვეყა ეს რუსმა გააკეთა ეხლა ჩვენ თუ ერთმანეთი გიყვარს ჯო ხელის ფათურში 4 წელიწადი როგორ უნდა მისცე ადამიანს და აღრიტინო გარედან ა ხოლოდ ეს ხო მაგის გულისთვის ეს ხო ჩაუწეს მაგას ეს ხო ის ქალი გადამოიყვანეს თავის ჭკუაზე ფული მიცეს რა არ უნდა ამას ბთენთახმოვანი ჩაწერა მაგან რომელი ნამუსიანი ქალი გააკეთებს იმას რაც მაგან გააკეთებს გოგიწულაი ის კაცია რომ ქალს ეტაკოს, ძალაიხმაროს, ტყეში, ანცა, ეგ კაცია მართლა? მაშინ არ დაველაპარაკო. რატო გაუკეთეს ამას ესეთი რამე? იმიტომ რომ მან ტელევიზიით, სახალხოთ, აი ინტერნეტში შეაგენა დედა ბერა ივანიშვილს. ეს შემეშალაო მითხრა. აი აღიარა რა კაცმა ჩემთან. რას არ გააკეთებინებს ხალხის ველი? და წამოცდა ეგა. ხო და შურის ძიებას ემსხვერპლ ეს კაცი ხო? და 4 წელი კაცო? ესეც რა რატო დაუკავშირე? ეს რა რუსეთიდან მოვიდა ბძანება? მაშინ უნდა აუჯანყეთ რუსებს რა. ჩვენშია პრობლემა ჩვენში. არანაირი არ ჩემწყალე ვართ, არც სამართლიანი ვართ. რა არის ჩაწყობილი საქმესო? თითხნი და ციხეში უშვებ კაც. მე შეგეტყვი აუპატიურა თუ რა? ქემეც გაეუპატრები ნამკაც რა და დამტკბარი ყო მაინც? ან ვინ უნდა გააუპატიურო? ბოზანდარა ხალი წამოყვა იქა, დაგათრო, ჩაგიყარა რაღაცა, გამოგაშტერა. გაფათურებინა ხელ უაზრო კაცი, რეც არ გააკეთებს. ახლა რო დამათრო, თმე შეიძლება და მაგა ჭკუაზე აღარ შეიძლება, წინა უკან აღარ მიწოდე რა საით მიდის ხელი. და ამას რო ჩაიწერს ხალი და მე ვითომ უჩივლებს და ო რა სასამართლო ყავს? ა? როგორ გაბედა და კაცმა ხალი როგორ დაჩაგრა? თან რამდენი წელს იყო ის ხალი? 18 წელს? რამდენ ღობეზე გადანახტომი ქალია, იცი თვით მე? აი ეს მაგალითი უნდა გამოვიყენო რა ვქნა. ესეც რუსების ბრალია. ადრე კი იქიდან იყო ყველაფერი. ვერ მოხსენე, ვერ დაიჭერდი ვერავის. ვერავი არავის დაჭერა შეიძლება, მან შეათანხმა მოსკოვთან. ქლიანად მასზე ვართ დამოკიდებული ჩვენ საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა საქართველოს რო ერქვა. აი ახლა ესე ვართ. ხომ ვართ ქლიანად დისტანცირებული თუ არა, რაღაც საკითხებში მაინც თანამშრომლობთ, ეკონომიკ ჭირდება რა ხორბალი რაღაცა და მე შეგეტყვი ხოლმე მუქთად გვაძლევს რამეს. ჰა, არაფერს მუქთად არ გვაძლევს. ყიდულობ და რის ხარჯზე? ჩვენი გასტარბაიტერების ხარჯზე. ასე რომ ჩვენ რუსები კი არ ვინახავს ახლა. ჩვენი გასტარბაიტერები, იქით რაღაც ესხები. რუსები კიდევ მკაცრად ეს ტერიტორია ჩემია. ამას არც მალავენ ისე რა. ну არ არის პრობლემა იყოს ჯანდაბა მაცხოვრე და კისერი გიტეხია ხო კისერი გიტეხია მაცხოვრე რა და საერთოდ ჯარებიც გაიყვანე ჩემი ტერიტორია ეგა და მე თვითონ მე ეხლა ე ბიჭო რაღაცა ვქნა და აფხაზებს დაუმტკიცოთ რომ გვიყვარს ეგ ხალხი რა თუ ასეთი მოწმუნეები ვართ ოსებს დაუმტკიცოთ ნათესავები ოსები ყავს კაცო ქვეყანა დაუმტკიცოთ რომ არა რა შენთვის მტერი რა ესეც კი ვერ გავაკეთეთ ჩვენი რწმენით რანაირი წმენა გვაქვს ა? ხო და ახლა ყველაფერი გადააბრალო რუსებს და პრობლემა ის კი არ არის ჯარი გავა თუ არა. ომი არატყდება მანდ. არატყდება ომი. სიცხლე რა თმინდა ახლა კიდე დახოცოს ვიღაცე, მან ჩვენ დახოცოთ ვიღაცე. აი შედა პრობლემები გონოსეოლოგიური თუ მოვაგვარეთ, ჩვენი ხარვეზები ჩვენვე განვიხილეთ და არ მინდა სხვების ქება დიდება. ახლა ის გამაკლია რუსმა მაქოს და ამერიკელმა კიდე.
შესაძლებელი ჩვენ შევაკოთ ვასიამოვნოთ და ჩვენი ამერიკელი კი არ უნდა გვაკრიტიკებდეს და რუსი ჩვენვე გავარჩიოთ ჩვენი ნაკლოვანები და გვერდზე გადავდოთ ჯერ ამას ვერ მივახციეთ ჩვენი მთავრობა დაკავებულია ფულის კეთებით ვინც ავირჩიეთ თავის ახკარს ხედავს ეგ არის და ეგა ჩვენი პრობლემა ესეც რუსეთიდან არის არა ვერ გავერკვიეთ რას რა გვინდა ვერ გავიგეთ რა ნატო გვინდა ჟუჟუნა გვინდა კატო თუ ფოთოლა ვერ გავარკვიეთ ვერაფრით ვერ გავარკვიეთ ვინ გვინდა და რატო გვინდა ერთი ძახის მეორე ქვეყანა სადაც 333 პარტია რეგისტრი რა ქვია ქახალზე რეგისტრაცია შეხლა რამდენი გავა მე ყველას თავისი ამბიციები აქვს მე ერთი აქით გაერთიანდა მეორე იქით გაერთიანდა იქით კოალიცია სული არეულობაა რა ეჭო ეს წელი როგორი იქნება რა ვიცი ღმერთო გუშველა კეთილ კიდე ერთხელ ბატონ სიმონს მადლობა და სხვასაც დაუთმოთ მიკროფონი ცეთხვე შემასაჟებს ბატონ რეზონ საკითხთან დაკავშირებით დიახ თანამედროვე ახლა საქართველოსი ეპოქაში არის ნივიც ყალებს თქოს პარადინუტებად თითულებიან ლიტერატურულ დარგში და ეს ფილოსოფოსები ვინც არიან დღესდღეობით რა ანუ ახლა სადიმას არ ვიტყრო ძალიან ისე მაგრამ ნუ ვისაც აქვს გავლენა ახალგაზრდობაზე მაგაზე მინდა რომ თქვა რუსეთთან დაკავშირებით რა მაგათი აზრები მაგათ პოზიცია როგორი მე და დავკვირებთ უსმენდი აი ესაც ბერძენიშვილები თოსის მაისურაძეები ეს პოლიტიკულ პარტიები და მაგათი იდეოლოგია დაკვირებთ უსმენდი მაინტერესებდა აი რა არის ეს მიმართულება ეს რუსეთთან დაკავშირებით და გააჟღერეს ეს არ დაუმალიათ და ვიტყვი ხარ ასა რა რა თანამედროვე ანტირუსული რაში მდგომარეობას მაგათ გაგებით. ასე იგი დღეს პრობლემებს კარგად ხედავს ხუთაშორის, ეგ მივესალმე მაგას. პრობლემებს ხედავენ, რომ საქართველოში არის ესე იგი ველური კაპიტალიზმი, მიმტაცებლობა, დიქტატურული მიდგომები, კორუფცია და სინდიდრის მომხოჭელობა. ამას ხედავენ. და რადგან ასეთი სიტუაცია არის საქართველოში თის შეშერე რომ აი პრობლემას დადასტ და აი რუსეთშიც არის ესეთი ისა სოფხედულობა ესე იძახია იქაც პუტინი არის ისიც მომხეჭველი ისიც ველური კაპიტალიზმია და რადგან იქ არიან ესეთი იდეები ანუ მარქსიზმი სოციალიზმი უარი უთხრეს იქ რადგან იქ და ესეთ ველური კაპიტალში გადაეშვნენ აი ჩვენთანაც რა ხან ისე სიტუაცია რუსეთი მაგიტოდ დამნაშავედა ევროკავშირი დღევანდელი ევროკავშირი არის სოციალურ თანასწორობაზე მინიმალური ხელფასია სოციალური ბადეა სუბსიდიებია სოფლის მეურნეობაში და პროდუქცია იაფიღის ამ ეგენ უსმენ და ეს ლეპარკუნდა რადგან ესე იგი ჩვენი მთავრობაც იმნაირია რუსეთის ნაირია აი რუსეთია დამნაშავე ამაში მე მაგაში არ ვთანხმები, იმიტომ რომ ანუ რუსეთი შეიძლება, ანუ სხვა ქვეყანა შეიძლება ყოველთვის იყოს ასეთი და ხა შენ ის რა შუაში ხა. ნუ კი გავლენა აქვს, რა თქმა უნდა, ხა ჩვენ მეზობელია რუსეთი მაგრამ მე არ ვთანხმები მაგას, რომ აი მაგალითად ხა აი უსამართლობაში, ქართულ კულტურაში აცარეს ეს მონხოჭელობა და უსამართლობა და მე უნდა ვიყოდი და შენ გაგაკოტრო, რუსები დავნაშავები არ არიან და აი ეს პრობლემა არის დღევანდელ თანამედროვე საქართველოსშიო ეს ლიტერატურა მწოდნეები და ფილოსოფოსები ანტირუსულშიო ზიან აი ამ მიმართულებით მიდიან რაშიც მე ვერ დავთანხმებ მაგრამ ნუ ესენი ესე ჩელობენ და კიდე გამომდებ რომ აი ამ პრობლემის გამოსავალს აგვიხატავენ რომ ევროკავშირში უნდა გავწევრიანეთ რადგან აი ეს დამყაკებული სიტუაცია გამოსწორდეს როგორც ევროკავშირში ისე დონეზე მივალ. ანუ ჰუმანიზმი დღევანდელი ევროკავშირში რაც არის, იქით უნდა წავიდეთ. ასე ლაპარაკობენ. ფიქრობენ რომ ამით გამოსწორებენ სიტუაციას. ამ ეს თუ განხორციელდება და ევროკავშირში მაქსიმალური ინტეგრაცია მოხდება, პრობლემები რაც არის, გადაიჭრება. ასე ფიქრობენ. კეთილი, მადლობა გიორგი. ხო, აი ამატებენ კიდე ამ მოსაზრებას იმას, რომ რუსეთი დღემდე გვინიშნავს ეგრეთ წოდებულ ეგზარფოსებს. ბიძინა ივანიშვილს გულისხმობ, ხო? აი ესე იგი მანამდე მიშა სააკაშვილი მაგალთ გარეშე არ დანიშნულა, ეს გვახსოვს. და მიზეზი ეგ არის, ხო? რომ ესე სინამდვილეში ჩვენ ხვდებით, რომ მიზეზი მსოფლმხედველობაშია, მაგრამ აი რა გინდა ახლა, როგორ გინდა, რომ ეგ არგუმენტი არ გაითვალისწინო დღემდე რუსეთი ხელმძღვანელობას ეგრეთ წოდებულს მთავრობაში უნიშნავს საქართველოს. და ეს არის დაუშვათ ამ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილს. მე ვერ დავიჯერებ იმას, რომ მარტო ბიძინა ივანიშვილის ბრალია ეს, რა თქმა უნდა, სოფლმხედველობაა მთავარი, მაგრამ აი ეგეთი არგუმენტიც არსებობს და აქედან შეიძლება უნდათ რომ დავუშვათ
გამოიყანონ ისეთი დასკვნა, რომ რუსეთი ამაში უშლის ხელს. Да მე ვიტყვი, რომ ეგ არ არის ურიგო არგუმენტი. ეს ის გავაფართოვოთ ის აზროვნის ის მასშტაბები. მაგალითად ეთანხმები თუ არა იმას, რომ ქართულ სივრცეში ბევრი რამე არასწორი მიდის. სანამ ამერიკას გადავწყვეტი და სანამ რუსების გენევას დავიწყებ. მოგწონთ ქართული დღევანდელი, აი რა იდეოლოგია არის დღეს საქართველოში, აი რა თეორია, მაგალითად ახლა რომ მოდიან პარლამენტში ხომდათ, აი რა მოაქვთ, აი რა პროგრამებია გარდა იმისა, რომ იცი რა არის ქოცები, ნაცები და გაუთავებლად არის ნაცების გენევა. ეს 12 წელი ხო 100%-იანი ნაცების გენევა იყო. არაფერი არაშენებულა. გარდა რაღაც ყოფითი რაღაცებისა, მუდმივად იყო ნაცების ხელი ქვიშლის, ნაცების ხელი. როდემდე ვიქნებით ასე? ადრე საბჭოთა კავშირი იმიტომ არ შენდებოდა, რომ კაპიტალიზმი, დასავლეთის კაპიტალიზმი ასეთი დამპალი და აი ის ხელს გვიშლის და სულ ეს მიდიოდა. და როდემდე იქნება ეს, აი რა საწუება საქართველო, აი რა გვინდა, აი როგორ გესახებათ, აი რა იდეოლოგია საქართველოს საერთოდ? ადრე ვიცით რაც იყო, მარქსიზმი, ლენინიზმი ყველა სფეროში. გასაგები იყო და სწავლობდით და ძალიან ისეთი მებრძოლი ათეისტებიც იყვნენ. აი ახლა რა არის საქართველოში, რა არის? დაქსაქსულობა? აი რა ღირებულებებია წამყვანი საქართველოში ქართული კულტურის გათვალისწინებით? რომ არავნოს ქართულ კულტურას, ნუ კულტურა ლათინურში ყო შენებას ნიშნავს და შე რა ავაშენეთ, მე არ ვიცი. და წარსულში რა შენდებოდა, ის არა გვაქვს. აი რა კულტურა გვაქვს ახლა ჩვენ? აი რას ვაშენებთ? გარდა საკუთარი სახლებისა, მაქანების ყიდვისა, კარგად ჩაცმისა და თითეული ადამიანმა კულტურა აიშენა. რითი? ფული აქვს მაგარი, მანქანა ყავს, დაჩა აქვს, სახლი აქვს და დააცეირნოს. ეგ შედგა როგორც კულტურა. ქლიანი ქვეყანა რას აშენებს? ვენი აზრი. ქისანოვიც ყველას საქართველოში მაგ მხრივ ბატონორის ვაინ რომელიც იყო მაგის ნიშანი, რომ საერთოდ არანაირი იდეოლოგია აღარ არის საქართველოში, აი სრული სიღარიბია მაგ მხრივ. საერთოდ რა მარტო არიან ჭამათქლეფაზე გადასულები და ვინ რა როგორ გააკეთოს ფული, მერე პარტიებმა როგორ გაინაღდონ თავიანთი ადგილები პარლამენტში. აი გარი, აღარანაირი. ისიც ელემენტარული კი არ არის, შრომითი კანონების ამოქმედებაც კი არ უნდა. ეხლა ეს რაღაც სისულელი კანონი რო შემოიღეს, აბა გააკეთეთ, შემოიღონ შრომითი კანონები, საათობრივი ანაზღაურება, რატო არ აკეთებენ? საერთოდ არიან მომხოჭელობაზე გადასულები. და რაიმე იდეოლოგიაც კი არ აქვს და ვისაც აქვს იმათ კიდე გამოვიდნენ ეს. გელა ისევ შემოვალ დისკუსში. ესე იქნებ რუსები ეუნებიან, რომ არ შეგეს კანონი არ შეიტანო ესა. იქნებ რუსების ბრალია. რა სიტყვა? არანაირი რუსები, საერთოდ არერევი, საერთოდ არც ვაინტერესებს რუსებს უნდათ უბრალოდ თავიანთი გავლენის სფეროების გაფართოება. ეგ რა თქო, როგორც ასეთი რომ რა იდეოლოგიის იქნება აქ, ვინ იქნება, აი აღარც აქცევენ ყურადღებას საქართველოს. უბრალოდ ეს თქმა მინდოდა, რომ არანაირი იდეოლოგია არ არის და ვისაც აქ იდეოლოგია, იმას კიდე გამოვიდნენ და დაიწყეს თუ თუნი დაფინანსება არა გვაქვს, ის არა გვაქვს, ეს არა გვაქვს. აი ეს ლორდკიპანი, ლევან ლორდკიპანიძე, სპეციალისტი, აი ეს კავკასიური სახლი არა, ესეთი უნივერსიტეტია, რაღაც დაწესებულება. სპეციალისტი სოციალ-დემოკრატიული მიმდინარეობაა და აი ამათ ახალგაზრდები არიან და ამათმა უნდა აიყონ. ამათ უნდა კონდეთ რა, დიდი ყურადღება მიქცეული. ეგენი თუ შეიძლება ითქვას ჟარგონი, ეგენი რასაწვევიან. მე ვიცნობ მომის ლევან ლორდკიპანიძის და მაგებს ასე თუ ისე გარკვეული იმას დროს უთმობდნენ, ჯერ კიდე ობიექტივი ტელევიზია 15 წელს უკვე სრულად სტუდენტი იყო მაშინ. აი ახლა ეგენი რასაწვევიან ჟარგონი სიტყვა რო იხმარო. ამათ აქვს ბატონო ეს იდეოლოგია, ამათ აქვს სოციალ-დემოკრატიული ევროპული ოღონდ. აი როგორც ევროპაშია კაპიტალიზმი არ იქნება, იქნება აი როგორ ჰუმანური კაპიტალიზმი რა, ეს როგორ თქვა, ჰუმანური კაპიტალიზმი, ნახევრად სოციალისტური. მე მომწონს მაგალითად ამათი იდეოლოგია, მაგრამ სუფთა ევროპული, აი მართლა როგორც არის ევროპაში, შვედეთში, ნორვეგიაში, გერმანიაში, თუ ისეთი ლექციები მიყავთ, მაგრამ აი რა აზრი მარტო ლაპარაკი ხო არ არის, საქმეს არაკეთებენ, არერევიან პოლიტიკაში, ჩვენ რო ჩავერიო თო რაღაც მეરે გაგვსვრიანო ისაო ესაო და არის, იმიტომ რომ აი ძირთად მომხოჭელები კიდე ესენი არიან და ამათ უნდათ დათრევა ყველაფერს.
აი მას იმას მომფრო საერთოდ შრომითი კანონი არ ამოქმედეს საათობრივი ანაზღაურება უნდა და ვითომ შემოღება არ გააკეთეს ბიზნესში არ ვერევითო ამ თუ არ ერევიან ბიზნესში აბა მაშინ როგორ იქნება ეს ნაცირობრივი მაინც უნდა ჩაერიონ თორე ისე არ გამოვა არაფერი იქნება სულ ასე ჩაუბი და ანაზღაურებაც არ იქნება ნორმალური აი როგორ თქვენ თქვით ხო ეს თქვენი გოგოები რომ უშაობენ მაგალითად და 3000-მდე აქვს ანაზღაურება აკრო იყოს 3000 ლარამდე მასე ანაზ მინიმალური შემოსავალი აი მართლა იქნებოდა აი ნორმალური ცხოვრება წავიდოდა მართლა ამის თქმა მინდოდა კეთილი ნგელა მადლობა მითხა ხო არ უნდა ვინმე სრულად ხო არ აქვს ესე იგი როგორც გელამ თქვა ჯერ რაც მოვისმინე იდეოლოგია როგორც ასეთი არ არის გარკვეულ ჯგუფს რაღაც შემუშავებული აქვს აი რაც დაასახელა კავკასიური სახლი და გარკვეული მათაც უსმენმე ხანდახან გავიგო ეს ვაშწვეთი არის გავიგეთ უბრალოდ ამის პრაქტიკაში განხორციელება ერთობ ძნელი იქნება იმიტომ რომ ეს უნდა მოიცვას მთელი ქართული ცნობიერება არ არის ქართული არა საქართველოსი მაცხოვრებლი ცნობიერება ქართული ცნობიერება რამოსატანია საქართველოსი მარტო ქართველი არ ცხოვრობს ხო 700-700000-მდე სხვა ეროვნების წარმომადგენელია საუკუნეებით რო ცხოვრობენ ჩვენთან და ისინი მოქალაქეები არიან და საერთო იმაში გინდა არ გინდა ჩვენ კანონებში ეწერებიან ხო ამიტომ მთლიანად ისეთი იდეოლოგია უნდა აწარმოოს ქართველმა რომ ეს ყველა ერისთვის ვინც მან ცხოვრობს ეროვნებისთვის მისაღები იყოს როგორც საქართველოს მოქალაქისა ხო თორე ის ახლა შენთვის რაღაცა შექმნილი შენი რელიგია გაგდა ესე იგი ავტონომიას ფსიქოლოგიური ავტონომიას მივეტვით ჩვენ რომ რას ვეუბნებით იქ აზერბაიჯანის მოსახლეობა საქართველოსი ოდით განვე როა ჩეჩნები პანკის ხეობა საერთოდ იცით ვინ ცხოვრობს იქ რატომღაც საქართველოს თავი მოიყარა ქართველერმა ძირითადად ქართული კულტურა და ქართული ენოვანი ხალხი არის თბილისში და ეს ახლა ტერიტორიას კარგავთ ასე ჩვენვე კარგავთ ჩვენი უტვინობით ტერიტორიას ჩვენ უნდა ავითვისოთ ის რა ხેલા ტერიტორიაც გვაქვს ესე იგი ამ ეტაპზე დეიურე მაინც სადაც ჩვენი კანონი ვრცელდება არის 58000 კვადრატული კილომეტრი დე ფაქტო არის 79.9 მაგრამ ის 20% ჩვენ ვერ შევდივართ ტურისტულათაც ვერ შევდივართ ჯო ეს 58000 კვადრატული კილომეტრი მაინც ავითვისოთ რა საცხოვრებლად კი ძიმე ესენია რელიეფი საქართველოსში ხო ძალიან ისეთი ხო მაღალმთიანი რეგიონებია დამატებით ხარჯებს იწვევს მაგრამ ბიჭო ვარდი უკლე თვის მოგრეფია საკუთარ ოჯახს რო გადაყევი თუ სამშობლოს სიყვარული გაქვეყნისა სახლის სიყვარული ცოტა გააფართოვე სახლის სიყვარული გაიტანე თელ ტერიტორიაზე არ შეიძლება არა ზონწიერი ისე და ისე მივედი ისევ ადამიანთან. ადამიანი კიდე რასთან არის დაკავშირებული? რომელ მეტაფიზიკური ძალებთან? ან რა ფილოსოფიური იდეალისტური თეორიებს ატარებს თავში, ან რა მორალური ღირებულებებს ამატარებელია? ხო, ერთ სწავლობს ფილოსოფია, მეორე სწავლობს აქსიოლოგია ღირებულებებს. ჩვენ არაფერი არ ვიცით ახლა, არ გამოვა რა მეგობრები ესე, არა, კროსვორდული ცოდნა ჩვენ არ გამოგვადგება. რაღაცა საბუთების გულისთვის ინსტიტუციარული ეგეც არ გამოგვადგება. ხო და აგერ ვეშაპების გარემოცვაში ვართ ახლა ირანი ვეშაპია თავის ტერიტორიით და დემოგრაფი თურქეთი ვეშაპი არის დემოგრაფი ყველაფერს აწარმოებს ხო რუსეთი ცოტა შორს არის მაგრამ მაინც ახიფათობას წარმოადგენს ხო იმიტომ რომ ის ტერიტორიას ართმობს არანაირად და ამ ტერიტორიაზე თვალი თურქეთსაც აქვს რო იცოდეთ რა არა ბიჭო რა და ყველანაირად აძლიერებს ესე იგი ღირებულებების თვალსაზრისით ვინ აღირებულებს არცელებს პირველ ადგილზე მაგ ტერიტორიაზე თურქეთი არის. ყველაფერი შემოყარატა და ნაკლებია რუსეთის გავლენა ჩნობიერების თვალსაზრისით. იმიტომ რომ ერთი ტვინი გვაქვს ჩვენ და ჯერჯერობით ერთი ტვინი გვაქვს საბჭოური სკოლიდან გამოვედით ქართულ ენაზე ჩვენ რუსულ ენაზე ისინი. და თურქეთი მოგემულია ამ ახსნამ საზღვრებისა. სული მოითქვა უფრო გამიტრა თურქეთი ბაზარი გააფართოვა და საქართველოს დამშეული ქვეყანა თავის პროდუქციას აკასაღებს. ხო არის ესე? თურქეთი და რუსეთი გვაჭმევს, გვასმევს და გვაცხოვრებს. ხლა საფრანგეთთან არაფერი არ შემოძა, თუ შემოვიდა ის ძვირადღირებული კონიაკი, კამიუ, რომელიც კანადაში არ არის და საქართველოს აქ ჩამომიტანეს, ბათი იმ ვიღაცამ, იმით კამიუ, კონიაკი თანაზე ისენი აქვს მაგათ გარკვეული ისენია, რა ქვია, ლეველებით როგორ ქვია მაგას ხარისხებით, ხო? საქართველოსში $100 ვინ გადაიხდის კამიუში. აი რომელიც გარდა იმ ლევანისა და ვიღაცეებისა, ნუ ბიძინა ივანიშვილი კაცო. აი ეგ შემოვიდა და რაღაცა დებს ფაკაძეებისთვის, რომ შორს არ წავიდეს და ვასაძეებისთვის და ასევე
ის ვისკები, რომელიც $100 არის, დოლარი. ლარებზე ეს არის 300 ლარი და 400 ლარი. გამაგებინეთ ხალხო, ეს ვის რა თქმა უნდა, ეს ხომ ფუფუნების საგნებია. და ავატონო ღირებულება თურქებმა შემოიტანა. სერიალები უფრო მეტად თურქულია ვიდრე რუსული. რუსულ სერიალებში რუსული სულის პროპაგანდა კი არ არის. დასავლეთის პროპაგანდა რუსულ სერიალებში გაოცდებით. დასავლული მორალი, ხო, იგი ლიბერალიზმი იქნება, თელი რიგი რაღაცეები. ხო, მე ხომ თვალყურს ვადევნებ მეგობრებო, არ გონია, არ გეგონოთ რომ მე გატყვევს. არ არსებობს. აი აგერ 20 წლის მანძილზე, 20-25 წლის მანძილზე რაიმე რუსეთმა ღირებული გადაიღო და მე არ მენახოს. ხო, ხო არის ინტერნეტი ძლევა მის საშუალებას. ლაც, ლაც, ლაც თან სადაც მიდიხარ მობილური, იქ უყურებ, აგზე ავტობუსში ხარ, ტროლეიბუსში ხარ. ხო, ეს სერიალები გნებავთ, ფილმები გნებავთ, ეს ღირებული, არაღირებული. 90% ფილმებში არის დასავლეთის პროპაგანდა, ისე რომ ბევრმა არ იცის. ამას ხო უყურებს ახალგაზრდობა. ჩვენთან რა არის? რაღაცით ხო, ხო გავკვირი თვითონ ჩვენ უფრო ევროპელობთ. აი რუსები უფრო აკეთებენ ამას. ამ დროს ისინი სიტყვით თვითონ ანტიდასავლურში ზიან. ესეც ხო პარადოქსია. ჩვენ კიდე სიტყვით ევროპელობთ და შინ არსით ვარ თუ გოიმები. ვერ გაფჩით ამ ჯიხობანას, ხო? ბიჭო, სად არის ჩვენი შემოქმედება, სად? რატო გამოდიან რეჟისორები და არაფერს არ აკეთებენ, არ იღებენ? თუ იღებენ ან რუსების გენება, ან ერთმანეთის დაჭმა არის, ან კიდე აღვირასო, აა, ახლა ჩემი ცოლის დაქალებით გინდათ ევროპელები გახდეთ. ეს სერიალია ხალხო. ეს თუ საქართველოს თუ ექსტენდენციები აქვს და დაგვცეული ვართ და ეგ არის გაუთავებელი გენება არის თელი სერიალებში და ბავშვებს ტელევიზორს ვერ ჩათავ სახში, ხო? ბავშვებს გენებითო ვასწავლოთ, გენებით გავზადოთ გოგონები და ბიჭები? არა, არ არის ეს სწორი ეგ არა. კერა უკვე მაქსიმალურად მე წერიდები რომ აუხამს სიტყვები ინტერნეტში აღარ დავდო ჩემი იმიდან რომ შეიძლება ბავშვმა მოусმინოს იმან და მე წერიდები უკვე რამდენი ხანია თუ დააკმეყებით. საერთოდ მე არ ჩემი გინები არ ზდედა და არც მაქვს. უბრალოდ სხვანაირი ლექსიკონი მაქვს, ცოტა ესეთი იმისა, სამღელოების მიმართ. აი რაღაც უფრო აი დახასიათება კომიკური, მაგრამ დედების გინებები ახლა დავდო ინტერნეტში და თქვენი დედა, თქვენი мама და სათათაოდ ყველას ჩამოუვარო, რასაც აკეთებენ მავანი და მავანი ცავსია, ხო, საფრანგეთიდან. ეს არ არის სწორე რა. იმას ბავშვები უყურებენ, ჩართავენ, რატო რა სიტყვები საუბარიც ვასწავლოთ ერთმანეთს. ამაზე კარგი, კარგი მეტყველება, მაგარია, კარგი, აი ჭარბი, მდიდარი ლექსიკონით რო ლაპარაკობ. ეს უცებ ადამიანები აიღებენ ამას, სწავლობენ შენგან. ხო, ერთმანეთსგან ახალ სიტყვას დავიჭენით, იაო, მადლობა, რომ ნახე შემე რაღაც არ მივაქციე ყურადღება. მე რა კარგად გადამის ჯელობს პიროვნება. ბოლო-ბოლო მე ჯელობის უნარები გამოვიმუშავოთ, კაცო. არა რა, არ გამოვა არაფერი მეგობრებო, ასე იცით. ზეგი, არაფერი არ გვაქვს. აი რა ღირებულების ვატარებთ ჩვენ რომ ეს გავაფართოთ და გარდა იმისა, ნაცების გენება, ნაცებმა კოჩების გენება, მე ორივე ერთად საჩივრებით გავივარდ ზოგი რუსეთში, ზოგი რა ვიცი, ზოგი კიდე ნიკოლოზი, მოდი რა ნიკოლოზი ჯავანაძე ვთქვათ რომ ეს კაცი საერთოდ კაგებაში არ არის რა. რბილად დაახასიათა სიმონმა ბატონმა, თორე ეს კაცი სად არის საერთოდ? ეს კაგებაში ტყემალზე ზის უხეშად რო თქვა. რა რუსების ქება დიდება, რომელი რუსების პური რო გაჭამეს იქ რაღაცა ქართველები, ეს რაში მაწყება? ამიტომ გაუთავებლად ამის ქება დიდება სწორია? არა ხო, და რატო გონია აი ამ ბატონ ნიკოლოს და ამ ტელევიზიას რომ რუსებში არის ხსნა? ეს არის უდიდესი შეცდომა. ადამიანში ხსნა არ არის, არც სახელმწიფოში არ არის ხსნა. არა ვართ ამოხსნილები არც კანადაში, არც ფრანგებში, საფრანგეთში ვინც ცხოვრობთ, ხო? და რუსეთი რატო გიხსნით? მე ვერ გავიგე რა აზროვნება აქვს და ნიკოლოს ბჟავანაძე იტყვის რომ ეს მოაზროვნე კაცია. და ამას ეს იტყვის რომ ჩემი სამშობლო მიყვარს. ხსნელად რუსი რო გინდა, შენ სამშობლო არ გიყვარს. ხსნელი ყავს ღმერთი. ამაზე გააფართოვე ცნობიერებ და წიგნები დავყაროთ რა. ანგლოსაქსებმა რაც მეატოვეს ევროპამ, ესენი თარგმნოთ ხალხო. ითარცა მორწმუნე ერმა და ამ ზღაპრებს თავი დავანებოთ, ამ მითებს თავი დავანებოთ, ამ გაუთაველ მტკიცებას რომ ქართველი მისტიკური ერია, რაღაცა მისია აკისრია სოფლიოში. რა მისია გვაკისრია? გამაგებინეთ მაინც რა, ვის გადავარჩენთ? ნიფხავ ჩახტილი ერი ვარ და სხვაგან გარბივართ, სხვა გვაცმებს, სხვა გვაჭმებს და გადახედეთ სხვის მიერ ვართ ჩაცმულები, სხვის მიერ გამძღრები და სხვისი სატრანსპორტო საშუალებები დავდივართ. თემაიც თავშეკავებული ვიყოთ რა. იმას კი არ ვიზახე, თავშეკავებული ვიყოთ, არ მინდა რა ეს
გაუთავებელი ხება დიდება წარსულისა და გახსენება დიდგორში რაგმირობა გამოიჩინეთ. ბიჭო, დიდგორს თავიდან პატარა გორში რას აკეთებ აგერ? რას ვაკეთებ? აი ახლა აწმყოში რას? არაფერს. რატო გადავაბარეთ სამღვდელოებას ჩვენ ეს? აი რატო, აი რატო გამიხსენით რა? თქვენ სულს რატო აბარებთ სხვა ადამიანს? ან თქვენი მატერიალური დოვლათი რუსებისკენ რატო გიჭირავთ ნიკოლოჯა? აი რუსები რატო აუსებს ბეღელს ამას? მე ვერ გავიგე. საიდან? არც ერთი რუსი ამას არ გაეკარება, ლიბერალი რუსი. ხო, აი ეს რუსი, ევროპელი რუსი. არა კაცო, ნიკოლოზას და მახარაძეს გამორიცხეთ ეგაი, გვატყუებენ. არა რა, აშინებთ რა ეს რაღაცა ფაშიზმი, ჯერ რუსეთში მოწინავე ინტელიგენციას რუსი ფაშისტები არ მოწონთ. რო იყო მოძრაობები 90-იან წლებში. ამიტომ მოხდა რომ უკრაინაში რო აღორძინდა უკრაინელი ფაშისტების, აი დენაციფიკაცია პუტინმა რო წამოიწყო, ეგ იყო მიზეზი. არა რა, თუ ის დაადგა იმ გზას, ავა თუ კარგად, მოდი ჩვენც დავადგეთ ამ გზას. შემიშლის ამაში ხელს? ამ დაუპირისპირ რატო დამანებე რა თავი? მთლიანად ვიზიარებ იმ შეხედულებას, ნუ ღმერთიდან უყურებ მე და იმ რაც რატომმა სიმონმა თქვა. მართლაც აი ასე რომ დავაყე რუსო, რა გინდა? აი მე მინდა ვისაც მინდა იმას შემოვიყვა რა თა დამანებე რა თავი რა? აი ნატო ჯარები მინდა აღარ მიდიხარ შენ თვითაც სიტყვაზე. დაგვანებე რა თავი? ვერ დაგვანებე, სიტყვა მის ტვინშიდაც იგივე იდეოლოგიაა. როცა ეს მივა იმ დონეზე, გვეშველება. მაგრამ მანამდე ამ დავაკამათ შეიძლება ამან თავი გოგაზროს. ახლა რო უცებ რომ მოუფშტინოს და ბომბი გვესროლოს. ცოტა დროში გავწელოთ რა, იქნებ იქაც ეშველოთ ამ დედააფეთქებულებს, როგორც უყართ ეგეთი გამოთქვა ვიღაცებს, მათ ინტელექტუალებს. იქნებ ეშველოთ და ჩვენც თავი დაგვანებონ რა. ხოლმე მანამდე ახლა რა ასეჯიბრებით მე ვერ გავიგე, ნუ. და იქ არიან რა ელემენტები, ნაცისტი ელემენტები და რაღა იმას ველაპარაკებით. ჩვენ დაველაპარაკოთ ნორმალურ ადამიანებს და ნორმალურ იმას და იქ მოვა თაობა, მე იმედი მაქვს რომ რუსეთი ისე ხათაშორიც გეტყვით რომ რუსებს მომავალი აქვს. აი როგორ გინდათ ისე, რა ვიცი ხლა. თუ ეს ტყუილი არის, რა პრობლემაა რა, ფულს გახთევინებ თუ რა. აი მაგათ აქვთ მომავალი, აქვთ. აქვთ. თუ რაღაცებს გამოასწორებენ. ჩვენი მომავლის საკითხი კიდე კითხვის ნიშნის არის. ჯერეთი ვერ მრავლდებით. არაფერს ამაზე არ აკეთებენ. ახალგაზრდები დაჩაგრეს. ოჯახები დანგრეულია. იტალიიდან ერთმა ქალმა მოიწერა რომ სამეთის უკან შვილი გარდამეცვალა 20 წელია იტალიაში ვარო. და იმით იყო შეშფოთებული, არ უკურთხია თუ რაღაცა, წესი არ აუგია, თელი ამბავი და კითხვა და სხვა. აი სადაც როგორ იქნება შეხვდები, არ შეგაგაძა, ტირის დედა ხო? აი იტალიაში 20 წელით ხო იცი ტრისთვის არის? საშოვარზე ხო ოჯახი რო ფეხზე დააყენოს. იქ კიდე 18 წელსა რომ მიატოვა შვილი, მიატოვა ბჭყალებში. იქიდან აგზავნიდა რამეს და რა გაურკვეველი მიზეზი სემსვერტლა 38 წლის მშვენიერი ახალგაზრდა სურათში რომ ნახე. არავინ არ ვიცით. რა ხდება? აი ახალგაზრდა კაცი გამოაკეთა. რამდენი ასეთი. და აღარ მოხუცები ახლა უფრო თავს უფრთხილდებიან და ჩამოკიდებ. ახალგაზრდა არ არის ბაზისი ერისა. ხო ეს ახალგაზრდა გოგონები არ არიან ბაზისი გამრავლებისა. აბაბა 50 წლის ხალი რაც გამრავლებს. შეუწყი ამას ხელი რა რაღაცნაირად რაღაცა ან დაგვანახე რა იმაში ერი ვინც არის ან სამღვდელოება დაგვანახე რომ მართლა ზრუნავ რა ერზე და არა მარტო მაღაზე მოსახლეობაში ვინც ცხოვრობს ან ოსები იქნება ვინც ჩვენ ტერიტორიაზეა აზერბაიჯანი მაგათა მე ერთიანი კანონი მაღაზეც უნდა მოქმედებდეს მეგობრებო ერთიანი კანონი არ არის სამაგრო თავიანთი კანონით აზერბაიჯანელები მრავლდებიან საქართველოს ტერიტორიაზე და 10-20 სული შეესება ნაკვეთს ამუშავებს. ერთი კიკილა ბავშვის შვილით ცოლქმარმა რაყანა უნდა გათოხნოს. რა ნაკვეთი უნდა დაამუშაოთ? ან კაც შვილი არ არის თელ ცოფლებში რომ დაიქირეო და ამუშაო და რაღაცა გაგიკეთოს. მარტო კაცი მიზას როგორ დაამუშავებს ამიხსენით ხალხმა. ამიტომ აქირავებენ ამიზას მგლები იქნება თავრობის წარმოებაში შემოყავთ ირანელები, არაბები, ჩინელები და ინდოელები. ინდუსებით ნელა დაიცება საქართველო. არა რა, ჩვენ გოგონებს არ უფრთხილდებით, გამეგე, გავბლაშტეთ. ხო, ცხოვრების მაღალი ხარისხს ვაზიარებთ და ისინი უკადრისობენ ბიჭებს, შეშინებულები არიან, სად გათხოვდეს ხალი და შარვაჩახლიკას სად გაყვეს, ტალახში ხუარი კოტრიალებენ. და აღარ არის ხა ტრისტანი და იზოლდას ეპოქაში აღარა ვარ და არც ხა იმაში ვარ კიდე რა, ვისისა და რამინისის. ესეთი რამე დავანებოთ რა თავი რა. პრაქტიკულად აზროვნებს
გოგონა და ვერც გაანტუნებს რატომ არ უტება შარვალ ჩახტელ ბიჭს გამიგე არც ახლი გაკ არც კარი გაკ და ახლა შენი ბრეკია კუნთები რა შემაკათუნდა ხო ხედა აი ეს პირობები ვინ შექმნა ვინ რაღაცა ქანათ რა თუ არ გვინდა რა ეს არჩევნები და გაორე რა რითვე რა ირჩია პატარა ქვეყანამ რა გახდა ბიჭო 30 წელიწადი ერთხელ მაინც არ ქვეყანა არ დამშვიდებულა რომ აი ვინც ავირჩე თქვენ შემოგევლე რა ეს აი ირჩევთ 6 თვის მერე გინება მიდის აი არჩევის მერე თუ დააკვირდებით წავა და წავა ოპოზიცია აი მე ხო ვიძახთი მე აი ესე გააყალბეს რა ამბავი ატყდება ხო ბრიფინგი გამართა გუშინ კომედი მთავრობის წარმოადგა პრემიერ მინისტრმა ამჯერად ბრიფინგი მართლა კულტურულ ვითარებაში წარიმართა იმიტომ რომ ხარახურა ჟურნალისტები აღარ დასვეს და სწორედ ესე უნდა იქცეოდნენ რა თქმა უნდა ყველაფერი დადგმული იყო მაგრამ მაინც ის არის რა არ არის ჭიჭყენი არ არის უსდელობა ეს ხო იდება მაინც და რაღაცა ფორმალურად მაინც ვარ თვითონ ევროპელები გამართა და ესეთი რამე თქვა მან რა მუსმენდი ბრიფინგს 45 წუთიანი თუ 3 წუთიანი იყო ჟურნალისტები კულტურულად საუბრებოდნენ თვითონაც წყნარდა მშვიდად იყო კარკული ჩამჭრელი კითხვებიც იყო მაგრამ ამ ჩამჭრელ კითხვებს იგი შვიდაც საუბრობდა ამ კაცხო ვერ ააღელვებთ ამ კობახიძეს თქვენ ამას ვერ ააღელვებთ უცნაური ტიპია ა კაცი რომელსაც ველიპოვით ჩანაწესო ეს დედას აგინებდეს შენმას დედას კი არა კაც უხეშად ვინმე მოიხსენიოს ერთხელ გამოიყვენეს ქუჩაში წონას წორობიდან შეკავათებაში აი ტელევიზიის იმან ეგ იყო და ეგ მაგრამ დედარში უგინებია სულ შვიდა თაუღელვებლად ლაპარაკობს რა დავით როგორ ფორმა ესეთი ხო? ხო და ეს ჩაუდგა სათავეში ახლა მთელ ამ საარჩევნო იმას. აი რა განაცხადა მან? ამ ეტაპზე 60% 80%-ამდე აიყვანს. მეცი ეთყურადღება 90% ელექტრონული საშუალებით იქნება არჩევნები. ეს იცით რას ნიშნავს? 100%-იანი გაყალბება. არ არის პრობლემა, თუ საჭირო გააყალბონ. ქვეყანა არ დაგვიქცეს თავზე და რა თქმა უნდა ახლა ზურა მახარაძე მოვიდეს მან და ნათესავი მყავს მაინც და არ მემეტედა რა მანდა რა ახლობლები და რა ვიცი მეგობრები ჯერ სახეზია ზოგი დაიხოცა მაგრამ არანაირად არ მემეტება მანდ ქვეყანა ჩემი ბავშვობისა ახლობლებისა მეზობლებისა და ვიღაც ვიღაცეებისა რომ მანდ აერიოს უყველაფერი და გაუსაზრდეს მდგომარეობის ჩავარდნენ ზურა მახარაძე ღმერთმა დაგვიფაროს ეს ბარახლო ხალხი პარლამენტში მოვიდეს და თუ მოვა აუცილებლად უნდა ვიღაცა მართოსეგა ხო ეს ექსტრემიტული გამოხდომები რაც თავის დროზე ირმეინაშვილის ახასიათებდა ეხლა რომ გაინაზა და განაზებული ზის თავის მერვე სტუდიაში ობიექტივში პრესას და იმას თვალყურსვადენ ფიქიდან ამაქ ეს ყველაფერი ხო და ის სუიცინი სითო ეს ის ქალი არ არის რომ მოვალ ავტომატებით დაგერევით სულ კარდაკარვივლითო ეს რა განცხადებებია ხალხო ეს რა ფაშიზმია ვისემ უქრები ვის თან ვინ ეს რა გონიათ ძირძველი ქართველი არის ესა ნახევრად ქურთია არგეთ რა გვეყოფა რა ეს გაუთავებელი აი ესეთი აგრესიული ისა მოვალდა და დაგიჭერთ და ბოკერიას დავიჭერ იმას დავიჭერე რა არის ახლა მილიარდი ვართ რომ კიდე ვიღაცები დავიჭიროთ ხო და 90% არჩევნებზე ჩატარდება ელექტრონული იმით რომ გარეთ ხო არის ბევრი არის გარეთ რა გასული უკვე და მანდ ახლა აზერბაიჯანელია გარეთ ბევრია გასული და ელექტრონული საშუალებებით იცემენ ხმა კი არა ხო და რა უნდა ამის მე რა უნდა ამის რაგა იმას რა ქვია სასარგებლოდ გამოყენებას რა უნდა ასე რომ დიდი ალბათობით დაჯერებული აი დაჯერებული ხო არის აი დაანჯერა ამას აი ესენი ისე მოვლენ მაგრამ პირადად ჩვენ აი გარეთ ვინცა ვართ ეს არ გვაღელვებს მაგრამ არც იმასაც დავამშვიდებ ვინცა ნადარი არც იმათ უნდა აღელვებდეს ეს არაფერი არ შეიძლება და გარდამავალი პერიოდი ყოველთვის ქაოსი ხასიათება და რა გარანტია რომ ქაოსი არ გავრცელდეს და მთლიანად ქართველი არ განადგურდეს. ამ ეტაპზე ჯობია მიყუჩოთ ხახნო და ამაში ვერაფერს ვერ ხედავ ახლა რა. არ არის არავინ არ არის და ვინა ზურა მახარაძე კაცო? პატრიოტ ალიანსი კაცო? ვინ? აი ვინ? აი მე ამიტომ ვთქვი აი ვინ არის ვინ? აი მითხარით ვინ? ვინ ისეთი რომ დავიწყოთ გარედანაც და პირდაპირ ჩვენი ახლობლებიც ბევრს ნიშნავს ვინც გვისმენს, ვინც არა ახლა სმენელი ხო ყავს ყოველდღიურად სტაბილურად 2000 კაცი მისმენს, ხო? მე რას წარმოადგენ, მაგრამ მაინც, მაგრამ გამოწერილი 15500 კაცს აქვს და მაინც თხოვნა თუ არ უთხრა, გაუწე პროპაგანდას ასე აერჩიეთ. აბა არის ვინმე ისეთი რო თქვა და არ ვიძახი? ვინა ვისმენს ეს ალეკო ელისაშვილს? ეხლა იარა, იარა და ვისთან მივიდა? იცით ეს ნაძირალა? აი ლოემასთან, რა ქვია, ხაზარაძესთან. სუდედას აგინებდა რამოდენიმე წელს უკან.
აი რა არის თო ტყავის გადარჩენაზე ყველაფერს როგორ კადრულობ რა ეს ელისაშვილი რა აკი მაგას პარტია ქონდა სხვა სეტენები არა ვერ გააფართოვეს საქართველოს ისტორიას გვიკითხავდა 4 წელი და დაიმალა დაითესა რა დაპირებებით მოვიდა ამიტომ არის ვინმე ისეთი რომელიც მე დავინახე და აი ამ ხალ აი ეს ტიპები იმას აკვნათ ვერ ხედავ და იმის გამო რომ ამ ერთ შეჯახება ავერიდოთ მოკმენტარობ ახლა არც არაფერს არაშავებს და არც არაფერს არაშენებს ისე არაფერს არაშავებს სრული თავისუფლებაა პრესაში აი ვისაც რა უნდა იმას ლაპარაკობ ტელევიზიაში ბლოგერები იქნებეს იუთუბერები იქნება ფეისბუქელები რაც გინდა ილაპარაკე ტელევიზიაში რაც გინდა ილაპარაკე ვისაც გინდა აგინე არ არის ასე ნახეთ რა რა გააკეთა მთავრობამ მგონიათ ეს კარგია რა არის დაბინძურდა ჩვენი ენა რაღაცა ცენზურა დაადე შედალოცილო რა რაღაცა შეიძლება რაღაცა არ შეიძლება და არა ყველაფერი მოსულა მაგრამ სამოდელოება ამაზე ხმარდა ძрас არავინ და ამას ყველა მაგრად იცავს იუთუბერები ფეისბუქელები ტელევიზიის მუშაკები და აბსოლუტურად სუყალა კამშო აი ეს არის ჩვენი პრობლემა გარდა გამონაკლისი ჩვენი არხზე რომელსაც რა ვიცი რა ვიცი რო კონდეთ საშუალება რა ვიცი თხავს გაგვაძროდნენ მოგვისერდნენ ძაღლებივით ხალხს აი ეს უკვე ზომბირებული მართმადებლები რო გონიათ რომ ჩვენ იეღოველები ვართ ეს იდიოტები არც ესმით არავის არაფერი არაფერი რო არ გესმის რა აი ქართველობაა ჩემი მართმადებლობას მართმევენ ჩვენ ხოლებს ემუქრებიან ჩვენ ეკლესიას გვართმევს ამერიკა ბიჭო რას ლაპარაკობთ ხალხო ამერიკელები რო ეკლესია ამერიკას თუ კრიტიკა აი მისაღები ამერიკისა ჩემი მხრიდან იმაში ვაკრიტიკებ რომ ე ბიჭო კიდე გვაგიჟებ რა სანთლებით მიდიხარ მანდა რა სამღვდელოება რა სამობთ კაცო დაფინანსების გარკვეული წილი ამერიკაზე მოდის მართლმადიდებლებს რა ფინანსებს მე არ მომისმენია არც ერთი ამერიკელი განათლებული კაცისაგან მანდ რომ მართლმადიდებლობას ანალიზებდეს და იძახდეს რომ ეს ჩემო ხალხო არის თქვენი ყოფიერების შემაფერხებელი იწამეთ სხვა აი რაც გინდათ მაგრამ ეს სახელმწიფო დონეზე გამოგვაჭუკებს რატო არ იძახიან მეთხალით რატო არ იძახიან და ასე რომ დასავლეთი კი არ არის ჩვენი რელიგიის მტერი მაგათი რელიგიის უფროსორად არა როგორ გეკადრებათ პირიქით რო არ ამხელს აი ამით დასავლეთ არაკეთებს წორს რა ხო ინტელექტუალური ძალებით ვიძახი და არა იგინებით და თან რო ჩაანაცვლებ და ჭეშმარიტი რო ამხილო და დასავლეთზე სწორდება ჩვენი ქართული ინტელიგენციისა და საზოგადოების გარკვეული ნაწილი და ავტორიტეტად დასავლური აზრი მიაჩნია მაინც კიდე კაი მაინც არის ხა არა დუმან იცით რატომ ისინი ჰუმანისტები არიან და ამას არ ეხებიან რა სხვის ეროვნულ რაღაცა გრძნობებს არ შელახავენ აკაც ესია ყველა მისაღებია აი ეს არის შეცდომა დასავლეთს მე დააყავთ ამათ რჩეველი რომ რაღაცა უქანათ რა შეუშვათ რა იქა გვიჯერებენ და ნელ-ნელა ახლა უთხრათ რომ გზა გაუხსნან ვთქვათ ძალიან ძნიერ თეოლოგ ევანგელისტებს და დაუთმონ ტელევიზია გადაცემები და წიგნები თარგმნონ აი ამას რატო არაკეთებენ 6 მილიარდი და ამათ არ ჯერათ ხო და იყონ ესე ამერიკის არასწორი ურთიერთობები ჩაგვაბარებენ რუსებს და ვეღარ გავიგე ახლა ამ რუსებთან ჩაბარებით გაღიზიანებული ვართ რუსებს და ისინი მე როგორ ძბავ თავში წამგვარტყამენ თვითონ რუსები დასავლეთი არაკეთებს ამას რო გადაგა და დასავლეთის მოწყობილი არისო რა თქმა უნდა ჩვენ ავყევით დებილები დებილები ვართ და იმიტომ რას დავეტაკეთ ამ ოსებს იქა რა და შემოვიდა ჯარი დაველოდოთ რომ ნელ-ნელა ინტელიგენტი ინტელექტუალურად არ შეიძლება კაცი აიყვანო კონტროლზე ვიდრე თოფით თოფი და იარაღი ბავშვიც კი გაგიძალიანდება ინტელექტი ყველაზე კარგი იარაღია სიყვარული და ემოცია ყველაზე კარგი იარაღია რა გავაკეთეთ აფაზეთი ჩემია ოსეთი ჩემია ჩვენ ჩემიობა ნახე რა მიგვიყვანა მიგვიყვანა რა სხვა გაგებამდე არ მინდა თქვა ჩვენი ჭირი აი ეს მართლმადიდებლობა არის და მთელი ინტელიგენცია უნდა გაერთიანდეს ქოცების გადასაგდებად კი არა რომლებიც შეკრული არიან სამღვდელოებასთან მაგას ვერ გადააგდებთ და მიზეზი ამისი მართლმადიდებლობაა 100% სამღვდელოება ქოცების მხარეზე არ უცხოდეთ მაგას ხო არ იტყვიან თვითონ არ მონაწილეობენ კი როგორ არ გინდა ტვინს რო უწყავენ მრებს მრებსი ოხრათ აყავთ
დადიან არჩევნებში ხომ მონაწილეობენ ვერ არ ახალგაზრდები იმდენი თუ არ აღავდა უფრო მეტი ვინ რამდენია პენსიონერი საქართველოს 800,000-მდე მე ასაკოვნები ვინ დადის ეკლესიაში ძირთად პროცენტ ასაკოვნები ხო ეს ძველი კომუნისტები ახლა გახდნენ მართლმადიდებლები ხო და იქ ტვინის რეცხვები მიდის ანტიდასავლური ქადაგებები მიდის ამერიკის დასავლეთის მხრების არ მოგისმენიათ იცით რა ანტიდასავლურია და ეს ხომ არ არის სწორე ბეჭო ღვთის კაცი შეიძლება ღვთის კაცს უბაძე თავზდებ და ანტი ხარ ანტი იმის მაგრო თუ შეაყვარო ადამიანს ყველა ადამიანი და ძალიან აგრესიული გამოსვლებია ძალიან ბერ მღლებს როიცოდეთ და ამა ყოველთვის ესენი ამზადებენ არჩევნებისთვის მრევლს ამიტომ თუ რუსებთან თანამშრომლობაა საქართველოსში ყველაზე დიდი მასშტაბით თანამშრომლობს სამღვდელოება რუსებთან ისე რომ არც იცის ბევრი აი მთელი ეს ეკლესია რუსული ეკლესია როგორ გავაგებინოთ ეგ ხალხს იცით როგორ არ მისმის რა ხო და თქვენ კიდე რავი აი სანამ ეს ეკლესია იქნება აი ეს საქართველოსში აი ეს რაც არის ეს იდეა საპატრიარქო რუსეთი ჩვენგან არ წავა გამორიცხული ეგ რომ გადაფსკნილები არიან რა იქიდან მოდის ყველაფერი აი ეკლესიის გასამაგრებლად და მე ამის ამოცანახობის რუსები ბერჯელად თქვი ამ ეკლესიის რა ამოცა ქართველები თლიანად გააუბედუროს აკეთებს კიდევაც აი ესე გაუწმინდა საქართველოს საპატრიარქო მაგ ტერიტორიებს გაწმენდას ქართველებისაგან თვლება სახეზე ჩანს ხო გადაყრილი ქართველები არიან მართმადებელი მართმადებელი ქართველები გარბიან მაგ ტერიტორიიდან აბა მუსულმანები არ გარბიან და არც სხვა წარმოადგენენ მოგდლებსაც დაატევნებენ აი ეს ამ კუთხითაც შეუტიოთ რა ინტელექტუალურად და მე მეჩვენეთ სხვა პიროვნებას ამერიკელი იქნება თუ რუსი იქიდან არის ყველა მგველი მან წამოსული აღსდილი განათლებული დანიშნული აი მაგით აი ყველაზე მაგრად ნიბმული ჩვენ რუსებთან ამ რელიგიით ავართ როიცოდეთ ქართულ ენაზე ეს ყველაზე მაგარია თან ადრე რუსული იმპერიაში რუსული ენა იყო აა ალბათონი დაგიტოვებ ქართულ ენას თათმინდა რუსული ქართულ ენაზე ჩემი ხარ მაინც როდის გავიგებთ ამას ნიკოლოზ მჟავანაძე ამას ვერასოდეს ვერ გაიგებს დებილია და იმ ოლებას უსწრებს ეგ მაგრამ გაუჩნდა ვინმე სურვილი რომ შემოგეხმიანოს გისმენთ დაგეთახმებით რა თქმა უნდა ანუ რადგანაც ეგ იმას იმ საბუთა ინტერნაციონალის იდეოლოგიის დროს ქართველები თავსაჩვენებდნენ რუსებს და გატყობდნენ რომ ვითომ მათაც მიიღეს ეს ინტერნაციონალური ჰუმანიზმი და მარქსიზმი და აღმოჩნდა რომ არ მიიღეს და თურმე მანტელობის დონეზე ნაციონალური სენტიმენტები გვაქვს ქონია ეს რუსებმა კარგად დაინახეს თუნდაც თვითონ რომ დაშალეს საბუთა კავშირი და ქართველებმა გინება დაუძღეთ ეს იყო ილუსტრაცია ქართველი არის რომ ვიტყუებოდით ეს ევროპელებს კარგად იციან შესწავლილი ყავართ და რადგანაც ეგი ამ არ ვეშვებით ამ ნაციონალიზმს და ამ რელიგიურ მიმართულებებს აგე რუსებმა აგინდათ ის როგორც ჩეჩნეში არის აგინდათ ეს ეროვნულობა აგე ბატონო გააფართოვეს ეს რელიგიური მიმართულება საბუთა კავშირის დაშლის მერე უფრო გააძლიერეს აგე ეკლესიები ლიტერატურა გაძლიერდა და მოიწამლა ხალხი და ფაქტიურად ასე ირიბი გზით ვიჟებით აი ამ პატრიოტიზმის და ნაციონალიზმის გამოჩენი აი ჩვენი მენტალობის გამო რო არ ვეშვებით მაგ მართულებას ხო აი ეგ მართლა ხელი შეგვიწყვეს ყველანაირად ფინანსურადაც და რა ჩეჩნეთს გავკეთეს ზუსტი ხო და ამიტომ ვარ გახლეჩილი და მე ესენი აგინებენ ლიბერალებს და უწოდებენ გათახსირებულებს და გარყვნა და წმინდა ოჯახს ყვნია და არახე არასწორი დახასიათე ახლა თითქოს ლიბერალებში ყველა გათახსირებული იყოს და სიწმე ოჯახის სიწმინდე არ უნდა ეს ლევან ბერძენიშვილს და ვიღაცებს კარგით რა ზედმეტი ეს ყველაფერი რა აი რა ანტაგონიზმია ხედავთ ჩამოვარდნილი ესე დასავლეთ წარმოადგენს ის ხალხი რომელსაც მართლმადებლები აკრიტიკებენ როგორც გახრწნელებას და ვასაძე კიდე წმინდა ოჯახის დამცველი არის და მოსკოვშია დილდან საღამო და არის ქებადიდებაში მოსკოვის კამიგე და ესეც ხო არ არის ტენდენციურია კარგი ნუ რა ტვინი წაიღე რა კი რა შენი ფული გააკეთე მაშინ სად არის ჩვენი დამოუკიდებლობა სად არის ჩვენი განვითარება ჩვენი ინტელექტუალური შესაძლებლობები მაშინ თქვი რომ დებილები ვართ ნუ ღარიზახი რომ მაგარი წარსული ხალხი ვართ გეთილი დიდი მადლობა ნახმარებისათვის. დაрас როგორ ბრძანდებით, რა ხდება? ეკონომიკა როგორ მიდის? რამე გამოსწორება არ ეტყობა ჯერ? ჩემთვის არა.
პირიქით უკან მიდის საქმე. შენ ასე თქვენაც ვსაუბრეთ. გავლენებს რუსული გავლენის სფეროებს თქვენ ხედავთ საქართველოსი ან კიდე რა იდეოლოგიის საფუძველზე აშენებენ საქართველოს იციეს ამ ორიდან ერთ-ერთზე შეიძლება პარ. ბამ მე რასაც უყურებ საქართველოს ჯერ არანაირი შენება არ აქვს და არანაირი იდეოლოგია, რა იდეოლოგია აქვს? мама, папа, ყანწი, რამაგრები ვარ და დამთავრდა. მე იდეოლოგიას მე ვერაფერს ვერ ხედავ. რუსული გავლენა არის უფრო ამ ძველ ხალხში რა, ეს ბლატნო იმიდის. ყველგან ეს საქმეების გარჩევები განსაკუთრებულად ტრანსპორტში, რა თქვი ბიჭო, ის გამოუხტებიან ეს მოხუცები იქ დაzdeven რაღაცა და აი გარის ანთავრდება ეს ომი რა, რაგაცვიათ, ასგევხართ და ესე როგორც კომუნისტების როს ყველა ესე 05-იანი ბოთლივით ყველა ერთნაირი იყოს, ალბათ ეხაც ესე ყველა ერთნაირი უნდა იყოს და ой, რასაც ესე ისე მაინც ისე თქვენი გაკვლევაძიებით, თქვენი გამოცდილებით, რუსული განწყობა უფრო მეტია საქართველოში თუ თუ დასავლეთ? რა თქმა უნდა, რუსული განწყობა უფრო მეტია. აგიჟდები რა მოკლედ რა. აი ხა მაგალითად კახეთში რო ჩახვიდე, აი გინას რაიონებში, გინას ზესტაფონში ჩემთან. ყველა გეტყვის, აი 40 წლის, 30 წლის იქნება თუ რა, რუსეთი ურჩევნია, იმიტომ ბაზარი იქ არის, იქ ჩავიტანი, გავყიდი რა თმინდა ამერიკა, რა თმინდა ევროპა. მოკლედ ყველა ამ ევროპას და ამერიკას აგინებს. აა ხადაირები ისე როგორ არის მოწამული ადამიანის ტვინესები, როგორ მოწამლა? აი აი ეს არის რა, ეკლესიიდან გამოსული ხალხია. ჩემი მეგობარი მუშაობს ფარმაცევტად აქვე დიდი ღომში, ძალიან დიდი ხანია. мама ჩემი და მაგის мама მეგობრობდნენ და მაღაზე საშინელი სამსახური არ ვიცი, დღეს თან 1000 ლარიც არა აქვს ხელფასი. კაცი მარტო ეს არის და ყველაფერს ამას აკეთებინებენ. მოკლედ ეს მოხუცები შევლენ, მეც ვესწრები ხოლმე მაგ იმას და არის ეს რა დრო იყო და ანალგინი ხუთი კაპიკი ღირდა და ეს რამთა წობა და აგინებენ ამ დასავლეს და ყნიან და მთელი დღე რომ მაგას უსმენ დილიდან საღამომდე, აი მაგ ხალხს აი მედალი ეკუთვნის რა ფარმაცევტებს. მთელი დღე ერთი და იგივეს მოსმენა. სტალინი, გძელი კაბა და ტრალივალი. არ ჩერდება ეგ თემა რა. ხო, ხეთ რასაკეთებს ეს საწამლავი მაინც ხო? აი ეს წვეწვეთობი და ისე ნოსტალგიები ვითომ ახლა საბჭოთა კავშირი იყოს კიდე რა, აი ერთ-ერთი რა ხო არა შემდეგა გამორიცხული. აი ეს არის სტალინი წამოაყენაო იმ დღეს ერთი კაცი იძახს ეს რაღაცას და აა ყველაფერი დაბრუნდება ვისე-ვისეო და მე ვთქარი, კაი ბორში 8 კაპიკი რო ღირდა ხო, შედი მუშათა სასადინოში და კატლეტი 20 კაპიკი და რაღაც. ეხა რანაირად იქნება ბორში მე ვთქარი 8 კაპიკი. აი ხა კაი წამოაყენა ეს სტალინი რას იძახს. ლარით, აი მანეთად როგორ შევ გინა 1 დოლარად. მანეთად როგორ შეხვალ სასადილოში? ისევე იმ დროს მისტირიენ. Ну, ეგ ინტელექტუალური ჩამორჩენილობაა და ვაპატიო თასაკვან. ხა, არის მე რას ლაპარაკი? რა, არც ლოგიკა აქვს, არც არაფერი. ეს ისეა, ემოცია ესა და სურვილებია და თან დაუფიქრებელი რა, დაწყენია. ახალგაზრდობის უმრავლესობა ესე არ ფიქრებს დაрас. ახალგაზრდობა ბატონო რეზო, მე ვფიქრობ, რომ აქ არასწორეთ ვითარდება რა. იმიტომ რომ ჯერ პირველი პრობლემა რაც არის არჩეული აქვს რაღაცა უაზრო პროფესიები, რაღაც ფსიქოლოგია, რაღაც აი არაფრის მომწერი მი ხარახურა. ხო და დღესაც ახლა მოვიდა ვითომ ხელოსანი ჩვენთან პრობლემა კორპუსში და პირი დააღო და ითხოვს 50 ლარს. ქვეყანაში პროფესიონალიზმი არ არსებობს. ყველა რო გარბის ამ იურიდიულზე, ყველა ფსიქოლოგია, ყველა იურისტია და აი ეს ახალგაზრდობა თუ არ განვითარდა ქვეყანას აღარ იქნება აღარავინ რა, აი შემდუღებელი არ იქნება. ონკანი რო გაფუჭდე სანტექნიკში აღარ გამოიძახებ. ეხა ყველა რო ხელოსნობს, ეგ ხელოსნები კი არ არიან, ეგ არის ბალასტი. 95% ნაგავზია გადასაყრელი ხელოსნები, მაქსიტყვებს უკან არწაულებ. მანქანა ეხა მე მანქანა არ ამყავს, მაგრამ ხელოსანთან ვერ მიიყვან. ვისაც ყავს მანქანა, გამოვიდეს გამიბათილოს და თქვას თვითონ ელექტრი მანქანის ელექტრის ვერ ნახავ ნორმალურს. თუ ვიღაცა არის რიგებია და ერთი წლით ადრე უნდა ჩაეწერო და რა ვიცი, ახალგაზრდობა ძალიან ცუდად ვითარდება ჩვენთან. ხო, საწყენია, საწყენია ეგ ძალიან ის არის. ხო, ნუ ჯერჯერობით უპატრონო ქვეყანა უფროა საქართველო. ხოლმე მოწესრიგებულია ესა ქაოსი მაინც არ არის და ფოფით ქუჩაში არავინ და არ ვთქვი ეს ეკონომიკის ფასადზე ძალიან ის არის მიტოვებული. საწყენია. არის ეს და ყოფილი კომუნისტები არიან ისე ინტელექტუალურ სივრცეში მასწავლებლად და აფელერ გამო ერთი აგინებს რუსეთს, მეორე აქებს დასავლეთს და ეგ არ არის ანალიზი და ეგ არ არის სწავლა რა. პროფესიონალები მართლა გვაკლია ჩვენ. ტექნიკური პროფესიონალები გულისხმება, აი ფიზიკოსები, რომლებიც აი გამოყენებითი ფიზიკა იგულისხმება,
შემდეგ იგივე ასე საყოფაცხოვრებო იმაში არავინ არ არის დაკავებული, არის სწავლება, არ არის პროფესიული ტექნიკური სასწავლებლები. სულ ჰუმანიტარები არიან 80% საქართველოში მოქმედი უნივერსიტეტების, ესე ჰუმანიტარები, ფილოლოგია, ისტორიკოსები, ფილოსოფია, რომელიც აზერელია ყველაფერი, ფსიქოლოგია ზერელია ეგეც ხო, თორე ესენ საჭიროა ყველაფერი დასავლეთს ყავს. და ახლა მიღმა აშენოს რაღაცა, რა ვიცი, დარღვეულია რა ბალანსი რა. გოგონები ახლა რა ვიცი, გოგონები ძირითად აზო ან ცეკვით არიან და ან ბალეტზე დადიან, რა ვიცი, ესე რაღაცა გაურკვეველი მდგომარეობაა რა. სტეკიური ცხოვრება არის და ეგრე არ გამოვა. ბატონო რეზო, აი ხა მე ვიტყვი ერთ რაღაცას. დედა ჩემი მეუნებოდა ესეთ რაღაცას, რომ გინდა თუ არა, უნდა გამოხვიდე იურისტი, გამოხვიდე რაღაცა მაღალი ტანგის ან დიდი ექიმი და აი იკითხე ეს ციგნები, იკითხე ეს ციგნები. არასოდეს ოჯახიდან მე ხელშეწყობა არ მქონია ხელობაზე. ეს იყო სამასხარაო და დამცინოდნენ. მაგაზე ჩემებს რცხვენოდა ჩემი ხელოსნობა, აი პაიანიკი, ხაჩიკ რაღაცეები და სულ ყველა იღრიჯებოდა მაგაზე, ყველა იცინოდა. და განვითარებაში მე ხელი არ შემიწეს არანაირად. აბსოლუტური ოჯახიდან მხარდაჭერა არ იყო. ციგნის კითხვა ყველა შეუძლია და რა ვიცი, აი წავიკითხეთ დოსტოევსკი, წავიკითხეთ გამსახურდია პარმენლორია, მაგრამ ფულს ვიშოვით ამით? პურს? ეხა მე რამაძლებინებს ხელობა, რომელსაც ყველა დასცინოდა, ან ათესავი, სხვას დავანებოთ ამ შობელი, მასხარათ მიგდებდნენ სახში. აი ხაჩიკ, პაიანიკ და რაღაცა, იმის მაგერად რომ ხელი შეეწყო ოჯახს. აი არაფერი მაქვს დასამალი რა, პირდაპირ ვიძახე. ჩემს რცხვენოდათ ეს და რამდენი ოჯახია ეგეთი? არა, ეგ ხომ არ არის, დედას ხომ დაგაიგო რომ მომავალი ინტერნეტს ჰქონდა და როდინდელ და აგერ მოვიდა და შენ რა ხელოსანი ხარ, შენ ახარ ინტერნეტის რაღაც გარკვეული რაღაც იმის დარგი სპეციალისტი, რომელიც კორექტივებას ახდენს. აი დედამ იმ პერიოდში ძველი იყო, არ იცოდა რომ საქართველოს რა მომავალი ჰქონდა, იცი? რომ ინტერნეტი, მობილურები და ამას ხომ უნდა შესაბამისად გარკვეული ისეც უნდა რომ გაფუჭდება. და ეს უფრო რა თქმა უნდა თუ ეცგინო და ხელი უნდა შეეწყოთ მართალი ხარ და რა თუნდა ხარ რო გაქვს იურისტის დიპლომი, სად მუშაობ იურისტად, რადგან ეგ დიპლომი? ვარ გაგეყიდა ისე, ა? უჯრაში მიგდია წლებია, არც ვიცი სად არის, გდია უბრალოდ და 7000 დოლარია დახარჯული მაგაში. 7000 დოლარი რო ჩემ საქმეში ჩამედო, ჩემ სწავლა განათლებაში, ეხა ძალიან წინ ვიქნებოდი უფრო. ისე რაღაც სწავლა გინოდა, არას იქნებ გამაგებინო მანდ, რაც იცი. რა შეიძლებოდა კიდე მანდ რო გესწავლა? რა სიგურის ხო? მაგალითად მე სწავლა ელექტრონიკა უფრო მაღალ დონეზე. აი პლატების ფიზიკა, თვითონ კვების ბლოკების რემონტი ფიზიკურ დონეზე. აი მანდ ბევრი რაღაცეები არის რა, ძალიან ტექნიკური მხარე, რაც ძვირიღის მაგის სწავლაც და თვითონ მასწავლებელიც გინდა სერიოზული. ეგ რომ მესწავლა უფრო მაღალ დონეზე ვიქნებოდი. ეხლა მე ბევრი რაღაცეები მაკლია კიდე. ხო და თუ რამე საკეთებ ისე ვიმითი ხო შენი იმით და არა იმ იურისტის დიპლომით? არა, იურისტიზე ერთი კანონი არ ვიცი, მე საერთოდ არ მივლია იქ იმ უნივერსიტეტში. საერთოდ ნამყოფი არა ვარ. მომიტანე სახში მაჩუქეს ეგ დიპლომი და ჩემებმა ფული გადაიხადეს მაგაში. არ გადამრო, ქემაჩ ნუიძახი ამას კაცს ვერა. ქემაჩ ნუიძახი კაცს. ო და გაუხარდათ ჩემების იმაში საახლობლოში რომ აი შვილი იურისტი, რა იურისტი მე ვარ, ერთი კოდექსი არ ვიცი. ნუ ახლა უჯახს უნდა რა ეგრე რომ შვილისთვის კაი გაიკეთებინათ, არას ეგრე იყოს ქართული კულტურა, იგი მაგით ხასიათდება, დედა მამა ზრუნავს შვილებზე და თავისი ნების განხორციელება არის შვილებში, რომ აი რაც უნდათ ის შენ მოგცეს რა. იდენტიფიკაციით ისენი იყვნენ იურისტები მაგათ უნდათ ყოფილიყვნენ გამეგე და რა საცდაობა ესე რა. შვილს ხოლმე შეეკითხო და რაც უნდა ის უნდა იმაში უნდა დაეხმარო და იმაში უნდა ჩადო ხო, ფინანსები თანხმები ხო. კეთილი დარას, დიდი მადლობა. ვა გავარჯიშებ გონებასაც გამიგე გარკვეული იმას. არა მარტო ესა, თუ გინდათ რაღაც სხვა მემართულებით ხო. კვირა რა თქმა უნდა ვიცით გამოყოფილია საფთო წელის გარკვეული იმების შესწავლისათვის მუხლი მუხლზე და დანარჩენებს ვიყენებთ აი სააზროვნოდ როგორ ვარჩიოთ მსოფლმხედველობა და გარკვეული ეკონომიკური პრობლემები არაც გვაღელვებს არს აი ეს აწმყოში და არა ისა რა იყო მეხუთე საუკუნის საქართველოში. ახლა ტვინი ამოგიხადოთ ამით ახლა და там შესაბამისად ლიტერატურის გარჩევა მაშინ არის კარგი აწმყოში რაში გამომადგება როგორც ამანა თქვა ახლა
არასამ რა თუ განხილვა არ ეხება დღევანდელობას და აქ ცუცეთ რა წინ დაწავედი წავიკითხე პარმენლორი არა წავიკითხე დოსტოევსკი რა აი რა წავიკითხე ვინ ვინდა ახლა მე ცენტ ყველაფერი წაკითხული მაქვს ეს მეულუდი ჩაეს პარმენლორია ავტორი დოსტოევსკის თითქმის ყველაში რომ 30 ტონ რა მე აი რა იმას თავის გაჭირება ქონდა ლუდომანი იყო და გაუბედურებულა ხალმა გადაარჩინა დოსტოევსკის ფოთაშვილის თორე ეს რა ვიცი რა რა მოუვიდოდა მას ანა დოსტოევსკამ უშველა მაკაც რა ყველანაირად რა დააბრუნა და რწმენა მისცა და რაღაცა და ბოლოს და ბოლოს მე როგორც იქნა ვალებიდან ამოვიდა თორე სულ გაზინოში ეგდო საწყალითო და ეს ერთ-ერთი რომანი სწორედ მაგას მეუძღვნა ავტობიოგრაფიული ფოთაშვილის ბატონო რეზო მე მინდოდა მეთქვა ჩემს ასე ვთქვათ ასაკში უფრო სწორედ ჩემი თაობის გოგოები და ბიჭები დღეს ანუ რა მდგომარეობაში არიან კონკრეტულად აი სამსახურის კუთხით, განათლების კუთხით და მინდოდა დამეწყო რაღაცა ის იყო თემა მე რაღაცა მაყურებელი საუბრობდა და თქვენ მე ახსენეთ რომ აი საქართველოში დასაქმება ქართველთან ბევრად უფრო რთულიაო აი ამ შრომით ბაზარზე და მე მუშაობდი HR-ს რო ეძახიან ადამიანური რესურსების მართვის რაღაცაში და ერთი წუთით იქ იყო ოფიცი საოჯახო პერსონალის დასაქმების სააგენტო. მინდა შევახვერთ რაღაცას, რომ უფრო მეტად ვასაქმებდით ძიძებს სასტუმროში დამლაგებლებს და აი ესეც შრომით ბაზარზე და გამახსენდა მე აი როდესაც რეკავდნენ ხოლმე, ანუ შეკვეთის გაფორმება როცა დგებოდა, ძიძა როდესაც უნდათ საქართველოში უმეტესწილად უნდათ საბურთალო ვაკე ვერა. და აქაიქ დიღომი. და ფასების მენეჯმენტიც იცვლებოდა. აი მაგალითად 800 ლარად დიღომში შეეძლო ვიღაცას ემუშაო რა პირობითად და ეს 800 ლარი არაფერი არის რაღაც ერთ თვეების ბავშვთან, რა შუნდა გეყოს. ვაკეში და ვერაზე 1000-დან 1500-მდე იყო, მაგრამ არაფერზე არ მოდიოდნენ ხოლმე კომპრომისზე ქართველი დამსაქმებლები რა, ანუ ოჯახის წევრები. შაბათსაც უნდა ემუშავათ, არც ერთი დღე დასვენების არ უნდა გაეცდინათ ამ ძიძებს და ერთ სიტყვით ისე იყო, რომ აი ერთჩივნათ, რომ ისევ საზღვარგარეთ წასულიყვნენ და იქ ემუშავათ რა და მოთხოვნებს რაც შეეხება მე ხო ფსიქოლოგიაზე ვსწავლობ და განვითარების ფსიქოლოგია ეს ბავშვთა ფსიქოლოგია და ალბათ აი ამ გოგუცებს ბიჭებს და დამახსოვრებული ქონდათ რაღაცა ტერმინები და ტერმინებით მელაპარაკებოდნენ რომ აი მე მინდა რომ ბავშვის კოგნიტური უნარები განვითარდეს და ამისთვის აი ეს სათამაში სიმულაცია სიმულაციური თამაშები რომ ათამაშოს ძიძამ როცა ძიძას ყავს ალბათ დიდი ალბათობით ახლა რეგისტრაციებს მოდიოდნენ ხოლმე ჩემთან და იცით როგორი კატეგორია რომ აი შვილს რო ამზადებს ეროვნულებისთვის და აი გაუსაძლისი პერიოდი აი რო აღარ იცის საიდან მოძებნოს ეს ფინანსები და ამ დროს რო აი ვიღაცა დალხენილი ცხოვრებით ეუბნება რომ შე რაღაც სიმულაციური და კოგნიტური ჯერ კოგნიცია და მაგის ახსნაზე დასჭირდებოდა ძალიან დიდი ამბავი რომ გაეგებინებინა ალბათ თვითონაც არ იცის ამის განმარტება და ამასთან ერთად რაღაც აი ეგეთ რაღაცებს ეუბნებოდნენ მე ვგიშდებოდი რომ აი მეთქი საცხოვრობთ ვინ ხართ საერთოდ რა გინდათ რა ანუ რეებს ითხოვდნენ და ფაქტობრივად მე საბოლოო ჯამში აი აქტიურად იყო ხოლმე ეს რუსების შემოდინება მაშინ მე როცა მუშაობდი და უკვე ქართველები რო არც ერთი ვერ ჯდებოდა ამათ კატეგორიაში მე რა უკვე მირე კავდნენ და მეუბნებოდნენ რომ აი მისჩემია აი კარგი სუფთა მოწესრიგებული ლამაზი რუსი ქალი გამომიგზავნა რომ აი სილამაზით მაინც ვისიამოვნო აი ეგეთი რა ეხა ხო ძალიან აბსურდად ხერს ეს ყველაფერი მაგრამ რეალურად აი ისეთ რაღაცებს მეუბნებოდნენ ხომ მე მალე წამოვედი მანდედან და არც თუ ისე კარგი ფსიქიკური მდგომარეობთან ძალიან სტრესული გარემო იყო ეხა ჩემთვის მოსასმენად და იქრეებიც ხდებოდა და დაუბრუნდები ეს უბრალოდ ისე ანუ ესეთი სამსახურებია საქართველოში ანუ აი ესეთ რაღაცებს უწესებენ თვითონ ქართველი ქართულს ეს დემონსტრაციო თქვი რა შეხება ჩემს თანატოლებში უმეტესწილად ისინი დასაქმებულები არიან თუ ინგლისური იცი უფრო აი კაზინო სფეროებში სადაც საპორტი ანუ ისა
უზრუნველყოფას რო უწერ რო ეხმარები მაგალითად რაღაცა კითხვა თუ აქვს მოთამაშეს ან რაღაცა უფრო ამ სისტემაში არიან ისინი დასაქმებულები და გოგოების ბიჭებიც ერთდროულად ამ აქ მუშაობენ და ძალიან რთულ რეჟიმში რა ანუ ღამის თევა და ასე შემდეგ და ისევ აი მუსაფუძლო განათლებაში იხდიან ფულს ამასთან ერთად თუ რაიონიდან არის ჩამოსული ახალგაზრდა იქ ქირით უწევს გადასვლა ყველა ვარიანტში და იქ საერთოდ მე რკვევა და ძალიან რთული სიტუაცია ამ კუთხით რა და არავის აღარ აქვს არაფრის სურვილი აქ ანუ ჩემს სანაცნობოში არიან ძალიან ბევრი კარგი ახალგაზრდა ანუ განათლების კუთხითაც ახლა სამი ენა როიც საქართველოში როცა არა თავის მშობლიურიც არის ის ზოგმა ხო ეს ხო უკვე რაღაცას ნიშნავს და აი ამ ენებითაც კი ვერაფერს ვერ აკეთებ იმიტომ რომ საერთოდ აბსურდ რაღაცებს გეუბნებიან. მე მაგალითად, როდესაც მივდიოდი ხოლმე გასაუბრებაზე, პირველი, მეორე, მესამე კურსელი, როდესაც ვიყავ ხა მეოთხეზე ვარ უკვე, მეუბნებოდნენ რომ უნივერსიტეტი უნდა მქონოდა დამთავრებული პირველ კურსს და 5 წლიანი სამუშაო გამოცდილება ან 2 წლიანი მინიმუმ რა და საწყისი საიდან არის არ ვიცით. თუნდაც ჩვენი მიმართულებით, აი ფსიქოლოგიის მიმართულებით, საწყისი არის ბაღები. და მე არასდროს არ გავბედა ძალიან დილეტანტური ცოდნით, რომ მე ვიღაცის ბავშვთან მივიდე და იქ დაუჯდა ხა იმას და მით უმეტეს თუ აუტიზმური სპექტრის წარმომადგენელია, მე იქ ვერ დავეხმარები. მაშინ უნდა გადამამზადოს ვინმე თვითონ იმ ბაღმან რაღაცა და ნუ ესე გავბედა. და ასე რომ ყველა ირჩევს მაინც უფრო ზოგად დისციპლინებს და იქნებ იქ რაღაცა ორგანიზაციაში შევიდნენ ან რაღაცა და მე ეს ორგანიზაციული საკითხები დიდად არ მაინტერესებს. და კურსებს სწავლობთ 500 ადრეც თქვი. ანუ აი ამ 500 ვსწავლობ ფსიქოლოგიას და აქედან 2-3 ბავშვია, ვინც რეალურად მართლა აზროვნებს. მე კითხვას რო დასოს ან რაღაცა და ისინიც იშვიათად მოდიან, იმიტომ რომ ხა კითხვას რო სხვა იქ უნდა მოპასუხეც კარგი ყავდეს და მოპასუხე რომ გეუბნება რომ იცი რა შენ ვერასდროს ჩემამდე ვერ მოხვალ, იმიტომ რომ მე ისე მაქვს ეს ყველაფერი ნასწავლი, რომ შენ ახლა სათანადოდ არც სწავლობ, არც განათლება არ არის ეგეთი და საერთოდ რა უნდა მოგთხოვო და ეს ნაჩუქარი ქულა, სამი ქული მაქსიმალური შეფასება და სამს როცა მიწერდნენ ხოლმე, აი ამას აყოლებ. ვერ გავიგე, აი ანუ რეალური შემკულა რა უნდა ყოფილიყო, რა არც დამისოს ეს კითხვა, რა თქმა უნდა და ეგეთები რომ ასწავლდნენ, მალევე მოუხაზეთ თვითონ უნივერსიტეტს და მე როგორ სხვა უნივერსიტეტის მოძებნა დავიწყე, რომელიც არ იქნებოდა საქართველოსზე და მართლაც მოძებნე უფრო სომატური ფსიქო ანუ უფრო სომატიკისკენ მიდის ფსიქოსომატიკისკენ, როდესაც ფსიქიკური პრობლემები უკვე გადადის სომატიზაციაზე, ანუ რაღაცა გარკვეულ ტკივილებამდე და ეს რა სიწევს და კონკრეტულად რა ჩივილებია, უფრო ჩემი სპექტრი ეგ არის, რომ აი მაგის ინტერესი მაქვს, რომ ფსიქიკის გავლენა ადამიანის ფსიქოფიზიოლოგიაზე. ხო და მასწავლიან რუსები და ბრაზილიელები. საერთოდ სხვა მიდგომები, აი რადიკალურად განსხვავებული. იქ არავინ არც დამცინავად გიყურებს, არავინ არ გეუბნება რომ მე იცით რა ცოდნა მაქვს. როდესაც თვითონ გარკვეული მიმდინარეობების პირველივე მასწავლებლებთან ჰქონდათ ამ ხალხს გავლილი ეს უბრალოდ ნასწავლი რა, იმიტომ რომ საკმაოდ ასაკიანები მასწავლიან 80-60-70 და ასე შემდეგ. და მე ვფიქრობ, რომ ლექტორიც ზოგადად ვერ იქნება 50 წლის რა, იმიტომ რომ თუ გადავხედავთ სხვადასხვა ქვეყნებში, როდის ხდებიან ლექტორები, როდესაც უკვე რაღაცა პრაქტიკა და თეორია ერთად კარგად შეერწყა ამ ყველაფერს და დაიწყეს უკვე ამის ანალიზი და სხვა შეუძლიათ რომ ნამდვილად დაეხმაროს რა მათი დაგროვილი ცოდნით და აქ ეგ ეგრე არის, რომ ეგრევე სკოლას მერე ეგრევე უნივერსიტეტი, უნივერსიტეტის მერე მაგისტრატურა, მერე დოქტორანტურა და მერე უკვე მოჯდები უნივერსიტეტში და აი ამ დაკონსერვებული ცოდნით, რაც არაფერში არ გჭირდება და ვერავის ვერ ეხმარება, მერე უკვე სხვებს ასწავლი და თან არიგებ რა დამრიგებლური რაღაცა და მით უმეტეს თუ ვინმე ხოლმე ვინ რომელიმე ლექტორი არის ისეთი, რომ რაღაც ფინანსური მზაობაც უწყობს ხელს, მით უმეტეს ისინი ძალიან ამპარტავნები არიან და
ყველას გვეუბნებიან, რომ ჩვენ ძალიან რთულ გზაზე ვართ და ეს არ გამოგვივა და კარგად დავფიქრდე, საერთოდ გვინდა ეს პროფესია თუ არა. ანუ მე რო გიყურებ, რომ შენ არაფერი არ გამოგივიდა, ანუ შენ რატო მეუბნები, რომ მე არაფერი არ გამომივა? ფონი არის ძალიან სტრესული ჩემ თანატოლებში, ჩემ მეგობრებში, ანუ ძალიან ვინც ვერ საქმდება, უკვე ძალიან ნიჰილიზმს არის მიცემული რა, არაფერი მაგათთვის უკვე აზრს კარგავს და აი ესეთი მდგომარეობა რო არის, რა ვიცი მე, ელემენტარული ახალგაზრდას რა სჭირდება ხო, თვით რეალიზება, ხელფასი, როგორც თავად თქვით, გუში, ჩაჩმა, ჭამა და გართობა, რატო არ უნდა გავერთოთ, რა ვიცი მე, ვერ ვიგებ ამას. და გვეყო უკვე აი წარსულის რაღაცეები და სულ წარსული, წარსული. აწმყოში ვერავინ ვერ ცხოვრობ და მომავლის შიშები კიდე. და ხა მე რო ხელგლის უფლება შემომთავაზებს, რომ 250 წლის მერე რაღაც პენსია კარგი იქნებოდა, ესეთი და ისეთი, მე არ მაინტერესებს. მე პერიფერიაზე რაც ხდება, ეგ უფრო მაინტერესებს. მადლობა, რომ ყურადღება დაგიქცევთ და ამდენი ხანი მალაპარაკეთ. დიდი კაცო, დიდი მადლობა, რომ დამეხმარე და თქვენი აზრით მოგვაწყობი. კეთილი. ემშვიდობებით, კეთილი სურვილებით, დიდი მადლობა ყველას.